BMG წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მშვიდობის დღეს 23 თებერვალია, გაზაფხული ნელ-ნელა გვიახლოვდება და მაგერ საკადრო ცვლილებების დროს დღება ვატყობ საქართველოში. თუმცა მანამდე საქართველოში შეერთებული შტატების სრულუფლებიანი ელჩი იანკელი თანამდებობას ვადაზე ადრე ტოვებს. იგი თავისუფლებამოსილებას მარტის ბოლოს წყვეტს გამოსამშვიდობებელ საღამოზე. იანკელიმ თქვა, რომ 33 წლიან დიპლომატიურ სამსახურს ემშვიდობება და მოღვაწეობას ჩიკაგოს Northwestern University-ში გააგრძელებს. მისი თქმით, ის უნივერსიტეტში სალექციო კურსს გაუძღვება, რომელიც პოსტსაბჭოთა ქვეყნების ისტორიასა და პოლიტიკას შეეხება. კელიმ საკმაოდ ვრცელი სიტყვით გამოსვლისას საქართველოში პირველი სტუმრობაც გაიხსენა. ის 3 წლიანი პერიოდით შეაჯამა, რა დროსაც ის ელჩის სტატუსით გახდა წარმოდგენილი. თქვენთაგანმა არ იცის, რომ საქართველოს განსაკუთრებული ქვეყანაა ჩემთვის და ეს ის ადგილია, რომელსაც სინამდვილეში ვერასდროს დამშვიდობები აღნიშნა. გამოსამშვიდობებელ საღამოზე დიპლომატმა, რომელმაც კონკრეტულ მიღწევებზე და იმ მნიშვნელოვან მოვლენებზე ისაუბრა, რომლის თანამონაწილე და შემსწრე იყო. So while Georgia's western path has deepened, ყველა ეს გრანდიოზული გეგმა ფუჭე ჩაივლის თუ საქართველოს ერთ რამეს ვერ გაითავისებს. მან უნდა გაამყაროს დემოკრატიული გარდაქმნა, უზრუნველყოს, რომ არჩევნები გამოხატავდეს ამომრჩევლის ნებას, წაახალისოს ინვესტიციები და ეკონომიკური ზრდა დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებით, კანონის უზენაესობისა და ადამიანის უფლებათა დაცვით. არის გარკვეული საკითხები, რაც გვაფიქრებს. მმართველი პარტიის დომინანტური პოზიცია მთავრობის ყველა დონეზე ქმნის არათანაბარ დემოკრატიულ სამოქმედო არეალს. მიუხედავად იმისა, რომ ეუთოს დამკვირვებლების შეფასებით 2017 წლის ადგილობრივი არჩევნების დროს დაცული იყო ფუნდამენტური თავისუფლებები, შეფასებებში ასევე აღინიშნა, რომ ზოგადი საარჩევნო გარემო ხასიათდებოდა მმართველი პარტიის დომინანტური მდგომარეობით. მათ შორის შეინიშნებოდა კანდიდატთა და ამომრჩეველთა დაშინების შემთხვევების ზრდა. 2018 და 2020 წლის არჩევნები იქნება პოლიტიკური პლურალიზმის შემდგომი ტესტი. ამერიკის მხარდაჭერა საქართველოს მისწრაფებებისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მტკიცია. მათ შორისაა ჩვენი მონაწილეობა ჟენევის მოლაპარაკებებში. ვახორციელებთ უწყვეტი დახმარების პროგრამებს და ვცდილობთ მოვიზიდოთ ამერიკული ინვესტიციები საქართველოს ეკონომიკის განსავითარებლად. კელი მომავალზეც ისაუბრა და თქვა, რომ 2018 წლების არჩევნები იქნება პოლიტიკური პლურალიზმის შემდგომი ტესტი. მისივე განცხადებით მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ პროცესმა სრულად დააკმაყოფილოს უმაღლესი სტანდარტები და უზრუნველყოს თანაბარი გარემო. უპირველეს ყოვლისა, ჩვენი სურვილია ვიხილოთ საარჩევნო კანონმდებლობის საერთაშორისო სტანდარტებთან ჰარმონიზაცია და 2024 წელს პროპორციულ სისტემაზე სრულად გადასვლა. ეუთოსა და სხვა საერთაშორისო დამკვირვებლების რეკომენდაციების გათვალისწინებით. იანკელის თქმით, საქართველოს უნდა განავითაროს და დაიცვას თავისუფალი და პლურალისტური მედია. მედია საკითხებთან მიმართებაში მთავრობას აკისრია ფუნქცია განავითაროს ძლიერი სტრატეგიული კომუნიკაცია. კელი, რომელიც საქართველოში 2015 წლიდან არის ელჩი, ამ სტატუსით 33 წლიან დიპლომატიურ კარიერას ასრულებს. მე მინდა მას წარმატებები უსურვო და მადლობა გადაუხადო საინტერესო საუბრისთვის, რომელიც მან Forbes-თან ინტერვიუსას და Forbes-ის ინტერვიუსას შედგა. სწორედ აი ამ კადრებს ხედავთ თქვენ ახლა. მე მქონდა პატივი, რომ ინტერვიუერის სტატუსით
ესაუბრა ბატონეოსთან ბევრ თემაზე, გარდა იმ ურთიერთობისა, რომელიც მასთან ოფიციალურ ღია თუ დახურულ შეხვედრებზე დროდადრო მონაწილეობით იმართებოდა და მადლობა სარგებლობ ამ ეთერით იმ პირადი მეგობრობისთვისაც, რომელიც მემაკავშირებს იანკელისთან. ამ ჩემის პარალელურად, რომელსაც იანკელი გვიტოვებს, რა ხდება ქართულ რეალობაში, მას შემდეგ რაც ოთხშაბათს 83-მა კანონმდებლობმა ვეტო დაძლია, ჩავთვალოთ რომ შემთხვევით კომუნიკაციების ეროვნულმა მარეგულირებელმა კომისიამ მედიასთან შეხვედრა დაგეგმა ამ პრესკონფერენციაზე, მოკლედ გადაწყვიტეს პასუხი გაეცათ იმ განცხადებებზე, სადაც კერძო ტელევიზიების წარმომადგენლების და მესამე სექტორის წევრები აღნიშნავენ, რომ პარლამენტის მიერვე რამდენიმე წლის წინ შეცვლილი საკანონმდებლო რეგულაციების შედეგად სარეკლამო ბაზარი შემცირდა. თავის მხრივ კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია ამტკიცებს, რომ საქართველოში შემცირებულია არა სატელევიზიო სარეკლამო ბაზარი, არამედ კონკრეტულ ტელევიზიებში შესული თანხები. მეტიც, ამონ არის გავაკეთებ კახაბექაურის განცხადებებიდან, მისი ინფორმაციით 2012 წლიდან 17 წლამდე სარეკლამო შემოსავლები 63 მილიონი ლარიდან 99 მილიონ ლარამდე გაიზარდა, არადა მონაცემები წინააღმდეგობაში მოდის ტელევიზიების მიერ კომისიისთვის მიწოდებულ ინფორმაციასთან, კერძო ტელევიზიების წარმომადგენლები კი ამტკიცებენ, რომ 2017 წელს სატელევიზიო სარეკლამო შემოსავლებმა 73 მილიონი 900.000, ანუ 14%-ით ნაკლები შეადგინა, ვიდრე 2016 წლის მონაცემია. კახაბექაური აღნიშნავს და გვეუბნება, რომ შემცირებული შემოსავლები ტელევიზიებში რეკლამების გაყიდვის სტრატეგიის ცვლილებით არის გამოწვეული. ამ ცვლილებებში კი ის გულისხმობს რეალობას, რომლითაც 2017 წელს რუსთავი 2-მა და იმედმა და ასევე მათ ქვეშ მყოფმა სატელევიზიო არხებმა რეკლამები ერთი კომპანიის ქვეშ გაყიდეს. ამ გარემოების გამო ოფიციალურ დეკლარირებულ მონაცემებში თითქოს და 2017 წელს დეკლარირებულ მონაცემებში ჩანს, რომ სარეკლამო შემოსავლებმა 16 წელთან შედარებით დაიგო. მაგრამ ეს ესე არ იყო, თუ გავითვალისწინებთ ზემოაღნიშნულ ფაქტს, რომ 15 მილიონი ტელევიზიის მიღმა დარჩა მათი შემოსავლების, მაშინ 2017 წელს კლება კი არ არის, ზარდის გაზრდილია 16 წელთან შედარებით დაახლოებით 3 მილიონი ლარით. სარეკლამო ბაზარი კი არ შემცირდა თანხა, რომელიც ამ 6 ტელეკომპანიამდე მივიდა. კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია ასევე ამბობს, რომ ერთგვარი გაუგებრობაა 2015 წლის მეოთხე კვარტლის მონაცემებშიც. კახაბექაური 2018 წელს აცხადებს, რომ 2015 წელს რუსთავი 2-მა 10 მილიონი ნაკლებით სარეკლამო შემოსავალი მიუთითა. სად მოხდა ამ თანხების ასახვა ჯერჯერობით ბექაურს ამაზე პასუხი არ აქვს. მეოთხე კვარტალში მხოლოდ რუსთავი 2-ს ჰქონდა კლება, უпростоრად მის დეკლარირებულ მონაცემებში იყო კლება ასახული, სინამდვილეში რაოდენობრივი გაყიდვით მას უნდა მიიღო 11 მილიონი მეტი შემოსავალი, მაგრამ ის მის მიერ დეკლარირებულ შემოსავლებში არ ჩანს და მხოლოდ ამით არის დაკლებული მთელი სარეკლამო ბაზარი. დანარჩენი რომ დავაჯამოთ თლიან სარეკლამო ბაზარზე, არც 15-სა და 14 შორის არის კლება. ანუ 15 წელს ფაქტობრივად იგივე მონაცემებია, ანუ კლება არ ფიქსირდება 14-თან შედარებით. ამახსნა განმარტებების მიუხედავად, ცხადია ტელევიზიები ბექაურის განცხადებებს, როგორც მოსალოდნელი იყო, არ ეთანხმებიან. 2012 წელს თუ შევადარებთ, 2012 წელს იყო 38 მილიონი დოლარი, 2017 წელს არის 29 მილიონი დოლარი. ანუ სარეკლამო ბაზარი მარტო წინა წელთან მიმართებაში კი არ შემცირდა. 2012 წელთან მიმართებაშიც შემცირდა ტელევიზიებისთვის. როგორც არ უნდა შეაბრუნონ ეს ციფრები და ეს მონაცემები, კლების ტენდენცია 2014 წლიდან არის უცვლელი. კომპანიებს საერთოდ გაუგებარია რა დათვალეს როგორ დათვალეს და შემოგვიყვება კომპანიები არსებობენ აქამდე და არსებობენ ყველა სხვა ბაზარზე. შემოსავლების შემცირება რუსთავის გამოწვეული იყო ორი კომპონენტი. ეს იყო პირველი ეს იყო სარეკლამო ბაზარზე რუსთავის წინის შემცირება და მეორე ეს იყო თავად სარეკლამო ბაზრის შემცირების გამოწვეული. რთულია არ დაეთანხმო ნინო ჯანგირაშვილს, რომელიც ამბობს, რომ ტელევიზიების ნაკლები სარეკლამო შემოსავლები არანაირ კავშირში არ არის ეგრეთ წოდებულ შუამავალ კომპანიებთან, რომლებიც დარწმუნებული ვარ და მათ მიერ წაღებულ თანხებთან, რომლებიც დარწმუნებული ვარ გააკეთებენ კომენტარს აღნიშნულ თემასთან დაკავშირებითაც.
კომისია ამბობს, რომ გასულ წელს სარეკლამო გაყიდვების სისტემის ცვლილების გამო ეგრეთ წოდებულ საშუალო კომპანიებზე მეტი თანხა წავიდა და ტელევიზიებს შემოსავლების დაახლოებით 20% დააკლდათ. როდესაც მარეგულირებელ კომისიას უკვე აღარ დარჩა არაფერი ხელმოსაჭიდი, დაიწყო იმის ძიება, ვთქვათ, სააგენტომ რამდენი წილი დაიტოვა და sales house-მა რამდენი წილი დაიტოვა. სააგენტო საკმაოდ დიდ წილს იტოვებდა 2012-ში, 2013-ში, 2014-ში, 2015-ში, 2017-ში და 2030-ში დაიტოვებს სააგენტო წილს. სანამ დეტალებში გავარკვევით, ყველაფერს თავი დავანებოთ, გამოდის, რომ მარეგულირებელი ორ სხვადასხვაგვარად დათვლილ მონაცემებს ადარებს ერთმანეთს და ბაზრის ზრდაზე ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით გვაწვდის ცნობებს. ერთის მხრივ არსებობს მონაცემები, რომელსაც მარეგულირებელი ტელევიზიიდან იღებდა და წლებია და როგორც შემოსავლების აღრიცხვას ადასტურებდა, ან უარყოფდა და მეორეს მხრივ უკვე ბოლო მონაცემები მისივე განმარტებით დათვლილია თავად კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მიერ იმის გამო, რომ კომისიამ რუსთავი 2-ს და ტელეიმეს დოკუმენტების შეცდომის არსებობის არგუმენტით უკან გაუგზავნა და რეალურად სრული მონაცემები სატელევიზიო შემოსავლებზე, როგორც თავად ამბობენ, არ აქვს. მოკლედ, ამ ყველაფრის ფონზე ალბათ ისიც გასაგები უნდა იყოს, თუ რატომ ეწინააღმდეგებიან კერძო ტელეკომპანიები იმ კანონს, რომელზეც ვეტო დეპუტატებმა დიდი ზარზეინით დაძლიეს, გეგონება შირიმის ან ფარცხისის ბრძოლა მოიგეს, თან 93 კაცით. ამით საზოგადოებრივ მაუწყებელს კომერციული რეკლამის განთავსების უფლება ეზრდება და ისედაც შემცირებულ ბაზარზე, ბაზარი არის შემცირებული, გარანტირებული 55 მილიონიანი ბიუჯეტის გარდა საზმაო აქტიური მოთამაშე ხდება. მე არ მინდა მეტი მარჩიელობა ამ და სარეკლამო ბაზრის კალკულაციის თუ მანიპულაციის თემაზე, სამწუხაროდ ამ რეალობას სხვას ვერაფერს ვარქმევ, რადგან წლები ავად თუ კარგად გქონდა საშუალება დავყრდნობოდით კონკრეტულ სტატისტიკას, რომელსაც ვალიდაციას აძლევდა და შემდგომ აქვეყნებდა კომუნიკაციის მარეგულირებელი კომისია. დღეს ჩვენ გვაქვს სტატისტიკა, რომელიც მაღალი ალბათობით არის მანიპულირებადი და მასში ეჭვის შეტანა სრულიად ლეგიტიმურია. და იმედია მარეგულირებელ კომისიასთან და მის თავმჯდომარესთან მომავალ კვირაში მოგვეცემა საქმიანი საუბრის საშუალება ჩვენი გადაცემების ეთერით. კარგი. გადავინაცვლოთ შემდეგ თემაზე. FDI Intelligence-მა თბილისის მომავლის ყველაზე ხარჯთ ეფექტურ ქალაქად დაასახელა. FDI Intelligence კვლევას 2018-19 წლებში ევროპის ქალაქები და რეგიონები გამოკვეთა, ასე ვთქვათ, თუ რომელ მათგანს აქვს გრძელვადიან პერსპექტივაში საინვესტიციო პოტენციალი. ყველაზე ხარჯთ ეფექტურ ქალაქებს შორის თბილისი პირველ ადგილზე მოხვდა, მასთან ერთად ათეულშია სოფია, კიევი, მინსკი, ბუქარესტი, რიგა, ზაგრები, სანქტ-პეტერბურგი, ვარშავა და პრაღა. თუმცა თბილისი ან მთელი ქვეყანა საქართველო არ მოხვდა მაგალითად არც ეკონომიკური პოტენციალის, არც ბიზნეს მეგობრულობის ათეულში. ორივე რეიტინგში ლონდონი ლიდერობს. ჯამური მონაცემებით თბილისი ევროპის 2018-2019 წლების მომავლის 25 ქალაქს შორის არ დასახელებულა, სადაც ლიდერი ასევე ლონდონია. მონაცემები შეგროვდა 499 ლოკაციაზე, მათ შორის 301 ქალაქში. მონაცემთა კვლევა მოიცავდა ისეთ ტიპის ინფორმაციებს ეკონომიკური პოტენციალის, შრომითი გარემოს, ხარჯთეფექტურობის, ინფრასტრუქტურის და ბიზნესის მიმართ მეგობრული გარემოს შეფასებისთვის. თითოეული ქალაქი 10 ბალიანი სისტემით ფასდებოდა და იმავდროულად იყო მე-6 დამატებითი კატეგორია, რომელიც პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სტრატეგიას გულისხმობდა. კატეგორია, სადაც საქართველოს კერძო თბილისმა პირველი ადგილი დაიკავა, შემდეგი კრიტერიუმით ფასდებოდა საშუალო წლიური ხელფასი, საშუალო დონის მომუშავისთვის, ასევე მაღალკვალიფიციური კადრისთვის, წლიური საფასური ცენტრში მდებარე საოფისე ფართის ქირის კვადრატულ მეტრზე, ანალოგიურად ინდუსტრიული სივრცის 4-5-იანი ცენტრალური ვარსკვლავიანი მდებარეობის სასტუმროების ღირებულება ერთ ღამეზე, მინიმალური ხელფასი, ბიზნესის დაწყებისთვის საჭირო ხარჯი და ასევე უძრავი ქონების რეგისტრაციის ხარჯი. ხო, მნიშვნელოვანია მშენებლობის ნებართვის ხარჯი, ელექტროენერგიის ხარჯი, ზოგადად გადასახადები და ცხადია ასევე ექსპორტ-იმპორტი. ზუგდიდი ჩემ და სამწუხაროდ ამ ჩამონათვალში არ არის.
მაგრამ ძალიან ბევრი მიზეზით ჩემთვის ამ უმშვენიერეს ქალაქში მალე ბოტანიკური ბაღის რეაბილიტაცია იწყება, რომელიც მსოფლიო ბანკისგან 12 მილიონი ლარით დაფინანსდება. მთლიანად მოეწყობა, კეთილმოეწყობა ბაღი, შენობების რეაბილიტაცია მოხდება, რამოდენიმე ახალი მცირე შენობა დაემატება, ხელოვნური ტბა კეთდება, იცვლება წყალსადენი მილები, სათავე სამტბის სათავეც კეთდება, სარწყავი სისტემა გაკეთდება, მოეწყობა სველი წერტილები. ვინ თქვა ზუგდიდში არ ჩადისო, ალავიძეზე. შეთანხმდით ერთმანეთში. როგორი იქნება შედეგი ეს მასალაც თავად სამინისტრომ წინასწარ მოამზადა პროექტის ფარგლებში მე ჩემი სენტიმენტები მაქვს ზუგდიდთან დაკავშირებით ეს იციან ადგილობრივებმა და ჩემმა მეგობრებმა მოკლედ გათვალისწინებულია ბაღის ტერიტორიაზე არსებული შენობების რეაბილიტაცია, წყალმომარაგების სისტემების, არსებული ხელოვნური ტბის, წყალმომარაგებისა და სათავე ნაგებობების მოწყობა. Სარეაბილიტაციო სამუშაოები 2019 წლის ივნისში უნდა დასრულდეს და მას საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი განახორციელებს. ვიდრე ამავე ჩვეულებრივი რენდერით ტკბებით მანამდეც ნახეთ ძალიან ბევრი საინტერესო ლოკაცია და ადგილებია ზუგდიდში და მთელ სამეგრელოში, რომელიც დიდი ნაწილი დღემდე მიუხედავად ყველაფრისა ჩემთვის უცნობი რჩება და ეს ჩემი დიდი მინუსია. მომავლის გეგმების შემდეგ კი წელიწადნახევრით უკანო გადავინაცვლოთ და საკუთარი გამოცდილება გაგიზიაროთ იმ დროიდან, როცა საქმიან დილაში კრიპტო სავალუტო მიმოხილვას ყოველდღიურ რეჟიმში ვამზადებდით და მაყურებლების რეაქცია ბაზრის ყევასთან დაკავშირებული, რა ვიცი, ელვა ან სიხარული კი არა, პირველ რიგში კრიპტოვალუტის განმარტებაზე იყო, არათუ თხოვნა, მამის მოთხოვნები. დღეს სრულიად სხვაგვარი ვითარებაა. ისეთი დაინტერესდა ეს ამბით, რომ სმენია თუ არა თბილისის მოსახლეობას იმ სიახლის შესახებ, თუ ფლობენ რომელიმე ტიპის კრიპტოვალუტას. და BMG-მ გამოაქვეყნა და კვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ თბილისის მოსახლეობის თითქმის ნახევარს ხალხო 53%-ს სმენია კრიპტოვალუტის შესახებ და მათგან ვისაც სმენია მინიმუმ 5% ფლობს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ციფრი უბრალოდ მეტია, რომელიმე ტიპის ციფრულ ვალუტას. და აუცილებელია კიდევ აღნიშნო, რომ ეს კვლევა მხოლოდ თბილისშია ჩატარებული. და მის ფარგლებში ინტერესის სფეროს წარმოადგენდა შეუსრულებია თუ არა გამოკითხულ მოქალაქეებს კრიპტოვალუტების საშუალებით რაიმე ტიპის ტრანზაქცია და აღმოჩნდა, რომ თბილისის მოსახლეობის იმ ნაწილიდან, ვისაც სმენია კრიპტოვალუტების შესახებ 3%-ს ტრანზაქცია შეუსრულებია ვაჭრობის მიზნით და 2%-ს გამოუყენებია ეს ვალუტა ონლაინ შოპინგის მიზნით, ხოლო 3% შეუსრულებია გადარიცხვის ტრანზაქცია. კვლევა ჩატარდა თბილისის მასშტაბით, შემთხვევითი შერჩევის გზით 403 დასრულ თბილისის მოსახლეს შორის 2018 წლის 12 თებერვლიდან 14 თებერვლის პერიოდში მონაცემთა სტატისტიკური ცნობილება საშუალოდ 3-დან 6.5%-მდეა, გამოყენებული მეთოდი კი პირისპირ ინტერვიუ გახლავთ. ვითარება წელიწადნახევარში რადიკალურად არის შეცვლილი და ეხლა დარწმუნებული ვარ, რომ ინტერესი იმ ინფორმაციების მიმართ, რომელსაც შოთა დიღმელაშვილი ეთერში რამდენიმე საათში შემოგთავაზებს, არის ძალიან მაღალი. უნდა დაელოდოთ კრიპტოსავალუტო მიმოხილვას და ზოგადად ნახოთ ერთი ინგველის დღეს ეთერში და როგორი სტუმრიანობა იქნება პარასკევის საქმიან დილაში. 23 თებერვალს საქმიანად იწყებენ ნინო დობორჯგინიძე, დავით თარხნიშვილი, ნიკოლოზ გოგოჭური, გიორგი ონიანი, ვლადიმერ აბურჯანია, დავით პაპიაშვილი, ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე გიორგი მელაძეს მასპინძლობენ. ნინი ლონგურაშვილთან ერთად პარასკევს ეთერში ემილ ავდალიანი გვერდდება. თილა საქმიანია TV პირველზე. მე მაინც გონია, რომ ჩვენ დავაკელით ცალკეულ მიმართულებებს ჩვენი ყურადღება და ამ ყურადღების შევსებისთვის ვინ თუ არა ჩემი დილის განუყრელი პარტნიორი ანა ვაპიაშვილი მოვიხმო. ანა დილამშვიდობი. ოლიმპიადას ჯერ უნდათ არ გამოვეხმაურეთ.
შეიძლება როგორც აღნიშნეთ, აგვაგვიანდა კიდეც, მაგრამ ამისი გამოტოვება ნამდვილად არ შეიძლება. პიონგჩანგში ჩატარებული ოლიმპიადა, როგორც აღმოჩნდა, მხოლოდ განსაკუთრებულად ნიჭიერი სპორტსმენების ადგილი არ ყოფილა. ტექნოლოგიური განვითარებით ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე ქვეყანა სამხრეთ კორეა, მან არ უღალატა თავის თავს და რობოტები პირდაპირ ოლიმპიადაზე გამოსცადა. მოკლედ, სამხრეთ კორეელებმა ოლიმპიადის ფარგლებში 11 ტიპის რობოტი გამოიყენეს. რომელიც მომსახურების სფეროში სასმელების დამრიგებლებად, დამლაგებლებად და დიდებად მუშაობდნენ. ყველაფერთან ერთად კი რობოტებისთვის სლალომის სპეციალური ტურნირი ჩატარდა. არ გეგმავთ, რომ რობოტად ყოფნა საკმარისია იმისთვის, რომ ოლიმპიადაზე ასპარეზობის უფლება მიიღოთ. რობოტები გაცილებით მკაცრი კრიტერიუმის მიხედვით უნდა შეიჭრნენ. თითოეული მათგანი 50 სანტიმეტრი უნდა ყოფილიყო, უნდა ჰქონოდა დამოუკიდებელი მართვის სისტემა, უნდა შეძლებოდა ორ ფეხზე მყარად გომა, თხილამურებზე წრიალის. რობოტების სენსორული სისტემა საშუალებას აძლევდა მათ ეგზნოთ დროშებთან მიახლოება, რომლისთვისაც სლალომის წესებით გვერდი უნდა აევლოთ. გამარჯვებული იქნებოდა ის, ვინც ფინიშამდე ყველაზე ნაკლებ დროში მივიდოდა, თუმცა ხაზამდე ყველამ ვერ მიაღწია. ფაქტია, რომ სანახაობა ნამდვილად საინტერესო გამოვიდა და ჩვენი მაყურებელიც ხედავს იმ მარცხის შესახებ კონკრეტულ ფაქტებს, რომელიც ამ შემთხვევაში დაფიქსირდა, თუმცა ნამდვილად საინტერესოა ის, როგორ ეჯიბრებიან რობოტები ერთმანეთს სრიალში. ხელოვნური ინტელექტის შედევრები რიგ შემთხვევაში თუ კონკურენციაში შეიძლება შევიდნენ ადამიანებს და მაგალითად ინტერესიდან გამომდინარე, რომელიც ამ ვთქვათ მოვლენას თან ახლდა, მათი ნაწილი ჯერ ისევ ადამიანის დახმარებისთვის იქნება. აი წარმოიდგინეთ, ისეთი მოქმედებებისაც შეიძლება აღმოჩნდეს დამხმარე, როგორც არის ტელეფონზე SMS-ის წერა. Google ავტომატური მოპასუხის სისტემაზე მუშაობს და ექსპერიმენტალურ პროდუქციას Area 100 ამ სახელით სატესტო რეჟიმზე WhatsApp-ზე და Messenger-ზე, Android-ის მესენჯერებზე, Skype-ზე, Twitter-ზე და Slack-ზე გაუშვებს. სისტემა მომხმარებლის კალენდარს, მისამართს და სხვა ინფორმაციას აიღებს და ყველა ინფორმაციას ერთდროულად დაამუშავებს. მაგალითად, თუ კითხავენ, როდის იქნები სახლში, თქვენს მაგივრად თავად ეს რობოტი გასცემს პასუხს, ეტყვის ადგილს ამყოფელს და ტრანსპორტს და გამოიკვლევს შესაბამისად ამ გადაადგილების სიჩქარეს და დროს და გააგზავნის შესაბამის პასუხს. ავტომატური მოპასუხის სისტემა ასევე ყველას აცნობებს, როცა შვებულებაში იქნებით, შეამოწმებს თქვენს კალენდარს და შესაბამის პასუხს გააგზავნის ადრესატანაც. ის ასევე შეისწავლის ჩართული არის თუ არა ტელეფონზე ფუნქცია არ შემაწუხოთ და ვისაც დაკავშირება ინდომება, შეატყობინებს რობოტს და პასუხის გაცემასაც თავად ითავებს. ის ასევე დაასკანერებს მესიჯებს და თუ მათ შორის რომელიმე ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდება, აუცილებლად შეგაწუხებთ მაინც, თუნდაც მობილური ჩუმ რეჟიმზე იყოს გადაყვანილი. მე მგონი ასეთი დამხმარის სერვისის გამოყენებაზე დაფიქრება უნდა ღირდეს, გიორგი. ხო, და ეს როზი ხარ, ვეცადე რომ ჯერ სახში და მე ვნახოთ. და რობოტი ამასაც აუცილებლად აითვისებს. კი. მოკლედ Google-ს რა გააჩერებს? დაფიქრება და აუცილებლად და იდეაში საქმე იმაშია, რომ ტექნოლოგიური განვითარების ტემპები, აი ხშირად მართლმავალ გულწრფელად ფიქრის რეჟიმს ასწრებს და კიდევ ერთი სიახლე, ეს უკვე ჯეფ ბეზოსის ახალი პროექტია, ეს ვინც არ იცით, გული მწყდება თქვენზე. კომპანია Amazon-ის დამფუძნებელზეა საუბარი, რომელმაც 10,000 წლიანი საათის ვიდეო გაავრცელა, რომელიც შეერთებული შტატების შესაბამის შტატში, ანუ ტექსასში, ვესტ ტექსასის მთაზე შენდება. ეს არის 150 მეტრიანი სიგრძის საათი, რომელიც დედამიწის თერმული ციკლის დახმარებით მუშაობს. როგორც ბეზოსმა Twitter-ზე საკუთარ მიკრობლოგში დაწერა, ეს არის სპეციალური საათი, რომელიც შეიქმნა როგორც სიმბოლო გრძელვადიანი ხედვისა. და მოკლედ აი ამავე პოსტის მიხედვით ის თითქმის 30 წელიწადი ამ საათზე მუშაობს და რაც გრძელდებოდა და მისი დიდი ის არის წელიწადში მხოლოდ ერთხელ ამოძრავდება, ხოლო პატარა ანუ საუკუნის აღნიშნული ის არის 100 წელიწადში ერთხელ შესაბამისად. რაც შეეხება Google-ზე რო არ ატყდეს ამბავი, უფრო იოლად გაიგებთ კუკუშკა. ის მხოლოდ 1000 წელიწადში ერთხელ გამოვა.
პროექტი 1999 წელს ჯერ კიდევ დენი ჰილსმა წარმოადგინა და როგორც ბეზოსი აცხადებს, ის დენის ბოლო რამდენიმე წელიწადია ამ პროექტზე აქტიურად ეხმარება. საათის მშენებლობა მთის შიგნით არის ძალიან დიდი გამოწვევა, ეს შრომატევადი სამუშაოა და ჩვენ ყოველდღიურად მივიწევთ წინ. აი, ესეთ განცხადებას აკეთებს ჯეფ ბეზოსი. თანაინვესტირების ფონდის ინფორმაციით კი გოლფის კლუბის პროექტის სავარაუდო ღირებულება 60 მილიონი დოლარია და არ არის გამორიცხული საინვესტიციო მოცულობა გაიზარდოს. თქვი გავაგოროთ ბიჭებო. საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ანაკლიის ღრმაწყლოვან პორტამდე მისასვლელი გზის და რკინიგზის მშენებლობის პროექტირებაზე საერთაშორისო ტენდერი ხელახლა გამოაცხადა. გაუჭირდებოდათ. ირლანდიური ლოუ-კოსტერი არიკა რეინერ შეიძლება საქართველოში 2019 წელს შემოვიდეს. მე ვაპირებდი კიდევ ერთი ინფორმაციის აიაქ ჩამატებას, მაგრამ ძალიან გადავაჭარბე ყველანაირ დროს, რაც პროლოგისთვის ეთმობა საქმიან დილაში. ტრადიციულად ვიყავით ისეთები, როგორც ვართ დილაობით, მე ვთვლი რომ საქმიანები. დანარჩენი ახლა ვინ სად რა და როგორ ამოიკითხავს საკუთარ თავს, მათთვის მიმინდია. მე ვიცი რომ ჩვენი ჭკვიანი გონიერი და საქმიანი მაყურებელი გვყავს, რომელსაც წარმატებულ და ბედნიერ დღეს უსურვებ. ასევე წარმატებულ და ბედნიერ დღეს და შრომას უსურვებ ანა ლაპიაშვილს, რომელიც ბიზნესის და ეკონომიკის ამბების პირველ კოლაჟს წარმოგიდგენთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ვერდები კეთილსურვილებს, რა თქმა უნდა და სულ რამდენიმე წამში წელს ბიზნესი ახლებს. მომდევნო თვეებიდან ფულად სოციალურ შემწეობას 22,311 პირი მიიღებს. სოციალური მომსახურების სააგენტოს ინფორმაციით ეს ადამიანები იმ ოჯახებიდან არიან, რომელთა სარეიტინგო ქულებით საარსებო შემწეობისთვის საჭირო ზღვარს არ აღემატებოდა მათ შორის. 12,122 პირისთვის შემწეობის დანიშვნის პროცედურა მიმდინარეობს. გასულ თვეში საარსებო შემწეობა შეუჩერდა 6,028 ადამიანს, შეუწყდა 56 პირს, ხოლო 13,947-მა საკუთარი სურვილით განაცხადა უარი. ძირითად შემთხვევაში უარს იძულებით გადაადგილებული პირები ამბობენ, რომლებიც არჩევანის წინაშე დგანან, რომელი დახმარება მიიღო სახელმწიფოსგან სოციალური შემწეობა თუ დევნილის დახმარება. ვიცინა ივანიშვილის კომპანიის მიერ თაბორის მთაზე გოლფის კლუბის პროექტის განხორციელება აქტიურ ფაზაშია. თანაინვესტირების ფონდის ინფორმაციით, გოლფის კლუბის პროექტის სავარაუდო ღირებულება 60 მილიონი დოლარია, თუმცა მისი მასშტაბურობიდან გამომდინარე, მოცულობა შესაძლოა გაიზარდოს კიდეც. ფონდში აღნიშნავენ, რომ ამ ეტაპზე დაწყებულია ტერიტორიის გამწვანების სამუშაოებიც. ეს არის საქართველოსთვის ახალი ტურისტული მიმართულება, ახალი სპორტული ინფრასტრუქტურა, რომელიც მსოფლიოში ძალიან პოპულარულია. ეს კი თავის მხრივ ხელს აქტიურ ტურიზმს შეუწყობს. პროექტის მაღალი დონიდან გამომდინარე კი შესაძლოა პროფესიონალი გოლფის მოთამაშეებიც მოვიზიდოთ ქვეყანაში, განმარტავენ ფონდში. გარდა გოლფის მოყვარულებისა იქნება დიდი რეკრეაციული ზონა თბილისთან ახლოს. ტერიტორიაზე ორი შენობა აშენდება, სასტუმრო და გოლფ კლუბი. საუბარია 2 და 3 სართულიან შენობებზე. კლუბის გახსნა კი 2018 წლის ბოლოსთვის არის დაგეგმილი, თუმცა თარიღის გადაწევა ამ დროისთვის არ გამოირიცხება. საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ანაკლიის ღრმაწყლოვან პორტამდე მისასვლელი გზის და რკინიგზის მშენებლობის პროექტირებაზე საერთაშორისო ტენდერი ხელახლა გამოაცხადა. უწყების ინფორმაციით, წინა ტენდერზე უარყოფითი შედეგები მიიღეს, მასში მონაწილეობა მხოლოდ ერთმა პრეტენდენტმა იტალიურმა კომპანიამ მიიღო, რომელსაც ტექნიკური დოკუმენტაციის გამო დისკვალიფიკაცია მიენიჭა. სატენდერო დოკუმენტაციის თანახმად შესაბამისი ინფრასტრუქტურა ზუგდიდის რაიონის სოფელ ცაცხლსა და ანაკლიას შორის მოეწყობა. პირველ ეტაპზე დაგეგმილია პორტამდე მისასვლელი ორზოლიანი გზის მშენებლობა, საგზაო ინფრასტრუქტურის პროექტი კი საავტომობილო გზების მთელ სიგანეზე განსახლების სამოქმედო გეგმასაც მოიცავს. ანაკლიის ქალაქ გეგმარებით კონცეფციაზე წამყვანი ბრიტანული კომპანია ბურო ჰოფელდ ენ ინჟინერინგი მუშაობს. ამის შესახებ ინფორმაცია თავად ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა გაავრცელა და მათივე ცნობით ანაკლია სიტისა და ამ კომპანიას შორის თანამშრომლობის ხელშეკრულებას ხელი უკვე მოეწერა. კომპანიამ საერთაშორისო ტენდერში გაიმარჯვა, რომელიც ანაკლიის ქალაქ გეგმარებითი კონცეფციის შესადგენად მიმდინარეობდა.
ენერგეტიკის განვითარების ფონდის ხელმძღვანელის განცხადებით, საქართველოში მზის ელექტროსადგურების განვითარებას სატარიფო ზღვარი აფერხებს. ფონდი მზის ენერგიის ათვისებისთვის სადგურის მოწყობას კახეთში უდაბნოს ტერიტორიაზე განიხილავს. 5 მეგავატის სიმძლავრის მზის სადგურის აშენებისთვის 4.800.000 დოლარია საჭირო. მიღებული ელექტროენერგია კი წლიურად 6.900.000 კილოვატ-საათი იქნება. თორნიკე რიჟავაძის თქმით, ტარიფის არსებული ზედაზღვარი არ იძლევა შესაძლებლობას, რომ პროექტი განვითარდეს, მზის სადგურის რენტაბელურობას კი უფრო მაღალი ტარიფი სჭირდება. ირლანდიური ლოუ-კოსტერი რეინიარი საქართველოს შესაძლო 2019 წელს შემოვიდეს. საბოლოო გადაწყვეტილება საქართველოს საავიაციო ხელისუფლებასთან მიღწეული მოლაპარაკებების და კომპანიის მიერ ავიაპარკის შევსების შემდეგ იქნება მიღებული. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს აეროპორტების გაერთიანების დირექტორი აცხადებს, რომ რეინიართან მოლაპარაკებები ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში შემოსვლაზე მიმდინარეობს. სოკარ მეთანოლი ახალი სახეობის პროდუქციის მეთანოლ რეაქტივის რეალიზაციის დაწყებასთან დაკავშირებით ავრცელებს ინფორმაციას. ტრენდი უწყობა, რომ პროდუქცია გამოიყენება ლაბორატორიებში ქიმიურ რეაქტორად. ის სხვადასხვა ტარაშია დაფასებული. კომპანიას პირველი კონტეინერები უკვე ჰყავს და ადგილობრივი ბაზრის გარდა სოკარი პროდუქციას უკვე ექსპორტზეც გაიტანს. საექსპორტო ბაზრებად კი თურქეთი, დსთ სივრცე და დასავლეთ ევროპა მოიაზრება. Business Insider მსოფლიოს 15 ყველაზე მდიდარი ქალაქის რეიტინგს აქვეყნებს, რომელთა შემოსავლებით სამყარო სიმდიდრის 11% წარმოადგენს. ინოვაციები, ტექნოლოგიები, საფონდო ბირჟების რაოდენობა და კიდევ ძალიან ბევრი ძლიერი მხარე, რამაც მათი სიმდიდრე განაპირობა. თუ რომელი ქვეყნები არიან ყველაზე მდიდრები და ვინ ახერხებს დღემდე ლიდერული პოზიციის შენარჩუნებას, ნახოთ სიუჟეტი. ნიუ-იორკი ეს არ არის ქალაქი, ეს არის მსოფლიო, ამბობენ ვიზიტორები, რომლებსაც ნიუ-იორკის ქუჩებში უსასრულოდ სიარული არასდროს ბეზრდებათ. ქალაქში კი მნახველების რაოდენობა დღითი დღეს საოცარი სისწრაფით იზრდება. ამის ფონზე ნიუ-იორკის საფონდო ბირჟისა და ნასდაკის სამშობლო 3 ტრილიონი ამერიკული დოლარით მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ქალაქია. ნიუ-იორკს მცირედით, მაგრამ მაინც ჩამორჩება ლონდონი, რომელიც ცნობილია საფონდო ბირჟების სიმრავლით. ლონდონი მსოფლიო ბაზარზე 6 საფონდო ბირჟითაა წარმოდგენილი. ქალაქის სიმდიდრე 2.7 ტრილიონი ამერიკული დოლარითაა გამყარებული. დიდარ ქალაქებზე საუბრისას Business Insider-ს არ გამორჩენია ტოკიო, რომელიც 21 საუკუნის ინოვატორი ქალაქების წოდებას ნამდვილად იმსახურებს. ტოკიო ჩვენს გაოცებას ყოველთვის ახერხებს. მესამე ადგილი კი ამომავალი მზის ქვეყნის დედაქალაქმა 2.5 ტრილიონი ამერიკული დოლარით დაიკავა. საფონდო ბირჟებთან ერთად ტოკიო მსოფლიოში ყველაზე მეტი მილიონერითაც გამოირჩევა. ტექნოლოგიების მთავარი ცენტრი ასე ახასიათებენ სან-ფრანცისკოს, რომელიც შემდეგ პოზიციას 2.3 ტრილიონი ამერიკული დოლარით იკავებს. ინოვაციურმა ტექნოლოგიებმა ქალაქი ეკონომიკურად კიდევ უფრო გააძლიერა. ქალაქი, რომელიც დატვირთულია ჩინეთის ყველაზე მსხვილი კომპანიებით, ეს პეკინია. პეკინი თავისი სამუშაო რიტმით თანხების მაქსიმიზაციას ნამდვილად ახერხებს. რეიტინგში ქალაქი 2.2 ტრილიონით მეხუთე პოზიციაზეა.
შანხაი, ლოს-ანჯელესი, ჰონკონგი და სიდნეი ბიზნეს ინსაიდერმა ამ ქალაქებთან ერთად მთლიანობაში 15 ლიდერი ქალაქი გამოავლინა. საერთო ჯამში ამ ქალაქების წილი სამყაროს სიმდიდრიდან 24 ტრილიონი ამერიკული დოლარია, თუმცა ეს ბოლო რიცხვი ნამდვილად არ იქნება, რადგან ეს მეგაპოლისები განვითარებას არ წყვეტენ. მოკლედ დოლარი გაიაფთა და 2 ლარი და 46 თეთრი ღირს გაუფასურებულია ევროც, მის შეზენა 3 ლარა და 3 თეთრად შეგიძლიათ. კვირის ბოლოს ლარმა მოუგრიხა კისერი სოფლიოს სამყარო ვალუტებს, ევროპულ პოზიციები გუშინ თეთრზე ოდნავ მეტითაც დათმო. გაუფასურებულია თურქული ლირაც, 64 თეთრი ღირს და ფუნტ სტერლინგის შესაძენად ნავქრად 3 ლარი და 42 თეთრი უნდა მოიმარაგოთ კვლავ. ეროვნული ბანკი იმავდროულად ახსენებს მეწარმე სუბიექტებს, რომ 20-ზე მეტი ფიზიკური პირისგან ფულადი სახსრების მოზიდვას ეროვნული ბანკში რეგისტრაციის გარეშე ვეღარ შეძლებენ. საკანონმდებლო ცვლილებების შედეგად 2018 წლის 11 მარტიდან მეწარმე სუბიექტს ან ურთიერთდაკავშირებულ პირთა ჯგუფს მიკროსაფინანსო ორგანიზაციის რეგისტრაციის, საბანკო საქმიანობის ლიცენზიისა და არასაბანკო სადებოზიტო დაწესებულების საკრედიტო საქმიანობის ლიცენზიის გარეშე ეკრძალება 20-ზე მეტი ფიზიკური პირისაგან დაბრუნებადი ფულადი სახსრების მოზიდვასთან დაკავშირებული ყოველგვარი საქმიანობა და მათ შორის საუბარია რეკლამაზეც. შესაბამისად, ყველა მეწარმე სუბიექტი, რომლებზეც ვრცელდება ორგანული კანონით გათვალისწინებული ზემო აღნიშნული შეზღუდვა, იგი ვალდებულია მოქმედი კანონმდებლობის სრული დაცვით 2018 წლის 11 მარტამდე დარეგისტრირდეს ან მიიღოს შესაბამისი ლიცენზია, აწ უკვე საქართველოს ეროვნულ ბანკში. წინააღმდეგ შემთხვევაში მეწარმე სუბიექტს დაეკისრება ასევე კანონმდებლობით გათვალისწინებული პასუხისმგებლობა და კარგი იქნება ბეც თუ არავინ წაეთამაშება. ამინდის პროგნოზის დროა, სულ მალე ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანების მომატებაც, თუმცა უმეტესად უნალექოთ. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა იყოს ნისლი და საქართველოში ზოგან იქროლებს თავად აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 14 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 12 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში 13 გრადუსია ნავარაუდავი, ფოთში 14, ქუთაისში 17, ზუგდიდში დღის განმავლობაში 16 გრადუსს ვარაუდობენ, ოზურგეთში ასევე 16 გრადუსი დაფიქსირდება, ონში 14, გორში კი 13 გრადუსია მოსალოდნელი. ცხინვალში 12 გრადუსი იქნება, მარნეულში შესაძლოა იყოს ნისლი და 10 გრადუსი, რუსთავში უნალექოთ ჩაევრის დღე და 10 გრადუსი დაფიქსირდება, ახალციხეში 13 გრადუსი, ბორჯომში 12 გრადუსი, ბაკურიანში კი 8 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალქალაქში 6 გრადუსია ნავარაუდები, სტეფანწმიდაში ასევე 6 გრადუსი, თუმცა აქ შესაძლოა იყოს დღის განმავლობაში ნისლი. თელავში 9 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, მაგრამ აქაც უნალექოთ შესაძლოა იყოს ნისლი და იქროლებს სუსტი ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა კი მხოლოდ 10 გრადუსი იქნება. მადლობა ანას, ჩვენ გავდივართ რეკლამაზე, მეტი რეკლამა ტელეპიროს, მეტი შემოსავლები ჩვენ აქვს და BMG-ს დაგველოდეთ, შემდეგი 2 საათი ნახევრის განმავლობაში, ვიდრე ქალების ნარატივი დაიწყება, ძალიან საინტერესო სტუმრიანობა და თემები გელით. სულ ამდენიმე წუთში კვლავ ეთერში ვართ. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად.
აქსისი გთავაზობთ გადახდის ყველაზე ხელსაყრელ პირობას 20-80. გადაიხადეთ 20% დღეს და 80% ბინის შიდა სარემონტო სამუშაოების დაწყებისას. ამ პირობით შეძლებთ მხოლოდ თქვენი მცირედი დანაზოგით შეიძინოთ ბინა აქსისში. შვიდად დაგეგმოთ თქვენი უძრავი ქონების გაყიდვა ახლის დასრულებამდე და გაიუმჯობესოთ საცხოვრებელი პირობები. მიმდინარე პროექტები იხილეთ ვებგვერდზე axis.lg. აბა ბავშვებო, რომელი ზღაპარი გინდათ რომ მოგიყვეთ? ნაცარქექია გინდათ თუ კომბლე? თბილი ზღაპარი. წითელ ქუდა? ყველაზე თბილი ზღაპარი გინდა. სანდომი 100%-ით ქართული პროდუქტი. ლუკოილი უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი. მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი სისწრაფის ფორმულა. შეიძლება ამბობენ, რომ ყვავილი ყველა ქალს არ უყვარს, მაგრამ როდესაც ჩუქნი ამელის თაიგულს, ურთიერთობა განსაკუთრებული ხდება. ყვავილების მაღაზია ამელი. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. ემოცია, რომელიც პირველივე წუთიდან გეუკლება. ადგილი, რომელიც განსაკუთრებით ხიბლავს. ბათუმში, ქალაქის პრესტიჟულ უბანში, გმირთა ხეივანში, მოცეკვავე შადრევნებთან, გამორჩეული არქიტექტურით, მრავალფუნქციური კომპლექსი, ახალი ტალღა შენდება. აპარტამენტები რეკრეაციულ ზოლში, პარკინგით, სათამაშო მოედნებით და აუზით. აქვეა სასტუმრო, კაზინო, ჰიპერმარკეტი, გასართობი და გამაჯანსაღებელი ცენტრები. შეარჩიე შენი აპარტამენტი და იცხოვრე ახლებურად. BMG წარმოგიდგენთ. მორიგი ნარატივი კვლავ განსაკუთრებულ ლოკაციას უკავშირდება და პარასკევი დღის გემოვნებიანი ნარატივის ავტორები არიან დამა სიჭინავა, მუსიკოსი, პიანისტი, ქეთი ჯურხაძე, ღვინის ექსპერტი, ღვინის სკოლა სტუდია კაბისტონის დამფუძნებელი, ბენო ქაშაკაშვილი, ვინოტელის დამფუძნებელი და ეკა ჭრიტიძე, მეღვინე. ეს ქალების ნარატივია, ვანცა ლაღიძესთან ერთად. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. დაწერია დოკუმენტში, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს შიდა მოხმარებისთვის შეიქმნა და საპენსიო რეფორმის რეგულირების გავლენას აფასებს და რომელსაც ამ დრომდე არც სამინისტრო და არც კვლევის ავტორები არ ასაჯაროებდნენ. ანალიტიკის ექსკლუზივი და შეფასებები პირდაპირ ეთერში. რა ეტაპზეა ანაკლიასიცის ქალაქგეგმარებითი კონცეფცია? მთავრობის დიპლომატიური კორპუსის, ბიზნესისა და მედიისთვის გამართული შეხვედრის შემდეგ ანაკლიასიცის აღმასრულებელი დირექტორი ქეთი ბოჭორიშვილი ანალიტიკის სტუმარია. შეხვდით 3-ზე და 10 საათსა და 45 წუთზე, ხოლო ის, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე, ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები.
ინგა გრიგოლია, აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ დიანა ტრაპაიძე, ნინო ჟიჟილაშვილი, ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები, ლევან ჩხაიძე, ხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება ვახო სანაია, ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე, გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი ლემან ჰაუფტის საერთაშორისო სადოქტორო პროგრამის ფარგლებში აცხადებს კონკურსს. თავად ეს პროგრამა ილიაუნის და გეორგ ავგუსტის სახელობის გოტინგენის უნივერსიტეტის საერთო პროექტია, რომელიც სხვადასხვა სამეცნიერო სფეროს წარმომადგენელ 12 დოქტორანტს შესაძლებლობას აძლევს დაიცვას სადოქტორო ნაშრომი კოტუტელის პრინციპზე დაფუძნებული მოდელით და მიიღოს ორმაგი სადოქტორო ხარისხი და ორივე უნივერსიტეტის დიპლომი, რა თქმა უნდა. პროგრამის დეტალებზე უკვე სტუმრები მეტ ინფორმაციას მოგვეწვიან, მას მისდევთ ნინო ბურჯგინძეს, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ვიცე-რექტორს და დავით არხნიშვილს, ილიაუნის საბუნებისმეტყველო მეცნიერებებისა და საინჟინრო ფაკულტეტის დეკანს. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ მოგზაურობისთვის. კოტუტელის პრინციპზე რომ გავისაუბროთ, კაპიტანო პირველ რიგში, რაზე დაღმობით არის და რა პრინციპი არის ეს? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს არის ორი უნივერსიტეტის შეთანხმება, რომ ორივე უნივერსიტეტიდან ეყოლება დოქტორანტს ხელმძღვანელი, ორივე არის პასუხისმგებელი მისი სადოქტორო ნაშრომის ხარისხზე და ორივე აგებს პასუხს, რომ მიიღოს როგორც ერთი, ასევე მეორე უნივერსიტეტის შესაბამისი დიპლომი. რა უპირატესობით სარგებლობს ამ შემთხვევაში ეს პროგრამა, ეს სადოქტორო პროგრამა? გარდა იმისა, რომ ორი აღიარებული უნივერსიტეტის დოქტორის ხარისხი იქნება, მას შემდეგ რაც ხადია ვალიდაცია მიენიჭება. ეს საერთაშორისო სადოქტორო პროგრამა დაფინანსდა Volkswagen-ისა და რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის საგრანტო პროექტის ფარგლებში. 4 წლის განმავლობაში ეს 12 სტუდენტი მიიღებს სრულ სტიპენდიას თვეში 500 ევროს ოდენობით და ამასთანავე ეს სტუდენტები სამი სასწავლო წლიდან 1 წელს გაატარებენ გეტინგენში, იქ აიღებენ 60 კრედიტს და ფონდები, როგორც რუსთაველის ისე Volkswagen-ის ფონდი დაფარავს მათ აი ამ სამივლინებო ხარჯებსაც. რამდენად კონკურენტული არის კრიტერიუმები, რამდენად რთული არის შესაძლებლობის გამოყენება, რომელი პროფესიის მიმართულებებს შეუძლიათ, რომ ეს შესაძლებლობა გამოიყენონ. მოკლედ გითხარით მეტი მაყურებლებიდან თუ ვინმე აქვს პოტენციალი იმის, რომ ამ პროგრამით ისარგებლოს. იცით, სტრუქტურირებული სადოქტორო პროგრამა ეს არ არის, ასე ვთქვათ, ისეთი ზოგადი მოდელი, რომ მე ბიოლოგიაში მინდა ან ფილოლოგიაში გავაკეთო ხარისხი. ეს არის კონკრეტული კვლევითი თემის დაფინანსება, კონკრეტული პროექტის დაფინანსება, ეს არის ძალიან ვიწრო თემატიკა, რაზეც სწორედ აი ეს ქართველი და უცხოელი თანახმწვანელები წინასწარ შეთანხმდნენ. ეს შერჩევის პროცესიც იყო საკმაოდ ისეთი ხანგრძლივი, ჩვენ 6 თვის განმავლობაში მუშაობდით ერთად, რომ შეგვერჩია მაქსიმალურად ასე ვთქვათ, ადეკვატური თანახმწვანელები ქართული და უცხოური მხრიდან, საერთაშორისო აღიარებული მეცნიერები და აი უკვე შერჩეულია ეს სფეროები, მაგალითად, ენათმეცნიერებაში ზოგადად კი არა, კორპუსის ლინგვისტიკა, კომპიუტერული ლინგვისტიკის მიმართულება, ვთქვათ, ბიოლოგიაშიც ასევე კონკრეტული თემა შერჩეული, ასტროფიზიკაშიც
ჩვენ უკვე გავიარეთ ადგილობრივ ასე ვთქვათ წინასწარი შესარჩევი ეტაპი და ეხლა იწყება საერთაშორისო ეტაპი, როდესაც პრეტენდენტმა უნდა ჩააბაროს ჯერ ინგლისური ენის გამოცდა, ბიური დონის ტესტი, ან შესაბამისი ენის ცოდნის დამადასტურებელი მოწმობა წარმოადგინოს და შემდეგ ორივე ხელმძღვანელთან გაიაროს ეს ასე ვთქვათ საგნობრივი გასაუბრება, אז იქნება საკმაოდ რთული და რაც თავარია უნდა წარმოადგინოს აი ამ მისი საკვლევი თემის მონახაზი. რადგან გვაქვს შეცდომა რომ ერთ კონკრეტულ მიმართულებაზე ამ შემთხვევაში ბიოლოგიაზე ქონდეს აქცენტი, მოდით ამაზე ვისაუბროთ, რა თემები არის შერჩეული და რას შესაძლებლობს ხედავთ თქვენ აქედან. დიახ, მოდით ერთი წამით, ესე იგი, ესეთი ძალიან ხანგრძლივი თანამშრომლობა გვაერთიანებს სხვადასხვა მიმართულებებით გიოტინგენის უნივერსიტეტთან დაახლოებით 2011 წლიდან ჩვენთან ხორციელდება პროგრამა მაგალითად სასწავლო პროგრამები სამაგისტრო ტყის მეცნიერებაში ბუნებრივი რესურსების მენეჯმენტში, სადაც მონაწილეობენ პროფესორები გიოტინგენის უნივერსიტეტიდან და შესაბამისად შეირჩა საბუნებისმეტყველო მიმართულებით ისეთი მიმართულებები, სადაც ერთი მხრივ ილიას უნივერსიტეტი არის რეგიონული შეიძლება ითქვას სამეცნიერო ლიდერი, როგორიც არის ასტრონომია, რადგანაც აბასთუმნის ესე იგი ობსერვატორია არის ქვედანაყოფი ილიას უნივერსიტეტის, ასევე ესე იგი ქიმიური ბიოლოგია, იმიტომ რომ ნეირომეცნიერებებით, მოლეკულური ნეირომეცნიერებებით არის ილიას უნივერსიტეტი ასევე ძალიან ძლიერი და ეკოლოგია, ამ შემთხვევაში ტყის ეკოლოგია, რადგანაც შესაბამისობაში იყოს იმ ერთობლივ პროგრამებთან, რომელსაც ჩვენ გიოტინგენის დახმარებით ვახორციელებთ. შესაბამისად ტყის ეკოლოგიაზე მინდა ორი სიტყვა ვთქვა დამატებითი, იმიტომ რომ აქ არის გიოტინგენის უნივერსიტეტი არის ზოგადად ამ მიმართულების ლიდერი სრულიად ევროკავშირის ფარგლებში, არის ძალიან ძლიერი უნივერსიტეტი. ესე იგი დაადის გერმანული ფონდის, საგანმანათლებლო ფონდის დახმარებით 2011 წლიდან, როგორც მოგახსენეთ, ჩვენთან ხორციელდება შესაბამისი სამაგისტრო პროგრამები. ტყის მეცნიერების და ბუნებრივი რესურსების ესე იგი სამაგისტრო პროგრამები, რომელსაც ხელმძღვანელობენ პროფესორები, ესე იგი ერთი იყო პროფესორი, რომელიც მუშაობდა 2011-დან 15 წლამდე და 2017-დან ჩვენთან ახალი პროფესორი არის, რომელიც ასევე გადმოვიდა ჩვენთან გიოტინგენის უნივერსიტეტიდან და აგრძელებს ამ საქმეს და ეს ყველაფერი არის შესაბამისობაში და კონტაქტში ასევე პროფესორებთან, რომლებიც მუშაობენ გიოტინგენში, ასე ვთქვათ, ორივე მხრიდან. ვის უნდა მიმართონ მსურველებმა, აპლიკანტებმა, როდემდე შეიძლება რომ საკუთარი განაცხადები წარმოადგინონ, ცოტა ადმინისტრაციული ნაწილიც რომ ამ შემთხვევაში 12 საათი. დიახ. ანუ თერ კიდევ არის დრო. უნივერსიტეტის ვებგვერდზე განთავსებული სრული ინფორმაცია, იქვე არის მოცემული ელექტრონული მისამართი, რომელზეც უნდა გამოაგზავნონ აპლიკაცია, შესაბამისი დოკუმენტაცია ელექტრონული. ამ დროს უკვე უნდა გქონდეს გამოცდა ჩაბარებული ინგლისურ ენაში და დამადასტურებელი დოკუმენტი. შემდეგ იწყება გამოცდა ინგლისურ ენაში. პროცესი იწყება და რაც თავარია, ეს კვლევის გეგმა უნდა წარმოადგინოს და უნდა ასე ვთქვათ, გქონდეს შეთანხმება. რომელიმე უკვე საერთაშორისო აღიარებული სასერტიფიკაციო გამოცდების დიპლომი ვალიდური არის ამ შემთხვევაში. მითითებულია თქვა TOEFL და ის გამოცდები, რომელიც ბიორიდან. თქვენი ყოფნა საქმიანდილი სტუდიაში ნიშნავს იმას თუ არა, რომ საბუნებისმეტყველო მეცნიერების და საინჟინრო მიმართულებიდან გამომდინარე ინტერესი, ასე ვთქვათ, წელს იქნება. მე ძალიან გამახარებს ამ მიმართულებით. გიოტინგენის ამ პროგრამის ფარგლებში. დიახ, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ამისა, მე ვიცი რომ ჩვენთან არიან სტუდენტები, ჩვენი კურსდამთავრებულები მათ შორის, რომლებსაც უკვე აქვთ საკმარისი კვალიფიკაცია შესაბამისი მიმართულებებით და რომლებიც ინტერესდებიან, დიახ, მთავარია სურვილი ჰქონდეთ და მთავარია კარგად აჩვენონ თავისი თავი იმაში, რაც ეხება საბუნებისმეტყველო მეცნიერებებს, ამ შემთხვევაში ასტროფიზიკას, კოსმოლოგიას, ტყის მეცნიერებას, ტყის ეკოლოგიას და
ქიმიურ ბიოლოგიას. ესეთი თქვათ ბრენდი მიმართულებები ჩვენ. იცით ეს იყო გოდიგენის განსაკუთრებული სურვილი, საერთოდ თავიდან 10 სტიპენდიატის, 10 დოქტორანტის დაფინანსება იყო ჩაფიქრებული გეგმაში, დიახ, ერთი სადოქტორო პროგრამა 10, მაქსიმუმი იყო 10 სტუდენტი. გოდიგენის უნივერსიტეტთან აფილირებულია გერმანიის კოსმოსური კვლევების ცენტრი, ეს არის ევროპის NASA-ს ეძახიან მას და ჩვენ როდესაც ჩავედით იქ ჩვენი მეცნიერები, აი ბატონ დათოს ფაკულტეტიდან ასტროფიზიკოსები მათ სპეციალურად მიმართეს Volkswagen-ის ფონდს, რომ ჩვენ გვჭირდება ამ მეცნიერებთან ბატონ თემურ გაქარაშვილი, ბატონი თინა კახნიაშვილი, ორი დამატებითი ადგილი. ჩვენ ვთქვათ, რომ მხოლოდ 10 ადგილი. ეს ჩვენ არ გვაინტერესებს, ეს აუცილებლად იქნება მართლაც დაამატებითი. ისინი ისედაც არიან საერთაშორისო უნივერსიტეტებთან აფილირებული. დიახ, ხაშეს ძალიან კარგი რაც არის ჩვენთვის ამ პროგრამაში, ჩვენ შევეცადეთ რომ ეს ჩემი კითხვა იყო კიდევ დამატებითი რა კონკურენტული უპირატესობები გვაქვს ამ პროგრამიდან. ეს სტრუქტურირებული სადოქტორო პროგრამა ზოგადად არის, აი თქვათ, ერთჯერადი ერთი კვლევითი პროექტი, უბრალოდ 12 კვლევითი პროექტი, 3 ან 4 წლის განმავლობაში ფინანსდება, ხო? ეს რომ არ დამთავრებული იყო ეს 3-4 წლის შემდეგ, ჩვენ აი ამ პროგრამისთვის საგანგებოდ შევქმნით, ასე ვთქვათ, საერთაშორისო სადოქტორო პლატფორმა. ეს არის სწორედ ეს ლემან ჰაუფტის სადოქტორო სკოლა, რომელიც მსგავსი პირობების დაკმაყოფილების შემთხვევაში უკვე სხვა უნივერსიტეტებთან იძლევა საშუალებას, აი ამ ტიპის თანამშრომლობა განხორციელდეს. ჩვენ უკვე გვაქვს ლუვენის უნივერსიტეტთან შეთანხმება, ჩვენს პროფესორს ბატონ ბიძინა ჟერგელაშვილს ყავს იქ დოქტორანტი და აი ის ქართველი დოქტორანტი, რომელიც ამჯერად ლუვენში სწავლობს, ისიც შეუმოუერთდება ამ სკოლას. რუსთაველის ფონდის გვაქვს ასევე ორი სადოქტორო სტრუქტურული პროექტი დაფინანსებული, იქაც გვაქვს კინგს კოლეჯთან უკვე შეთანხმება, რომ ჩვენი დოქტორანტი, რომელიც აი ამ ქართულ სადოქტორო პროგრამაში ისწავლის, ისიც გაატარებს 2 სემესტრს ლონდონის კინგს კოლეჯში და ისიც მიიღებს 2 ხარისხს და საბოლოოდ ჩვენ გეგმავთ, რომ საერთოდ ჩვენი ეს სადოქტორო საფეხური მთლიანად საერთაშორისო გავხადოთ. ამ დროს ჩდება თუ არა რაიმე სახის ვალდებულება, რომელიც იგივე ილიას უნივერსიტეტში ლექტორის თქვათ რანგში საქმეების გაგრძელებას, სამეცნიერო სამუშაოების გაგრძელებას ავალდებულებს იმ ადამიანებს, რომლებიც ამ პლატფორმის ნაწილი ხდებიან. ხა ავალდებულებს ესე არა, მაგრამ აი წარმოგიდგენთ, ესენი იქნებიან ეს 12 დოქტორანტი იქნება საერთაშორისო ევროპული სტანდარტის მეცნიერები და ეს ძალიან დიდი პერსპექტივაა ჩვენთვის. და რა თქმა უნდა, ისინი იქნებიან პერსონა გრატა, იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ ყოველთვის მივაქცევთ ყურადღებას, რომ შესაბამისი სამეცნიერო მიმართულებები კარგად დინამიურად განვითარდეს. მათ 60 ან 180 კრედიტია, მთლიანად სადოქტორო საფეხური, ხო? 60 კრედიტი უნდა ჩამოიტანონ იქედან, უცხოური უნივერსიტეტიდან, იმ 1 წლის განმავლობაში, ეს ძალიან ინტენსიური შრომა და 1 სემესტრის განმავლობაში მათი უცხოელი საერთაშორისო ხელმძღვანელი ჩამოვიდა თბილისში და მასთან ერთად ასევე ეს 60 კრედიტი პრინციპში საქართველოს უნდა აიღონ, მაგრამ უცხოელ ხელმძღვანელთან და ეს უკვე ნიშნავს, რომ ნაშრომი მართლაც ევროპული სტანდარტებით იქნება გამართული. დიდი მადლობა. წარმატებები ილიანის ამ ლემან ჰაუფტის არაჩვეულებრივი პროგრამის ფარგლებში, წარმატებები მომავალ აპლიკანტებს, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი საწინდარია წარმატებისა. სულ მალე ჩვენ საუბარს ქალბატონ ნინო დობორჯგინიძესთან ერთად, ასევე რა თქმა უნდა ბატონ დავით აღნიშნულთან ერთად ნახავთ რამდენიმე წუთში ჩვენს ვებგვერდზე bm.g, სადაც უფრო დეტალურად გაეცნობით ასე ვთქვათ იმ შესაძლებლობას, რომლის განხორციელების ვადები არის 9 მარტამდე განსაზღვრული, თბილისის დროით 12 საათამდე, შეგეძლება დაინტერესებულ პირებს შესაბამისად მიმართოთ. ჩვენ კი უნდა კიდევ ერთი რეპორტაჟი შევთავაზოთ მაყურებელს. მსოფლიოში წამყვანი ბრენდების უმაღლესი ხარისხის პროდუქცია, მომსახურების უმაღლესი სტანდარტი, მაღალკვალიფიციური კადრები და კომფორტული გარემო თეგეტას ბრენდის ქვეშ ახლა უკვე ახალქალაქშიც ხელმისაწვდომია. ახალი სერვის ცენტრის უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვისათვის 1,100,000 ლარამდე ინვესტიცია ჩაიდო. ნახოთ ლევან თაღიაშვილის მიერ მომზადებული რეპორტაჟი.
ახალქალაქში მაღალი დონის მომსახურების მქონე კომპანიები ფაქტობრივად არ არსებობს. აქ ქუჩაში წარწერებს უმეტესად სომხურ და რუსულ ენაზე შეხვდებით. სწორედ ამიტომ ახალქალაქში ნებისმიერი სიახლე ინოვაცია და სტრატეგიული ნაბიჯია. კომფორტული ხელმისაწვდომი და რაც მთავარია კვალიფიციური სერვისი შეიქმნა რეგიონში, მოიმსახურება რეგიონის მოსახლეობას და ყველაზე დიდი პრიორიტეტი რაც მაგალითად ამ წუთისთვის პირადად ჩემთვის როგორც თეგეტა მოტორსის მომხმარებლისთვის თვალსაჩინოა ეს არის ადგილზე შეიძლება ყველანაირი სერვისის მიღება უსწრაფესად ჯავახეთის რეგიონისთვის მე მგონი საკმაოდ კარგი საქმე გაკეთდა და ძალიან მიხარია ესეთი ამბავი. თეგეტა მოტორსიც სწორედ ამ გეგმას მიყვება და ამიტომ კომპანიამ 22 თებერვალს ახალი ფილიალი გახსნა, სადაც 1,100,000 ლარამდე ინვესტიცია განხორციელდა. ადგილობრივ მომხმარებლებს საშუალება ექნებათ შეიძინონ როგორც მსუბუქი ავტომობილისთვის, ასევე სატვირთო, სასოფლო-სამეურნეო, სპეცტექნიკისთვის განკუთვნილი სათადარიგო ნაწილები, საბურავები, ზეთები, ფილტრები და სხვა მოწყობილობები. ადგილზე 20 ადგილობრივია დასაქმებული, რომლებმაც სპეციალური გადამზადების კურსები თეგეტას აკადემიაში გაიარეს. ძალიან მოხარული ვარ, რომ თეგეტამ ახალქალაქში კიდევ ერთი თავისი ფილიალი გახსნა. ეს არის რიგით უკვე 24 ფილიალი. ჩვენ განვახორციელებთ 1,100,000-მდე ლარის ინვესტირება ამ პროექტში. დასაქმდა ახალი 20 ადამიანი, რომლებიც გადამზადებულები არიან თეგეტას აკადემიაში. იცით ალბათ თქვენ, რომ ჩვენ წინა წელს დავაარსეთ თეგეტა აკადემია, სადაც პერსონალი მაქსიმალურად გადის გადამზადებას. შესაბამისად, ამ რეგიონს, ასე ვთქვათ, მოიმსახურებიან კვალიფიცირებული როგორც ხელოსნები, ასევე რა თქმა უნდა კონსულტანტები. თეგეტა მოტორსი ქართულ ბაზარზე 23 წელია ოპერირებს და მსოფლიოში წამყვანი 300-მდე ისეთი ბრენდის იმპორტიორია საქართველოში, როგორიცაა Bridgestone, Michelin, Shell, Bosch და Philips. კომპანია 2018 წელს კიდევ რამდენიმე ფილიალის გახსნას აპირებს, მათ შორის კი ერთ-ერთი მთავარი ლოკაცია ბათუმი იქნება. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. არსებობს ერთი დიდი სამყარო, სადაც ყველა ჩვენთვის საყვარელი პერსონაჟი ცხოვრობს. Silk TV, ფილმების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი. აქსისი გთავაზობთ გადახდის ყველაზე ხელსაყრელ პირობას 20-80. გადაიხადეთ 20% დღეს და 80% ბინიში და სარემონტო სამუშაოების დაწყებისას. ამ პირობით შეძლებთ მხოლოდ თქვენი მცირედი დანაზოგით შეიძინოთ ბინა აქსისში. შვიდად დაგეგმოთ თქვენი უძრავი ქონების გაყიდვა ახლის დასრულებამდე და გაიუმჯობესოთ საცხოვრებელი პირობები. მიმდინარე პროექტები იხილეთ ვებგვერდზე axis.lg. ზოგიერთი ადმინისტრაციული სამართალდარღვევისათვის შესაძლებელია თქვენ დაგაპატიმრონ 15 დღით. პატიმრობა შესაძლებელია ისე შეგიფარდონ, რომ ვერ ისარგებლოთ მნიშვნელოვანი უფლებებით. არ მოგეცეთ საკმარისი დრო თქვენი უფლებების დასაცავად და მტკიცებულებების წარსადგენად. მხოლოდ პოლიციელთა ჩვენებები გამოიყენონ თქვენს წინააღმდეგ. ვერ ისარგებლოთ დაცვის უფლები. მოსამართლემ შესაძლოა ისე მიგიჩნიოთ სამართალდამორღვევად, რომ არ იხელმძღვანელოს გონივრულ ეჭვს მიღმა სტანდარტი. შევცვალოთ კოდექსი, რომელიც ჩვენს უფლებებს არღვევს. გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხები თვეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. ყველა ამერიკული ავტოაუქციონი ერთ საიტზე. პირდაპირ წვდომა დილერისა და შუამავლის გარეშე. თქვენი ავტომობილები ჩამოყავს ჩვენ. კომპანია ფორვარდერი. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება.
პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. ადამიანის უფლებათა ცენტრი უფასო იურიდიულ დახმარებას გაუწევს ქალ და არასრულწლოვან პატიმრებს უფლებების დარღვევის ფაქტებთან დაკავშირებით. მისამართი თბილისი, აკაკი გახოკიძის 11-ია, მესამე სართული. ან დარეკეთ ცხელ ხაზზე 2 38 46 48 2 45 25 საბერძნეთის სამყუანმა ტუროპერატორმა მუზენიდის თრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება, გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის თრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს. ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს მუზენიდის წერტილი-G. BMG წარმოგიდგენთ. მორიგი ნარატივი კვლავ განსაკუთრებულ ლოკაციას უკავშირდება და პარასკევი დღის გემოვნებიანი ნარატივის ავტორები არიან დამა სიჭინავა, მუსიკოსი, პიანისტი, ქეთი ჯურხაძე, ღვინის ექსპერტი, ღვინის სკოლა სტუდია კაბისტონის დამფუძნებელი, ბენო ქაშაკაშვილი, ვინოტელის დამფუძნებელი და ეკა ჭრიტიძე, მეღვინე. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლახიძესთან ერთად. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. დაწერია დოკუმენტში, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს შიდა მოხმარებისთვის შეიქმნა და საპენსიო რეფორმის რეგულირების გავლენას აფასებს და რომელსაც ამ დრომდე არც სამინისტრო და არც კვლევის ავტორები არ ასაჯაროებდნენ. ანალიტიკის ექსკლუზივი და შეფასებები პირდაპირ ეთერში. რა ეტაპზეა ანაკრიასითის ქალაქგეგმარებითი კონცეფცია, მთავრობის დიპლომატიური კორპუსის, ბიზნესისა და მედიისთვის გამართული შეხვედრის შემდეგ ანაკრიასითის აღმასრულებელი დირექტორი ქეთი ბოჭორიშვილი ანალიტიკის სტუმარია. შეხვდით 3-ზე და 10 საათსა და 45 წუთზე, ხოლო ის, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე, ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია, აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ დიანა ტრაპაიძე, ნინო ჟიჟილაშვილი, ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები, ლევან ჩხაიძე, ვეხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება, ვახო სანაია, ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად.
მარტიდან უცხო ქვეყანაში რეგისტრირებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა სავალდებულო ხდება. სადაზღვეო კომპანიები საფინანსო სექტორისათვის მოგების გადასახადის რეფორმის 2023 წლამდე გადავადებას ეწინააღმდეგებიან. ავიაბაზარზე კიდევ ერთი უცხოური ინვესტიციით დაფუძნებული ქართული ავიაკომპანია ბრაო ეარი შემოდის. მარტიდან უცხო ქვეყანაში რეგისტრირებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა სავალდებულო იქნება. შესაბამის პოლისებს სადაზღვეო კომპანიების მიერ დაფუძნებული დაზღვევის ცენტრი გასცემს. დაზღვევის შესახებ კანონში შესული ცვლილებებით 1 მარტიდან სავალდებულო გახდება ასევე საზოგადოების თავშეყრის ადგილების, სავაჭრო ცენტრების, სასტუმროების და ავტოგასამართის სადგურების დაზღვევაც. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელის თქმით 2019 წლიდან სავალდებულო დაზღვევა საქართველოში რეგისტრირებულ სატრანსპორტო საშუალებების მფლობელებზეც გავრცელდება. 1 მარტიდან მათ შეიძლება ჩვენს ფილიალებში შეიძინონ შესაბამისი პოლისები, ეს არის 4 დიდი სასაზღვრო პუნქტი, ლარსი, სარფი, წითელი ხიდი და სადახლო, მათთან ახლო მდებარე ტერიტორიაზე შესაძლებელი იქნება ჩვენს სერვის ცენტრებში შეიძინონ პოლისები. ასევე სხვადასხვა მრავალი გაყიდვების არხი, ეს შეიძლება იყოს ბანკი, სხვადასხვა საგადახდო აპარატები, აგენტები, ბროკერები, რომლებიც შეიძლება ქვეყნის შიგნით იყვნენ, ასევე ქვეყნის გარეთ. პოლისი გაიცემა ცენტრის მიერ ყველა მზღვეველის, ვინც არის გაერთიანებული, 17 მზღვეველი არის გაერთიანებული დამფუძნებელი ამ ცენტრის, შესაბამისად ყველა სახელით გაიცემა ერთი პოლისი. სისტემა ცენტრის იქნება დასინქრონებული მანქანების გადმოსვლის ბაზასთან და მერე იქ სტატუსი დაზღვევის აუცილებლად აინთება. რომელსაც არ აქვს ანთებული, უნდა წავიდეს პატრულთან ინფორმაცია, რომ მანქანა ამა და ამ სანომრე ნიშნით დადის დაუზღვეველი. სადაზღვეო კომპანიები ასევე საფინანსო სექტორისათვის მოგების გადასახადის რეფორმის 2023 წლამდე გადავადებას გამოეხმაურნენ და დააფიქსირეს მოსაზრება, რომ ისინი ამას ეწინააღმდეგებიან. მათივე თქმით, სადაზღვეო სექტორი საფინანსო სექტორში არ უნდა მოიაზრებოდეს, რადგან ბანკებისგან განსხვავებით მათ მატერიალური ეფექტი არ გააჩნია ფისკალურ პოლიტიკაზე. დაზღვევის ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ სადაზღვეო სექტორი გამოწვევების წინაშეა და სხვების მსგავსად მათაც ხელშეწყობა სჭირდებათ. სწორედ რომ სასაზღვრო ავტომობილების დაზღვევით ეს ცნობადობას გაზრდის და პრაქტიკას მიცემს სადაზღვეო სექტორს, რომ უფრო გამოცდილებით მოემსახუროს ჩვენ მოქალაქეებს, როდესაც ამას შემოვიღებთ. 2019 წლიდან იგეგმება, რომ საქართველოს მოქალაქეებზეც გავრცელდეს მსგავსი ტიპის დაზღვევა. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელმა საპენსიო რეფორმაში სადაზღვეო სექტორის ჩართულობასთან დაკავშირებით ეცი საუბრა. კოტე სულამანიძე ამბობს, რომ სადაზღვეოებს კერძო საპენსიო სქემების მართვის 16 წლიანი გამოცდილება აქვს. შესაბამისად, მნიშვნელოვანი იქნება მთავრობამ მათი გამოცდილება გაიზიაროს. კომპანიები დღეს არ წარმოადგენენ მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, არც გადასახადის გადამხდელებს ქვეყნისთვის, ვინაიდან მათი მოგება არ არის იმ დონეზე, რაც უნდა იყოს, მათთვის მნიშვნელოვანი ფეხზე დაყენება, ამიტომაც შესაძლებელია განხილვა მოხდეს უშუალოდ სადაზღვეოების კუთხით, თუ მას მატერიალური ეფექტი არ აქვს ფისკალურ პოლიტიკაზე. იქიდან გამომდინარე, სადაზღვეო სექტორი გასაძლიერებელია და რაღაც კუთხით ხელშეწყობა ჭირდება როგორც სხვა სექტორებს, რისთვისაც სწორედ ესეთი მოდელი იქნა შემოღებული, შესაძლოა ამაზე საუბარი იყოს. 3 წელიწადში უნდა გავასამაგოთ სავალდებულო კაპიტალი, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. უამრავი დამატებითი რეგულაცია შემოდის, თქვენ გაგიგიათ ალბათ გადახდის უნარიანობის მარჟები და ასე შემდეგ, შემოდის ახალი რეგულაციები გადამზღობლებთან მიმართებაში ყველაფერში, ამასაც ყველაფერს კაპიტალი ჭირდება. შემოდის სავალდებულო დაზღვევები, კაპიტალი ჭირდება, სისტემების შექმნა ჭირდება. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე მომუშავე ჯგუფ სითი ინსტიტუტ საქართველოს 140,000 ლარიანი ჯარიმა, რომელიც დედაქალაქის მერიამ შენიშვნის სამჯერ გაუთვალისწინებლობისთვის დააკისრა, არ გადაუხდია. სითი ინსტიტუტ საქართველოს დირექტორმა თავად მამუკა საუქვაძემ განაცხადა ამის შესახებ. მისივე განმარტებით ჯგუფმა მერიის არქიტექტურის სამსახურს ჯარიმის დასაბუთება მოსთხოვა, რაზეც მათ პასუხი ჯერჯერობით არ მიუღიათ. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე მომუშავე ჯგუფი 140,000 ლარით 2017 წლის დეკემბრის ბოლოს დაჯარიმდა.
ავიაბაზარზე კიდევ ერთი უცხოური ინვესტიციით დაფუძნებული ქართული ავიაკომპანია Bravo Air შემოდის, როგორც კომპანიის კომერციულმა დირექტორმა განაცხადა, ავიაკომპანია თავდაპირველად ჩარტერულ რეისებში ასრულებს. 2 თვეში კი რეგულარული რეისების შესრულებასაც დაიწყებს. რეისები თბილისიდან საუდის არაბეთის, დუბაის, ირანის, ქუვეითის, კატარის, მასკატის მიმართულებით შესრულდება. სამშენებლო მასალების კომპანია ნოვაკე ქართულ ბაზარს სიახლეებს თავაზობს. ცემენტის რეალიზატორმა ბეტეკმა ნოვას დახმარებით თავისი ახალი პროდუქცია დაინტერესებულ პირებს თბილისსა და ბათუმში წარუდგინა. ნოვა საქართველოში ბეტეკის პროდუქციის რეალიზაციას უზრუნველყოფს. კიდევ უფრო მეტი დეტალი შეგვიძლია სიუჟეტიდან გავიგოთ. ეს კომპანია ბეტეკის წარმოებული ახალი პროდუქცია, რომელიც კომპანია ნოვამ დაინტერესებულ პირებს თბილისსა და ბათუმში უკვე გააცნო. როგორც კომპანიის მენეჯმენტი აცხადებს, ბეტეკის პროდუქცია ქართველი მომხმარებლის მხრიდან მაღალი მოთხოვნით გამოირჩევა. შესაბამისად, ნოვამ აღნიშნული ცემენტის ქართულ ბაზარზე რეალიზაცია სრულად უზრუნველყო. ნოვასთან ერთად დღეს გახლავთ ჩვენს დარბაზში ბეტეკის წარმომადგენლობა, ოფიციალური წარმომადგენლობა თურქეთიდან. ჩვენს მოხმარებლებს დღეს წარუდგინეთ ბეტეკის 5X-ის, ანუ ფისოვანი ცემენტის ახალი პროდუქცია. ბეტეკის 5X-ის ოჯახს შეემატა კიდევ 4 ახალი პროდუქტი, რომელიც არის უმაღლესი ხარისხის და ბეტეკის კლასის და ბრენდის შესაბამისად დაკომპლექტებული. კომპანია ნოვას მომხმარებლები ძირითადად სამშენებლო ინდუსტრიით დაინტერესებული პირები არიან. ბეტეკი ნოვასთან ერთად გეგმავს ახალი პროდუქციის მოხმარების წესები, ტრენინგების და პრაქტიკული სწავლებების საშუალებით გააცნოს ხელოსნებს და სარემონტო კომპანიებს. მნიშვნელოვანია კარგად ცოდნა იმის თუ რას გამოვიყენებთ, როგორ უნდა გამოვიყენოთ აღნიშნული პროდუქცია. ამისთვის ბეტეკი და ნოვა ერთობლივად დაგეგმავს მომავალში და ჩაატარებს, განახორციელებს ეს პროექტებს, როგორც არის ხელოსნების გადამზადება, როგორც არის ტრენინგების ჩატარება, როგორც არის პრაქტიკული სამუშაოების ჩატარება, იმისთვის რომ მომხმარებლისთვის უფრო ნათელი და კარგად თვალსაჩინო იყოს ის თუ რას იყენებს, როგორ უნდა იყოს ის გამოყენებული, რომ მიღწეული იქნას ის შედეგი, რა შედეგსაც რეალურად ელოდება მომხმარებელი აღნიშნული პროდუქციისაგან. ფიქრობთ, რომ ბეტეკის დახმარებით, ბეტეკ 5X-ის დახმარებით ნოვა შეძლებს ამ პროდუქციის პოპულარიზაციას საქართველოში. ბეტეკი მსოფლიო ბაზარზე უკვე წლებია ოპერირებს. კომპანიამ ქართულ ბაზარს დამატებით 5 ახალი პროდუქტი შესთავაზა. საქართველოს ბაზრისთვის კი ყველაზე მოთხოვნადი ყინვაგამძლე წებო ცემენტი აღმოჩნდა. ბეტეკის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პროდუქტის დამზადებისას დაცულია ყველანაირი საერთაშორისო სტანდარტი. ბეტეკ 5X-ის ჯგუფს დაემატა 4 ახალი პროდუქტი, ესენი არის წებოცემენტები, არის თბოსაიზოლაციო ფითხი, მისაწებებელი და მრავალფუნქციური ბათქაში, რომელიც ანალოგის ჯერჯერობით ქართულ ბაზარზე არ არსებობს. წებოცემენტები გაუმჯობესდა, გვაძლევს საშუალებას ანუ გარეთ პირობებში, ყინვაში გამოვიყენოთ უპრობლემოდ, რომელიც გვაძლევს საშუალებას ცივ გარემოში ვიმუშაოთ. ნოვასთვის მნიშვნელოვანია თავიანთი მომხმარებლებისთვის კომფორტული გარემოს შექმნა. შესაბამისად, ნოვას ქსელში ბეტეკის პროდუქციის ყიდვა უკვე შესაძლებელია. ბათუმისა და თბილისის ნოვას შოურუმებში ჩვენს პოტენციურ და მუდმივ კლიენტს შეუძლია ასე ვთქვათ შეიძინოს აღნიშნული პროდუქტი და სულ მალე მაქსიმუმ ფიქრობ ერთი თვის განმავლობაში შესაძლებელი იქნება რეგიონებში ჩვენს დილერებთან გაშვებული იქნას რეალიზაციაში აღნიშნული პროდუქცია. ნოვა ამ ეტაპზე 2 სარეალიზაციო ქსელს თბილისსა და ბათუმში ფლობს, თუმცა მის პროდუქციას სხვადასხვა მაღაზიებში ბევრგან შეხვდებით. ბეტეკს კი საქართველოში პროდუქცია 2001 წლიდან შემოაქვს. ნოვა კი დაარსებიდან მისი პარტნიორია. მას შემდეგ, რაც Forbes-მა დაიწყო ყველაზე მდიდარი ადამიანების შესახებ რეიტინგის შედგენა და გამოქვეყნება, დავა იმაზე, ვინ არის მსოფლიოში ყველაზე მდიდარი, პრინციპში აღარ არსებობს, მაგრამ სამაგიეროდ შეგვიძლია ვიდეოთ რა ხდებოდა აქამდე. მაგათად ჯონ როკფელერის ქონება, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ამბობს, რომ ის მსოფლიოში და ამერიკაში ყველაზე მდიდარი ადამიანი იყო ყველა დროის, მაინც სადაო ხდება, იმიტომ რომ ზუსტად არ ვიცით მაგ დროს რა ხდებოდა. ნუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 21 საუკუნის პირველ ათწლეულში სავალუტო ცვლილებიდან გამომდინარე
რამდენი დაცვლილი ქონების მიხედვით ჯამში მას ჰქონდა 315 მილიარდი დოლარი, რომელიც დღეს Forbes-ის არც ერთ რეიტინგში არც ერთ ფლობელს ამ დრომდე არ აქვს. მაგრამ Rockefeller-ზე ბევრი ლაპარაკის შესაძლებლობის მიუხედავად, დაგვაინტერესა ჩვენ რა ხდებოდა მაგ დროს საქართველოში მე-19 საუკუნის დიდრების ქონებას ნინი ლონგურაშვილი და ემილ ავდალიანი დაიწვნენ და რა თქმა უნდა დღევანდელ კურსებში ადარებენ მოგესალმებით და გითმობთ ეთერს. გიამშვიდობისა მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელსაც. ჩემი და ემილის ყურადღება პირველ რიგში იმ პერიოდში პროდუქტების ღირებულება მიიპყრო და სწორედ აქედან წამოვიდა იდეაც, მოგვეძია ინფორმაცია, რამდენი ჰქონდათ იმ დროის შეძლებული საზოგადოების წევრებს შემოსავალი. ჩვენ კი ყურადღება არც მეტი არც ნაკლები ილია ჭავჭავაძესა და აკაკი წერეთელზე შევაჩერეთ. თუმცა სანამ მათზე ისტორიებს მოგიყვებოდეთ, მანამდე ემილი გვეტყვის იმ პროდუქტების ჩამონათვალს, რომელთა ღირებულებაც კაპიკებს არ სცდებოდა. იმ დროის საქართველოში პირველი მოთხოვნილების საგნები იყიდებოდა გირვანქობით, რაც დაახლოებით 409 გრამს შეადგენდა. ერთი გირვანქა ყველი, მაგალითად თბილისში საშუალოდ ღირდა 20 კაპიკი, ერთი გირვანქა ზეთი 18, ხორცი 14, ბრინჯი 11, ლობიო 8, ხახვი 5, პური 4, მარილი 4, კომბოსტო 3.8, კარტოფილი 1.7, ნავთი 4 კაპიკი. ამონაცემების მიხედვით კი გამოდის, რომ ზემოთ ჩამოთვლილი 11-ვე დასახელების პირველი მოთხოვნილების საქონლის თითო გირვანქის შეძენა შეიძლებოდა საშუალოდ 1.9 რუბლად. ანუ გამოდის, რომ იმ დროის საქართველოში თუ ქონდა საშუალო შემოსავალი მაინც, წესით არც ცხოვრება უნდა გაგჭირვებოდა და არც ვალი უნდა ქონოდა. გეთანხმები ემილ, თუმცა არც ასე მარტივად არის საქმე, რომ იცოდე, როგორც ექვთიმე თაყაიშვილის ჩანაწერებში ვკითხულობთ, ილია ჭავჭავაძეს არა ყოფნი და არც საგურამოს მამულის შემოსავალი, არც ბანკიდან აღებული ჯამაგირი და არც თავისი დის ელისაბედისგან მიღებული დახმარება. და იგი სულაც არ აზვიადებდა, როცა ამბობდა ვალები მაქვსო. ილია ჭავჭავაძის ბანკში წინათ მაინც და მაინც დიდი ჯამაგირები არ ჰქონიათ მოსამსახურეებს, მაგრამ როცა ბანკობიადა მოთავდა და აქციების კონვერსია მოახდინეს, ბანკის შემოსავალმა მოიმატა ისე, რომ ყველა ხარჯის გამოკლებით 9 მილიონი მანეთი რჩებოდა საქველმოქმედო საქმეებისთვის და მოსამსახურეებსაც ჯამაგერი მოემატათ. მაგალითად, ილია როგორც თავმჯდომარე წელიწადში უკვე 5000 მანეთი იღებდა წინანდელი 300.000-ის ნაცვლად. ანუ რა გამოდის, დღევანდელი დაანგარიშებით ილია ჭავჭავაძეს წლიურად თითქმის 9 მილიონი ჰქონდა შემოსავალი, ანუ თვეში მიახლოებით 40.000 ლარამდე. და მაინც ჰქონდა მას ვალი და მაინც მუდმივად თამაშობდა ბანკს. სხვათა შორის, აკაკისაც ილიასავით უყვარდა აზარტული თამაში. ხშირად ღამესაც ათენებდა. აქამდე სანამ ჯიბეს არ ამოიცარიელებდა, რასაც ქვია. თუ ილია უმეტეს შემთხვევაში იგებდა, აკაკი თითქმის ყოველთვის აგებდა. ამ ამბავსაც ექვთიმე თაყაიშვილის ჩანაწერებში ხვდებით. აკაკი მუდამ ფულის ძიებაში იყო. ის ქუთაისის საადგილმამულო ბანკის ყოველთვე პენსიას იღებდა და 100 მანეთის ოდენობით, ანუ დაახლოებით 9300 ლარს დღევანდელი დაანგარიშებით. მაგრამ მას ეს თანხაც არ ყოფილა. როგორც ჩანაწერებიდან ირკვევა, ის ვერ აკონტროლებდა ფულის დანახარჯებს და ცხოვრობდა ხან ქუთაისში, ხან საკუთარ სოფელში, ხან თბილისში. მოგზაურობის დროს ხშირად სასტუმროებში ატარებდა დროს, რაც რა თქმა უნდა დიდ დანახარჯებთან იყო დაკავშირებული. აკაკის ბანკოც უყვარდა. მოკლედ, ხელგაშლილი ცხოვრება უყვარდა, რის გამოც მას თითქმის ყოველთვის ვარი ჰქონდა. ემილ, დამეთანხმები, რამდენი ფულიც არ უნდა ჰქონოდათ ილიასაც და აკაკისაც, მათ მიერ ჩვენი ქვეყნისთვის დატოვებული სიმდიდრე ფაქტობრივად შეუფასებელია და არ გადავაჭარბებთ თუ ვიტყვით, რომ ის კიდევ ბევრ თაობასაც ეყოფა. ასეთი იყო ილიასა და აკაკის ფინანსური მაჩვენებლები და არანაკლებ საინტერესო თემატიკას გიმზადებთ ორშაბათისთვის ემილ ავდალიანი, ასე რომ ჩემგან ბედნიერი უქმები დანარჩენს ემილი გვეტყვის. რაც შეეხება ორშაბათის გადაცემას ბიზნეს ისტორიების შესახებ, ჩვენ ვისაუბრებთ თბილისში არსებულ პირველ სასტუმროებზე. და ძალიან საინტერესოა, რომ მიუხედავად იმისა, რომ იმდროინდელი სასტუმროს ბიზნესი, რასაც ქვია, ჩამორჩებოდა ბევრად რუსეთის დიდ ქალაქებს, ევროპის სხვა ქალაქებს, მაგრამ თბილისში მაინც იქნებოდა ძალიან ბევრი პატარა სასტუმრო და ამ ხრივ, რა თქმა უნდა, გერმანელები და სხვა უცხოელები იყვნენ ძალიან გააქტიურებულები. აუცილებლად უნდა დავუვდოთ ორშაბათს.
თუ არ ჩავთვლით რამდენიმე გრაფიკულ თემას, რომლის თითებსაც მოვიკითხავ, დაახლოებით 11 საათიდან დანარჩენი ბრწყინვალე იყო. დიდი მადლობა ნინი ლონგურაშვილს და ემილ ავდალიანს არაჩვეულებრივი ჩართვისთვის და დაანონსებით ძალიან კარგი ფორმატისთვის ორშაბათის ტრადიციული რუბრიკის. ბრავო, მართლა ძალიან კარგი ინფორმაცია და მასალა იყო, რომელიც დიდი ალბათობით Forbes-ს დაიდება. წარმატებები თქვენ. ჩვენ თვლას გავაგრძელებთ, ოღონდ ჯერ გრძელვადიანი ამითის პროგნოზი უნდა ვნახოთ, შემდეგ უკვე სტუმრებს უმოსპინგლებთ, ასე რომ დაგვაუვდეთ სულ რამდენიმე წუთით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. თულა და დავაგრძელდება საქმიანი დილის სტუდიაში, მაგრამ ჯერ სხვა თემაზე უნდა ვისაუბროთ. საქმიანი დილის სტუდიაში მას ვისაუბრობთ სან-ფრანცისკოში გამართული გლობალური სტარტაპ გრანდის ღონისძიებიდან დაბრუნებულ ვირექს, რომელიც საუკეთესო 50-ეულში მოხვედრის შემდეგ გამოფენაზე საკუთარი სტენდით იყო წარმოდგენილი. შეთანხმებულიც ვიყავით და 11-დან 18 თებერვალამდე გამართულ გამოფენაზე შესაბამისად 50-ეულში მოსახვედრად ვირექსმა 7000-ზე მეტ კომპანიას შორის მოიპოვა კონკურენტული უპირატესობა რიმაინდერისთვის. კონკურენტული უპირატესობის დასამტკიცებლად, მოკლედ ვირექსმა ეს შესაძლებლობა საქართველოს ტექნოლოგიური სტარტაპების ასოციაციასთან ერთად გამოიყენა. ტექნოლოგიური სამყაროს მექადან დაბრუნებული, მოსაყოლი და გასაზიარებელი დარწმუნებული ვარ, ბევრი აქვთ და ამას სატელევიზიო ფორმატში მოკლედ მოვახერხებთ, რა ტენდენციებია და რა არის თუ არა ქართული სტარტაპები არიან თუ არა საინტერესო გლობალური სტარტაპ ეკოსისტემებისთვის. აი ამაზე ვისაუბრებთ თქვენთვისაც უკვე კარგად ნაცნობ ნიკოლოზ გოგოჭურთან, იგი ვირექსის დირექტორი გახლავთ და ჩვენთან ერთად არის გიორგი ტუხაშვილი, საქართველოს ტექნოლოგიური სტარტაპების ასოციაციის ხელმძღვანელი. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. რა ხდება კალიფორნიაში? კალიფორნიაში თბილა. კალიფორნიაში თბილა და ყველაფერი იმაზე იღიმის. ყველაფერი იმაზე შემოსავლები ტრამპი არ უყვართ. ზუსტად ესეა, ოღონდ ძალიან სიძვირი არის ცხოვრების ამბავში, მაგრამ ძალიან საინტერესო გარემო არის, იმაზე კიდევ უფრო საინტერესო, ვიდრე ვთქვათ აქედან ჩანსები და ლეგენდები დადის. ჩვენ ჩამოვიტანეთ ძალიან ბევრი საინტერესო კონტაქტი, ძალიან კარგი დასაწყისი, ძალიან კარგი მოლაპარაკებების. რამდენიმე სტარტაპი ვიყავით წასულები, ანუ როგორც წინა ეთერში ვთქვი, ერთი გავიდა ვთქვათ ამ გამოფენაზე, მაგრამ დანარჩენები ერთად წავედით და ანუ წავიდა პულსარი, წავიდა ვირექსი, წავიდა დონა და ყველამ თავის მიმართულებით შეეცადა რომ კონტაქტები დაემყარებინა და ძალიან საინტერესო კონტაქტები დამყარდა. რა თქმა უნდა, ახლა აქედან რომ მივიდოდით თავიდანვე არ იყო მოლოდინი, რომ იქიდან ჩანდით ფულით ამოვიდოდით, იქ მივიდოდით იმისთვის რომ მოლაპარაკებები დაგვეწყოდა. ჩვენ არ დაგისვამთ, ხალხობაში დაგისვამდნენ. და ამიტომ მოლაპარაკებები დაწყებული არის ძალიან საინტერესო ხალხთან, ანუ ყველაზე მთავარი სილიკონ ველიში არის ზუსტად ის, რომ აი იმ კონცენტრირებულ პატარა ტერიტორიაზე ყველა ადამიანი ვინც გვხვდება პოტენციურად ვიღაცა შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან მნიშვნელოვანი შენი ცხოვრებისთვის რა. მაგალითად თბილისში თუ
უმრავლესობა 100-ზე რო არ ახარ. 100-ზე რო არ ახარ. სრულიად შემთხვევით სადღაც Starbucks-ში შეიძლება შეხვდე ისეთ ადამიანს, რომელმაც შეიძლება შეცვალოს შენი ცხოვრება მთლიანად. ანუ იქ ჩვენ ერთ-ერთ წვეულებაზე მაგალითად სრულიად შემთხვევით აღმოჩნდა Netflix-ის გლობალური დირექტორი რა. და ეხლა Netflix-ის გლობალური დირექტორი კაი ხანს ვერ ნახავდა ალბათ ვერც ერთ ჩვენ პროდუქტს, ხო და ნახა ყველა ჩვენი სტარტაპის პროდუქტი და დაინტერესდა და რაღაცები. დოძიკ მოგწე მიწასაც არ გადააყარა. ანუ ძალიან საინტერესო გარემო არის, იმაზე საინტერესოა ვიდრე გარედან ჩანდა. ჩვენთვის ყველასთვის პირველი ტრიპი იყო კალიფორნიაში და ნუ ძალიან საინტერესო. მოდი კონკრეტიკაზეც მივიდეთ. რამდენად არის საინტერესო ზოგადად ასეთი მასშტაბური და გლობალური კომპანიებისათვის საქართველოში სტარტაპები, აქ დაწყებული სტარტაპები, რა ინტერესი აქვს და თქვენ რა ემოციით ჩამოხვდეთ, რა გჭირდებათ იმისთვის, რომ უფრო მეტად საინტერესო იყოს თუნდაც ასეთი პლატფორმისათვის, ასეთი გლობალური მასშტაბის კომპანიებისათვის ქართული წამწყებები. მოდი მაგაზე მიკერძოებული და სუბიექტური რო არ იყოს შევეცდები მე გავცე პასუხი. სიმართლე გითხრათ, მოლოდინი აქედან ისეთი იყო, რომ თითქოს იქ სულ სხვანაირი ხალხი არსებობს, სულ სხვა სამყაროა, სულ სხვა პლანეტაა, მაგრამ რო ჩავედით პრინციპში პირველი დღე pitch training ან top 50-ის pitch training-ი იყო და არაფერი ისეთი განსაკუთრებული, რა თქმა უნდა, იყო ალბათ ერთი 10 სტარტაპი, რომელმაც ყურადღება მიიქცია, მაგრამ ალბათ დანარჩენ 40-ზე ვიტყოდი, რომ არაფერი ისეთი, რაც აქ ან არ გამიგია, ან გაუკეთებელია, ან ასე შემდეგ. უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ მათი მაინდსეტი, ანუ განსხვავება არის გლობალურ სამყაროზე, გლობალურ მარკეტზე და არიან იქ, სადაც უფრო ბევრად უფრო მარტივი ეკოსისტემა, ბევრად წინ არის და ბევრად უფრო მარტივია კაპიტალის მოძიება. ერთს რასაც დავამატებ კიდევ განსხვავება რაც არის აქ ჩვენი მოლოდინებსა და იქაური მოლოდინებს შორის აქ ყველა ფიქრობს რომ სადღაც ვიღაცა შევხვდები ფულიან ადამიანს და ეტყვი რაღაცას და ეგრევე შემოგახდება ჩანთით ხელში და აუღონ შენ გააკეთე და რეალობა მასე არ არის იქ კარგად ესმით ეს საკითხი და დაახლოებით 9 წლიდან 1 წლამდე ჭირდება ურთიერთობის მომწიფებას იქამდე რომ შენში ინვესტიცია ჩაიდოს ეს არის დიდი განმასხვავებელი ფაქტორი იქაურ სტარტაპებს და ჩვენ შორის ანუ იქ არ არის ისე რომ ფული არა იქ ყველა ეს ვთქვათ სტრატეგიულად ნაბიჯებს დგამს თესავს ასევე მიყვება. ანუ ეგ იყო ყველაზე დიდი განმასხვავებელი. როგორც ასოციაციის ხელმძღვანელმა, იმიტომ რომ ნიკას დაუბრუნდები ვირექსთან დაკავშირებით. მითხარი მეტი პულსარზე, მითხარი მეტი დონაზე, მითხარი მეტი სხვა კომპანიებზე, ანუ ვიდრე მათი დაინტერესდება BMG უფრო დეტალურად, რა ისტორია გადახდა და რა თუ ფლობთ რაიმე ინფორმაციას. როგორ არის პულსარმა პრინციპში პულსარის ცოტა გვიან შემოგვიერთა კალიფორნიაში წასვლის ამბავში, ამიტომ განაცხადი არ შეიტანა top 50 ყოფნაზე, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ იქაური შედეგებიდან გამომდინარე აუცილებლად მოხდებოდა. მან და წამოიღო ბევრი საინტერესო კონტაქტი, რამდენიმესთან აგრძელებს თანამშრომლობას და ერთ-ერთ დიდ კომპანიასთან გააფორმა უკვე NDA და აპირებს თანამშრომლობას, რომელიც ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია ასეთ ცოტა დროში, სულ რაღაც პრაქტიკულად 3 დღე გქონდა ამ ყველაფრისთვის მათ. და წამოიღეს ძალიან ბევრი კომბინატორს ელაპარაკებია. აი ზუსტად ეგ უნდა მეთქვა. წამოიღეს ძალიან ბევრი საინტერესო იდეა როგორ განავითარებინათ და მათ შორის ერთ-ერთი რომელიც არის აპირებენ Y კომბინატორში მომზადებას რა თქმა უნდა არა დღეს და ხვალ, მაგრამ Y კომბინატორში განაცხადის შეტანას, რაზეც ძალიან დიდი შანსები აქვს რომ წარმატებულები იყვნენ და იმ შემდეგ ნაკაჩი მიიღონ. რაც ძალიან დიდი წარმატებაა ქართული სტარტაპისთვის. შეგიძლია დონაზე ასხვებზე რაიმე მითხრა? დონაც პრინციპში აღმოჩნდა რომ დონას სხვათა შორის არ ეგონა თუ მისი სტარტაპი იქ მოთხოვნადი იქნებოდა, მაგრამ ანუ აი მაინც ეგონა რომ სხვა სტარტაპები მე ოპტიმისტი ხალხი ვარია. ჯერ ლოკალურ სტეიჯში. იქ ეგონა რომ ყველაფერი მოგვარებული იქნებოდა, ანუ ამიტომ, ანუ იქ ეგონა ყველაფერი წინ იყო წასული, თუმცა არც თამასე იყო საკითხი და რამდენიმესთან საუბარი, ბევრთან ისაუბრა, მაგრამ რამდენიმესთან უკვე კონკრეტული რაღაცა იდეები და კონკრეტული რჩევები მიიღო, როგორ გარდაეხნა თავისი პროდუქტი ისე რომ ამერიკის კალიფორნიის ბაზისთვის, მინიმუმ კალიფორნიის ბაზისთვის ანუ მოსაწონი ყოფილიყოს მორგებული და აპირებს რომ ამაზე იმუშაოს და იქითაც გაიტანოს თავისი იდეა. ვირექსის გეგმებიდან გამომდინარე, იმ სულისკვეთებიდან გამომდინარე, რომელიც დარწმუნებული ვარ მოყვება დღემდე რაღაც კალიფორნიის ჰავის უფრო კი ხო რაღაცა ჩასუნთქვას უკავშირდება და ბევრ სხვა
არის ვიცი რა აღარ მინდა ხო ხარ გავჩერდე მითხარი გეგმები ვირექსის შემდეგი და თვითონ ანუ რა ნაბიჯების გადაგმებას ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩვენთვის ყველასთვის იყო აი ემოციურ დონეზე იყო ის რომ Silicon Valley-ში ჩვენ ამ top 50-ში გამოფენაში მოვხდით და როგორც აღმოჩნდა ვირტუალური რეალობა ანუ ჩვენ გადმოცემით ვიცოდით მაგრამ ჩვენი თვალით დავინახეთ რომ ვირტუალური რეალობა იქაც ძალიან ახალი ხიდია და იქაც ძალიან საინტერესოა Silicon Valley-ს აი ამ crowd-ში სამ ადამიანმა პირველად ნახა ვირტუალური რეალობა თავის ცხოვრებაში ჩვენი პროდუქტით წარმოიდგინეთ. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და გარდა ამისა თვითონ ეს გამოცდილება აი ამ გამოფენაში მონაწილეობის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე ხუმრობდა ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი იქაური რომ ორი რიგი იყო მთელ ამ საგამოფენო სივრცეში საჭმელზე და ვიარზე. ჩვენთან სულ რიგი იყო და მთელი ქართული გუნდი ანუ ვირექსიდან მე მარტო ვიყავი ჩასული და მთელი ქართული გუნდი გვერდში დამიდგა ანუ დონას დამფუძნებელიც ვირექსი იყო მაგ მომენტში. გიორგიც ვირექსი იყო და ყველაც 100 მეტ ადამიანს გაუგვიჩა. პულსარი გვიან ჩამოვიდა თორე ეგეც იყო. არა, იქ პულსარიც იყო და პულსარის ცოტა. მთელი გუნდი და ყველა ეკითხებოდა რომ ვირექსში რამდენი ხართ და რა ბევრი ვარ და ეუბნებოდნენ და ანუ აი ძალიან კარგი გამოცდილება იყო მაგ ამბავში. ტურისტების დიდ ზრდას ველოდებით წელს. გეგმებს რაც შეეხება, ამ გეგმებს რაც შეეხება, იქ ვინც კი ნახა ეს ჩვენი გამოცდილებები, ვინც კი ნახა ჩვენი პლატფორმა, ყველას ჰქონდა ეს აჰა მომენტი, ანუ ყველასთვის სიახლე იყო ზუსტად ის რომ ჩვენ მივაგენით მეთოდს როგორ ავამუშავოთ ვირტუალური რეალობა რაღაც კონკრეტული ბიზნესისთვის. ეს ყველგან დილემა არის, ყველგან სიახლე არის და როგორც აღმოჩნდა მათ შორის Silicon Valley-შიც. ანუ ყველა აი ამას ეძებს ამის გამოსავალს და ჩვენ რაღაც გამოსავალი ვიპოვეთ და უკვე ვმუშაობთ. და აი ეს იყო აჰა. და იქვე ადგილზევე ორი VC ფონდი დაინტერესდა იმ დონეზე რომ დეკები გავუგზავნეთ და მოკლედ ვლაპარაკობთ იმაზე რომ ვენჩორული ინვესტიცია განხორციელდეს. ეს ლაპარაკი რა თქმა უნდა გაგრძელდება თვეების განმავლობაში, მაგრამ იქ მოხდა ეს პირველი initial რეაქციის გამოწვევა. და აი ეს არის მნიშვნელოვანი. ჩემი აზრით, ყველა სტარტაპი, ვისაც რაღაცა გეგმები მაინც აქვს Silicon Valley-ში წასვლის, დღესვე უნდა დაფიქრდეს იმაზე, რომ რაღაც რამდენიმე დღით ჩავიდეს და ნახოს თავის თვალით რა არის. რაღაცა იქირაოს მანქანა და შემოიაროს Silicon Valley უბრალოდ დაინახოს რა და სცენის მტვერივით არის რა. ანუ აი Silicon Valley-ს აერი რომ შეისუნთქე, უკვე რაღაც მოწამლული ხარ და რაღაცა და ყველაზე მთავარი ეგ აღმოჩენა იყო ჩვენთვის რომ ჩვეულებრივად აი გიორგიც მაგას ამბობდა ჩვეულებრივი ანტრეპრენერები არიან ყველა აბსოლუტურად ანუ მიუხედავად იმისა ამერიკის პრეზიდენტი როდის რას იტყვის ამერიკა დგას იმაზე რა ქვია ჩასულ ხალხზე ხო და შესაბამისად ყველა სტარტაპი სულისკვეთებაზე დგას და ყველაფერი და იქ ამერიკული სტარტაპები იყო 80% გამოფენაზე მაგრამ ყველას აქცენტი ჰქონდა ზოგს უკრაინული და ზოგს აგერ ქართული სვაც შორის დავამატებ ნიკას იმას რომ მე ნიკას მაგურად რომ ვეხმარებოდი ნიკას მაგ მომენტში ჰოლივუდიდან მოსულ ერთ-ერთ საუკეთესო გრაფიკოს გრაფიკოს თუ რაღაც ასეთ იმას შევხვდი და მათთან არის VR-ში მუზეუმის გაკეთებასთან დაკავშირებით. პირდაპირ ლაპარაკი დავიწყე ამასთან და ასევე სადაზღვევოსთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან დიდი ბაზარია. ის კაც პრაქტიკულად ჩემგან ითხოვდა პასუხებს, რომ როდის დავიწყებთ რა გავაკეთოთ. მეთქი ჰაკერ დამფუძნებელი და როგორც გასკიდათ ისკენი. იქნებ თავი მოუყაროთ შემდეგ კვირაში, რომ პულსარით და დონათით დავინტერესდეთ. მეგონი არ იქნება ძალიან კი. ერთი რაც მინდა დავამატო. დაამთავრეთ, დაასრულეთ უკაცრავად აიმჩენი დამატების მერე. განსხვავებით რაც პრინციპში ბონუსად წამოვიღეთ იქიდან, ან ჩვენი მოლოდინი კონტაქტები იყო და ეს ძალიან კარგად დავამყარეთ. სხვათა შორის სტარტაპ გრაინდის 50 ქართული ვარიანტი გამოვიდა იქ, რომ აქედან ყველანი მივიდივარ ჩემთან თქო. ასეთი რაღაც გამოვიდა და 50 ქალაქის გრაინდის დირექტორი მოვიყვანეთ, სადაც Silicon Valley-ში ანუ სტანდარტული ფარტი არის ესეთი, რომ რაღაც სამი კაცი ტელეფონზე იმაშობა და გარდა ამისა, ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ Angel ფონდით შექმნის ვიღაცები არიან, ვისაც Angel ფონდის შექმნა. ნელ-ნელად, რა თქმა უნდა, კავშირები და ვიღაცები Angel-ები არიან, ვისაც უნდათ აქ უკვე ფული შედება და ასოციაციის პრიზმაში საუბრობთ. ასოციაციის კუთხით კი რა გასაკვირველია და ესეც ძალიან დიდი ის არის და კიდევ ერთი გამოჩნდა, რომ საჭიროა აუცილებლად მენტორების წამოყვანა, რომ ჩვენი სტარტაპები გადაამზადოთ, იმიტომ რომ ბევრი არ ჭირდებათ რაღაც გამოვიგოთ. მეტი ნიუსები, ნიკა, მეტი ბრიფები გამოგვიგზავნეთ, რომ ჩვენც ვიყოთ ყველაფრის აუცილებლად შეხვდებით აუცილებლად უახლოეს მომავალში და უახლოეს დღეებში ეკაბაშარო ჩვენ თავი პროდიუსერი ისმენს ამ საუბარს და დავგეგმავთ საინტერესო საუბარს და შეხვედრას მანამდე კი კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს რომ სწორედ ნიკოლოზ გოგოჭური YX-ის დირექტორი და გიორგი ტუხაშვილი საქართველოს ტექნოლოგიური სტარტაპების ასოციაციის ხელმძღვანელი იყვნენ ჩვენი სტუმრები. ეხლა
გავალთ ხან მოკლე რეკლამაზე და შემდგომ უკვე ბეთუცტრის დროა. ციგნის დროა. მინია მაჭარაშვილი და დათო გოლივაძესთან ერთად დათო ახალ ამბოაშია. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. კომპანია ოტომოტორსი, უახლესი ტექნოლოგიები, კვალიფიციური პერსონალი, ჰიბრიდული ავტომობილების სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება უმოკლეს ვადებში, ავტონაწილების და საავტომობილო ზეთების ფართო არჩევანი. ოტომოტორსი, მიიღე მაქსიმალური კომფორტი. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური медპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. მეგობარი, მინდა მომყვებოდეს მხარდამხარ. მომცეს мотиваცია. მომეხმაროს მიზნის მიღწევაში. მაჩვენოს მეთლის მეორე მხარეც. მირჩიოს მიმართულება მარცხნი თუ მარჯვნივ. ჭირდება იყოს მოქნილი, რომ მომერგოს. მითხრას მხოლოდ მართალი. მენდოს და მივენდო. MPC შენი ფინანსური მრჩეველი 2019 წლის დეკემბრიდან ძალაში შედის ნარჩენების მართვის კოდექსით გათვალისწინებული მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, რაც გულისხმობს პროდუქციის მწარმოებლის და იმპორტიორის მიერ პასუხისმგებლობის აღებას ამ პროდუქციისგან წარმოქმნილი სპეციფიკური ნარჩენების შეგროვებასა და დამუშავებაზე. ვალდებულება ეხება ბატარეებს და აკუმულატორებს, ელექტრო და ელექტრონულ მოწყობილობებს, შესაფუთ მასალებს, ზეთებს, საბურავებს, ხმარებიდან ამოღებულ სატრანსპორტო საშუალებებს. ამ მექანიზმის დანერგვით ხდება ნარჩენების სეპარირება, ცირდება ნაგავსაყრელებზე განთავსებული ნარჩენების რაოდენობა, ხდება ნარჩენების რესურსად გამოყენება, ცირდება მავნეზე მოქმედება ჯანმრთელობასა და გარემოზე, იქმნება დამატებითი სამუშაო ადგილები. ავიღოთ პასუხისმგებლობა, ვიზრუნოთ გარემოზე. იფრინეთ უსაფრთხოდ და კომფორტულად ავიაკომპანია ელინეართან ერთად. ხელმისაწვდომი ფასები 22 მაისიდან პირდაპირ იფრინეთ თბილისის სალონიკის მიმართულებით. ყოველ სამშაბათს მხოლოდ 300 ლარიდან. 14 ივნისიდან პირდაპირ რეისი თბილისი ჰერაკლიონის მიმართულებით. ყოველ ხუთშაბათს მხოლოდ 360 ლარიდან. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს www.muzenidis.com. So, this is the trophy these players will be fighting for this season. Now it's my turn to talk. The trophy should be this. I challenge anyone and play you hard for it. Game on, game on. Nobody tested yet. That's gonna be me. I am the only one who get to enjoy it. I live it anytime, wherever it may be. You know I'll blow your mind, or court or in the street. Game on, game on. Are you fighting for this? Cause only one can win. Pass it like a ball, dunk it like a ball. I know that'd be me, the game of cocoa cream. Game on, pass it like a ball, dunk it like a ball. Show me how it's done, how it's done. You gonna do it or what? BMG წარმოგიდგენთ. მორიგი ნარატივი კვლავ განსაკუთრებულ ლოკაციას უკავშირდება და პარასკევი დღის გემოვნებიანი ნარატივის ავტორები არიან დამა სიჭინავა, მუსიკოსი, პიანისტი, ქეთი ჯურხაძე, ღვინის ექსპერტი, ღვინის სკოლა სტუდია კაბისტონის დამფუძნებელი,
ბენო ქაშაკაშვილი, ვინოტელის დამფუძნებელი და ეკა ჭრიტიძე, მეღვინე. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლაღიძესთან ერთად. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. დაწერია დოკუმენტში, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს შიდა მოხმარებისთვის შეიქმნა და საპენსიო რეფორმის რეგულირების გავლენას აფასებს და რომელსაც ამ დრომდე არც სამინისტრო და არც კვლევის ავტორები არ ასაჯაროებდნენ. ანალიტიკის ექსკლუზივი და შეფასებები პირდაპირ ეთერში. რა ეტაპზეა ანაკრიასითის ქალაქ გეგმარებითი კონცეფცია? მთავრობის დიპლომატიური კორპუსის, ბიზნესისა და მედიისთვის გამართული შეხვედრის შემდეგ ანაკრიასითის აღმასრულებელი დირექტორი კეთი ბოჭორიშვილი ანალიტიკის სტუმარია. შეხვდით 3-ზე და 10 საათსა და 45 წუთზე, ხოლო ის, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე, ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია, აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩუქში. დიანა ტრაპაიძე, ნინო ჟიჟილაშვილი, ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები, ლევან ჩხაიძე, ვხედავთ ახლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია, ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. ანონს არცვლით და რა თქმა უნდა პირობასაც ვასრულებთ. წიგნის დროა საქმიან დილაში დათო გორგილაძის და ნინია მაჭერაშვილის წარმოგიდგენთ. მოგესალმებით და გითმობთ ეთერს. დილამშვიდობის მეგობრებო, მოდით განვაგრძოთ თემა, რომელიც წინა გადაცემაში გავშალეთ და ცოტა ხნით დაუბრუნდეთ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას. კონკურსი, რომელსაც ფრანკფურტის საქართველოს პავილიონის იდეისა და კონცეფციის შემქმნელი კომპანია უნდა გამოევლინა, დასრულდა. ჟიურიმ, რომელიც გამომცემლების, მწერლებისა და სხვა პროფესიონალებისგან იყო დაკომპლექტებული, საუკეთესო კონცეფციად გია ბოხუას სტუდიის იდეა აღიარა და შესაბამისად გია ბოხუა და მისი სტუდიის წევრები შექმნიან საქართველოს პავილიონს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე. წარმატებას ვუსურვებ ამ სტუდიას, რადგან მათ იდეაზე ქართული ლიტერატურის წარმატება იქნება დამოკიდებული. მე ძალიან გულწრფელად ვუსურვებ ამ ადამიანებს წარმატებას, იმიტომ რომ ფრანკფურტში პირველადი წარმოდგენა ქვეყანაზე ყოველთვის იქნება მისი სტენდიდან გამომდინარე.
ჩემი ეს არ არის აუცილებელი რომ ეს კონცეფცია და იდეა იყოს რაღაც ძალიან მდიდრული, დახვეწილი და ასე შემდეგ. მთავარია რომ ის გამოხატავდეს ჩვენი ქვეყნის ყოველდღიურობას, ხასიათს და ასე შემდეგ. მაგალითისთვის ახლა მახსენდება ბრაზილია, რომელმაც უმარტივესი სტენდი წარმოადგინა და თავიანთი ხასიათის გამოსაჩენად თელ პავილიონში ჩამოკიდეს ჰამაკები და ადამიანებს თავაზობდნენ ამ ჰამაკებში მოთავსებას და მთელი დღის განმავლობაში ბრაზილიური ლიტერატურის კითხვას. ხო მოტივია, მაგრამ ძალიან მაგარია. კი ბატონო, ბრაზილია იყო ძალიან კარგი, მაგრამ მე ასევე უნდა აღვნიშნო ისლანდიის მაგალითი, რომელსაც ჰქონდა ვიზუალურად ძალიან შთამბეჭდავი სტენდი. კონცეფცია იყო ძალიან ბევრი წყალი, ირგვლივ და ჰქონდათ ასევე აისბერგი. ჩემთვის კიდევ ისლანდია იყო იმიტომ მნიშვნელოვანი, რომ სხვა კომპონენტებისგან, რაც წარმოდგენილი ჰქონდათ ფრანკფურტის წიგნის საერთაშორისო ბაზრობაზე, ყველაზე დიდი ყურადღება და მნიშვნელობა თავიანთ ავტორებს მიანიჭეს და ასევე მკითხველებს. და ეს იყო ძალიან კარგი. გეთანხმები აბსოლუტურად. ახლა კი სტუმარზე გადავიდეთ. დღეს ავასრულებთ იმ პირობას, რომელიც პირველი გადაცემის დროს დავდეთ და უმასპინძლებთ ბიზნესის წარმომადგენელს, რომელიც თავის აყვარელ წიგნებსა და ლიტერატურულ თავგადასავლებზე ისაუბრებს. დღეს ჩვენი სტუმარი გიორგი მელაძე იქნება და სანამ ის რეგალიებს ჩამოვთვლი და ჯერ იმას ვიტყვი, რომ ის ჩვენი ძველი და გულთადი მეგობარია, თუმცა ამ რუბრიკაში ამ სტატუსით არ არის მოსული. რადგან ჯარის კანონი მოითხოვს, მოკლედ გიამბობთ ჩვენი სტუმრის შესახებ. გიორგი მელაძე დაფუძნების დღიდან წლების განმავლობაში იყო თავისუფალი უნივერსიტეტის კანცლერი, მოგვიანებით კი საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო სასწავლებელი ნიუტონის თავისუფალი სკოლა შექმნა და მისი დირექტორი გახლავთ. გარდა ამისა, გიორგი სამშენებლო კომპანია ვინჩი დეველოპმენტის დირექტორიც არის. მისი ნახვა მაყურებელს შეეძლო გადაცემაში რასად როდის, რომელშიც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული გუნდის კაპიტანი გახლდათ. ასევე მისი ნახვა შეეძლოთ პროექტში შეგირდი, სადაც სიმკაცრის მიხედვით რიგით მეორე მენტორის როლს ასრულებდა. დღეს თქვენთვის საინტერესოა არა მხოლოდ მისი ლიტერატურული გემოვნება და რჩევები, არამედ რადგანაც შანსი მოგვეცა, მას გავესაუბრებით სკოლის დირექტორის რანგშიც და შევეცდებით გავიგოთ, რას კითხულობენ მოსწავლეები ან რის წაკითხვას თხოვს მათ სკოლა. რამდენიმე წამში წიგნის დროს გიორგი მელაძე შემოუერთდება. მოგესალმები გიორგი, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი დღეს ჩვენთან სტუდიაში. ესე ადრიანად. დილამშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ კითხვებით. პირველ კითხვას, რასაც დაგისვამ, არის ის თუ შენი ლიტერატურული გემოვნების შესახებ უნდა გკითხო, რომელია წიგნები, რომლებაც შენს ცხოვრებაზე ღვთის გავლენა და რომელი მწერლები დაგეხმარნენ, რომ გამხდარიყავი ის, ვინც დღეს ხარ. ძალიან დიდი არჩევანია, რა თქმა უნდა. პასუხი ცოტა შაბლონური შეიძლება იყოს, მაგრამ მავხსნი. ალბათ კონან დოილია და შერლოკ ჰოლმსი. თუმცა დაკარგული სამყარო ძალიან საინტერესო იყო, მაგრამ ჰოლმს ვერაფერი შეეძება და რატომ აი ეს პასუხი მე მგონი უფრო საინტერესოა, იმიტომ რომ ამ წიგნში როგორც არის წარმოდგენილი აზროვნება, ანუ თითოეულ ნოველაში, თითოეულ ნაწილში, თითოეულ წიგნში არის გარკვეული პრობლემა და ის ამ პრობლემას ხსნის, ხო, იძიებს რაღაცა საქმეს. კი ბატონო, შესაბამისად, როგორ აკეთებს ამას, რატო აკეთებს, როგორ არის, როგორ ლაგდება ლოგიკურად ეს ჯაჭვი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბავშვობიდან ახთოვანებული ვიყავი ამით და მე მგონი ყველაზე მეტად ეს გამომადგა ცხოვრებაში. იმიტომ რომ ცხოვრებაც ესეთია, მთელი ცხოვრება რაღაცა საქმეების, პრობლემების მოგვარება გვიწევს და მიზნების მიღწევა. მაგაში მინდა რომ დაგეთანხმო. იყო ჩემს ცხოვრებაში პერიოდი, როცა ვცდილობდი რომ რაღაც განსხვავებული ყოფილიყავი ამ გემოვნების მხრივ და ვამბობდი რომ აი პუარო ბევრად უფრო დახვეწილი პერსონაჟია ვიდრე ჰოლმსი. რაღაც პერიოდის მერე გავაცნობიერი რომ ეს იყო ყველაზე დიდი სისულელე, რაც კი მithქვამს. პუარო კარგია, მაგრამ ჰოლმსი სხვა სიმაღლეა აბსოლუტურად. ჩემი მეორე კითხვა ეხებოდა იმას თუ როგორი ჩვევა გვაქვს უბრუნდები თუ არა წიგნებს უკვე წაკითხულ წიგნებს. ნუ ცხადია და მე დარწმუნებული ვარ რომ ჰოლმს უბრუნდები წლიდან წლამდე, მაგრამ ზოგადად თუ გაქვს ეს ჩვევა, თუ წიგნი მოგეწონა ან თუ მან შენზე გავლენა იქონია, შემდეგ თუ ჩახედავ ხოლმე ისე.
იშვიათად მართალი გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრია, ხო, ლიტერატურა ყოველწლიურად სულ ახალ-ახალი საინტერესო რაღაცები გამოდის, ამიტომ დაუბრუნდა დრო დახარჯო ისეთ მცირედ რომ იგივეს ხშირად ვერ ხდება. კი არის ხოლმე ეს ტენდენცია რაღაც მომენტში ბავშვობაში წაკითხულს მერე წლების მერე სხვანაირად უყურებ, ან ორიგინალში კითხულობ, ან რაღაც მსგავსი, მაგრამ მე მგონი რომ ახალ-ახალი წაიკითხო უფრო საინტერესოა, ვიდრე მუდამ დაუბრუნდა რაღაცა ძველს. აი დრო ახსენეთ წეღან და მოდი მაგ მიმართულებით გავაგრძელოთ საუბარი. შენ ყოველდღიურად აკეთებ ძალიან შრომატევად საქმეს. უძღვები სკოლას, კომპანიას და კიდევ სხვა ბევრ რამეს უთმობ დროს. მაინტერესებს და ასეთ ადამიანს ვიცნობ ძალიან ბევრს მე. თითქმის ყველა მათგანი ამბობს, რომ მხატვრული ლიტერატურისთვის მათ არც-ერთი წამი არ რჩებათ დღის განმავლობაში. შენ თუ ახერხებ დღეს ესეთ დატვირთულ პერიოდში წიგნისთვის დროს გამონაკვეთს და როდის დღის რა მონაკვეთში? იშვიათად ნამდვილად სწორი პასუხია, მჯერა ყველასი, ძალიან ცოტა დრო რჩება მაგისთვის. ვახერხებ დაგეგმილი რაღაც ესეთი დრო არ მაქვს, გააჩნიან, როდის რა ხდება. ამის უცხოთშორის ტექნოლოგიები კარგია, Kindle მაგალითად ძალიან მოსახერხებელია, თუმცა კლასიკურად, ასე ვთქვათ, წიგნიც სხვა მომენტი აქვს. რაც შეეხება ახლანდელებს, ну აი მაგალითად ლიტერატურაში აი აკუნინი, ანუ ჩხარტიშვილი ძალიან ვთქვათ საინტერესოა, მაგალითად ფანდორინის სერია და ну მისთი ერთი რო გამოყო, თორე ეს რა თქმა უნდა ბევრი საინტერესო წიგნი გამოდის. დრო ყოველთვის ცოტაა და ყოველთვის წიგნი ბევრად მეტია, ვიდრე გინდა რომ წაიკითხო, კი. გიორგი, რა ხდება სკოლაში? არჩევს თუ არა თქვენი სკოლის ადმინისტრაცია ეგრეთ წოდებულ კლასგარეშე ლიტერატურას, რაც მოსწავლეებმა უნდა წაიკითხონ პროგრამის მიღმა, თუ ეს არის აბსოლუტურად პედაგოგზე დამოკიდებული და მისი პრეროგატივა გახდა? ხო, არა, ეს ძალიან საინტერესო პროცესია და ბევრი მხარეა ამას ჩართული. ძირითადად ამაზე რა თქმა უნდა მუშაობს ლიტერატურის კათედრა, მაგრამ რჩევები და შეთავაზებები სხვა კათედრებიდანაც მიიღება და არსებობს ძალიან ასე ვთქვათ გრძელი სია, რომელიც მუდმივად რაღაცა იქ იცვლება ან რაღაცა ემატება. მოსწავლეებს ძალიან ბევრი წიგნი აქვს წასაკითხი როგორც პროგრამის შიგნით, მე ვგულისხმობ ჩვენი პროგრამის, ანუ ეროვნული სასწავლო გეგმის გარდა და ისე ზაფხულში უფრო დიდი არჩევანი აქვს, ზაფხულში დაახლოებით მინიმუმ 10 წიგნი არის, საიდანაც ისინი ირჩევენ რამდენიმეს, რომელსაც კითხულობენ და მე ამის განხილვა ხდება ყოველთვის, ანალიზი, მსჯელობა, დებატები ხდება მაგაზე. ამის წინ ვითვლიდით და დაახლოებით 200-მდე წიგნი უნდა წაიკითხონ ეროვნული სასწავლო გეგმის გარდა, სანამ სკოლას დაამთავრებენ. ნუ ეს მინიმუმ, ვიღაცა რა თქმა უნდა ბევრად მეც კითხულობს. ხო, ეს წიგნი კარგი შედეგია. მე შევსწრები ვარ ამ განხილვებს მოსწავლეებს და ძალიან შთამბეჭდავია. იშვიათად მინახავს ეს თავისუფალი აზროვნება, როგორც აი მაგ განხილვების დროს. ერთ საინტერესო შემთხვევას მინდა რომ შევეხო. ბოლომდე გადამოწმება ვერ მოვასწარი, ეს ნამდვილად მართალია თუ არა. მაგრამ ვრცელდება ხმა, რომ შეერთებულ შტატებში ზოგიერთ შტატში და ზოგიერთ სკოლაში, რა თქმა უნდა, დაიწყეს ასე ვთქვათ, ნუ მოკლავ ჯაფარას და ტომ სოიერის ამოღება პროგრამებიდან. ჰეკლბერფინზე უფრო სწორად, ტომ სოიერზე არ გამიგია, ჰეკლბერფინზე გავიგე და მიზეზად სახელდება რასისტული ტერმინოლოგია. კი ბატონო. პირველ რიგში მაინტერესებს შენ როგორც სკოლის დირექტორს მიგაჩნია თუ არა სწორად ეს და მეორე რაც მაინტერესებს არის ის თქვენთან სკოლაში არის თუ არსებობს თუ არა რაიმე სახის აკრძალული ლიტერატურა, ну გულისხმობ რა თქმა უნდა არ გულისხმობ ესეთ 18+ ლიტერატურას, რომელიც ხადია არ იქნება დაშვებული. გასაგებია. კი, სამწუხაროდ მე ვიტყოდი ნამდვილად შესაბამას იმართლეს ეს ინფორმაცია, ეს არ არის მთლიანად შეერთებულ შტატებს არ ეხება, ეს გარკვეული საგრაფოებო კაუნტის ასე ეძახიან, რომელიც წყვეტენ ამ პოლიტიკას, იქ არაერთგან იქნა ესეთი გადაწყვეტილება მიღებული. რაც საინტერესოა, ბიბლიოთეკებში ტოვებენ ამ წიგნებს, მაგრამ ასე ვთქვათ, სასწავლო პროგრამიდან მათ იღებენ. მე არ ამგონია რომ ეს სწორი იყოს. არანაირად არ ვეთანხმები მაგას, იმიტომ რომ
ну იმასა თავი დავანებოთ რომ რაღაცა კლასიკა არის და უკვე სხვა სტატუსი აქვს ამ წიგნებს აქ სხვა მომენტია მოდი ანუ მიზეს შევხვდეთ რატო აკეთებენ ამას ხო ამიტომ ამას ამბობენ რომ ჩვენ უნდა დავიცვათ თქვა ჩვენი მოსწავლეები იმ თუნდაც იმ ტერმინოლოგიისგან რომელიც იქ არის და ნუ ვიღაცას რაღაცა არ ეწყინოს მაგრამ მე მგონი რომ ეს აბსოლუტურად არასწორია იმიტომ რომ საუკეთესო მეთოდი რომ დაიცვა ადამიანი რამისგან არის რომ ის პირიქით ის იყოს უფრო განათლებული და მას უფრო კარგად ესმოდეს ანუ მას პირიქით უნდა ვაჩვენოთ როგორ იყო რა ეპოქა იყო და რა ხდებოდა რატო არის ის ტერმინოლოგია გამოყენებული ამას რა ისტორია ქონდა როგორ განვითარდა და ახლა შესაბამისად უკვე თვითონ გადაწყვეტავს რომ ანუ ამას ყველაფერს და ეცოდინება ეს თლიანობაში და არა ისე რომ ჩვენ ავგზავნოთ რომ არა მოდი ჩვენ დაგიმალავთ ახლა წიგს და მე შენ თუ რაღაც შემთხვევით რაღაც წააწყდები კი ბატონო წაიკითხავ თუ არა და ჩვენ რაღაცნაირად ისე ვთქვათ პარნიკში გამყოფებთ ეგრეთ წოდებული შესაბამისად ნიუტონის სკოლაში არ არსებობს ვთქვათ მსგავსი ფაქტები როცა თქვენ უბრალოდ მოსწავლეებს რაღაც წიგნი კონკრეტული არა რა თქმა უნდა არა პირიქით ოღონდ რაღაცა ბევრი წაიკითხონ და ბევრი იმსჯელონ და იკამათონ და პირიქით მაგაში ვეხმარებით არა თუ უგზავნოთ ამას გასაგებია და დღეისთვის ბოლო კითხვას დაგისვამთ რა ხდება თქვენთან ბიზნეს ლიტერატურის მიმართულებით შენ პირადად კითხულობ თუ არა წიგნებს და გეხმარება თუ არა ეს ყველაფერი პროფესიულ განვითარებაში დამატებით დიდად ბიზნეს ლიტერატურის მოყვარული არ ვარ, მთელი ეს რაღაცა სერიები რო არის, წაიკითხე და ისწავლე მენეჯმენტს, გეცოდინება გამოხვალ ლიდერი, ანუ ეს რაღაცა იქიდან შეიძლება აიღო, შეიძლება რაღაცები გამოგადგეს, მაგრამ ეს პრაქტიკაში თუ არ განახორციელდა რეალურ ადამიანებთან ერთად ეს თუ არ დადასტა და თუ არ იმუშავა ამან და შენ სტილს თუ არ მოარგე, სწორედ ხელოვნურად ვერანაირებს ვერ გასწავლის. თუმცა დრო მაქვს ვეცნობი ხოლმე, როგორც ვუსმენ ამ შემთხვევაში აუდიო წიგნები და თბილისში არსებული საცობები საკმაოდ ვთქვათ ხოლმე ეხმარება თუმცა მაგალითად იგივე რაღაცა წიგნები განათლების შესახებ ან რაღაც არქიტექტურის შესახებ ესენი ბევრად უფრო მაინტერესებს ვიდრე წმინდად ვთქვათ მენეჯმენტი გარდა იმისა რომ ისწავლა ამ წიგნებიდან იქ არის ძალიან ბევრი ახალი ამბავი ახალი ინფორმაცია ამ კონკრეტული დარგებიდან კონკრეტული პროფესიიდან, რადგან შეგიძლია რომ უბრალოდ შენი პროფესია ის გაიგო და გაიცნო და სხვა ქვეყნების გამოცდილება გაიზია. ერთ ჩევას ვთქვათ მიცემდი განსაკუთრებით ახალგაზრდებს, როგორც წესი, იქ არის სულ ლაპარაკი ძალიან დიდ კომპანიებზე, რა გააკეთა Microsoft-მა, იმ McDonald's-მა, შემდეგ ის ამას ფილიალი, ვთქვათ, ან ფრანჩიზა რო გასცა, ხარისხი როგორ აკონტროლებს, ეს თუ ძალიან ვთქვათ, საინტერესო და რომანტიკული თემებია, მაგრამ რაღაცა რეალურ ცხოვრებაში დააგვირდნენ, აი უბანში თონე როგორ მუშაობს და რატო დგას რიგი იქ და არა აქ და რა გააკეთა ადამიანმა სწორად ან მეწარმე ენტერპრენიორმა და მე მგონი აი ცხოვრებიდან შეიძლება უფრო კარგი მაგალითების და უფრო კარგი რაღაცების სწავლა. მე მგონი ხშირ შემთხვევაში ქართულ ბიზნესის მიმართულება სადაც ასწავლიან ხშირ შემთხვევაში აი იმ კათედრებზეც არის ხომ ეს პრობლემა, როცა რაღაც საერთაშორისო ეგრეთ წოდებულ кейსებზე ესაუბრებიან ლექტორები და სინამდვილეში აი ქართული кейსები უფრო საინტერესო ალბათ აღმოჩნდებოდა სტუდენტებისთვის ჩვენ არის ქართული кейსი და მაგაშია საქმე. кейსისთვის ბოდიში მაყურებელთან ესეთი კაცრად არა ქართული სიტყვის გამოყენების გამო ვერ მოვიფიქრე შესაწყვის. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ და შევხვდებით შემდეგ პარასკევს. მადლობა. მადლობა გიორგი მელაძეს სტუმრობისთვის, მადლობა მასპინძლობისთვის, თანაწამყვანობისთვის, პარტნიორობისთვის, არაჩვეულებრივი ნარატივისთვის. დღევანდელი და მომავალი საინტერესო ეთერებისთვის. მშვენიერი და არაჩვეულებრივი ვიზუალისთვის. დინიაც მეთანხმება. ვიცოდი რომ დადგებოდა ეს მომენტი. რა თქმა უნდა, მე ამ შანსს ხელიდან როგორ გავუშვებ. მადლობა თქვენ ჩემო მეგობრებო და მადლობა რომ წიგნის დრო ესე ძალიან აგრესიულად და ძალიან წარმატებით კრებს რეიტინგს. მადლობა თქვენ ჩართულობისთვის და ყველაფრისთვის. გავიდეთ ახლა მოკლე რეკლამაზე, გავაციოთ სტუმარი და სულ მალე რამდენიმე წუთში უკვე ვკიბრუნდებით. ჩვენი კიდევ მორიგი სტუმრებით შოთა შემოგვიერთდა და მოკლედ საინტერესო თემები გვერდისცემ.
გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდარგი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად. ჩვენი მისია ვიზღვნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. 13 მეგაპიქსელი ძირითადი და წინა კამერა. ორივე კამერით ერთდროულად გადაღება. CES-ის ოპტიკური სისტემა, 4 გიგაბაიტი ოპერატიული და 64 გიგაბაიტი შიდა მეხსიერება. შეიძინეთ Nokia-რბა გოლეთიანი ჰოლოგრამით. ონლაინ მაღაზიაში goletiani.g. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden ბათუმი, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558-99-08. მისამართი, ბათუმი, გამსახურდიას 28-30. გახსენით 1 წლიანი ანაბარი ლარში და მიიღეთ გაზრდილი საპროცენტო განაკვეთი და საჩუქრები VTB ბანკისგან. რაც უფრო დიდია თანხა დეპოზიტზე, მით მეტი საჩუქარი გელით. სასაუბრო დრო მობილურზე 1 წლის განმავლობაში. პირადი ბანკირის მომსახურება და რაც მთავარია ბილეთები UEFA-ს ჩემპიონთა ლიგაზე ან მსოფლიო ჩემპიონატზე ფეხბურთში. VTB ბანკის ვადიანი ანაბარი ლარში. სანდო და ხელსაყრელი არჩევანი. თემქაზე მომხდარი შემზარავი ფაქტის დეტალები. თბილისის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა 1997 წელს დაბადებული ლ განზრახველობის ბრალდებით დააკავეს. ბრალდებულმა მჩურის ძიების მოტივით მეგობარს ცივი ერაგის ხეულის სასიკვდილო ჭრილობები მიაყენა და შემთხვევით ადგილიდან მიემალა. რა მოხდა გუშინ განთენიისას თემქაზე? სტუმრები, პირდაპირი ჩართვები და გამოძიების დეტალები დღეს საღამოს 8-ზე. შემაკავებელი ორდერი Facebook პოსტის გამო, რომელიც ყოფილ ქმარს, ყოფილ მამამთილს, ყოფილ დედამთილს ეხება. სიტყვის თავისუფლება შემეზღუდა, რომ ჩემი ხმა საზოგადოებას აღარ მიწვდენოდა და შემდეგ ჩემს წინააღმდეგ ებრძოლათ. დიაგო შხეთელიანისა და მისი ყოფილი ქმრის ამბავი, რომელსაც საზოგადოებაში ფართო გამოხმაურება მოყვა. ეს რომ ესე მშვიდად გაგრძელებულება პირი, რომელსაც 8 იარაღი ჰქონდა სახლში, და თავისუფალი იქნებოდა და მე და ჩემი შვილი ისევ შიშის ქვეშ ვიქნებოდით. ყოფილი ქმარი, რომელსაც ახლა წინასწარი პატიმრობა აქვს შეფარდებული. ოჯახის წევრის მიმართ ძალადობა, სისტემური შეურაცხყოფა, შანტაჟი ან დამცირება, იგივე ქმედება ჩადენილი არასრულწლოვნის თანდასწრებით. რა ხდებოდა ოჯახში და როგორ გახმაურდა ისტორია. დიაგო შხეთელიანი, მისი ადვოკატი და ყოფილი ქმრის ადვოკატი სტუმრად პირველებში. დღეს საღამოს 8-ზე. ვეთით უდგავართ ჩვენ ძმებს, მუშებს, რომ შრომა საქართველოში იყოს უსაფრთხო. ყველა უნახეთ ჩვენი თვალით როგორ გვეღუპებიან ძირსეული ხალხი, რომლებიც ქვეყანას აშენებენ და ქმნიან დოვლათს. მე პირველი მეშახტე უერთდები საპროტესტო აქციას, რათა შრომა გავხადოთ უსაფრთხო. მუშა, რომელიც ჯერ არ მომკვდარა მე ვარ. აქცია გზავნილით. რეგიონებიდან თბილისში და ვარდების მოედნიდან პარლამენტის შენობამდე. მუშები დედაქალაქში მსვლელობის მოსაწყობად ჩამოდიან. მსვლელობის შემდეგ რეგიონებიდან ჩამოსული მუშები ჩვენ სტუდიაში მოდიან. დღეს საღამოს 8-ზე აქციის მონაწილეები პირველებში.
BMG წარმოგიდგენთ მორიგი ნარატივი კვლავ განსაკუთრებულ ლოკაციას უკავშირდება და პარასკევი დღის გემოვნებიანი ნარატივის ავტორები არიან დამა სიჭინავა, მუსიკოსი, პიანისტი, ქეთი ჯურხაძე, ღვინის ექსპერტი, ღვინის სკოლა სტუდია კაბისტონის დამფუძნებელი, ბენო ქაშაკაშვილი, ვინოტელის დამფუძნებელი და ეკა ჭრიტიძე, მეღვინე. ეს ქალების ნარატივია, ვანცა ლაღიძესთან ერთად. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს ტევე პირველზე. დაწერია დოკუმენტში, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს შიდა მოხმარებისთვის შეიქმნა და საპენსიო რეფორმის რეგულირების გავლენას აფასებს და რომელსაც ამ დრომდე არც სამინისტრო და არც კვლევის ავტორები არ ასაჯაროებდნენ. ანალიტიკის ექსკლუზივი და შეფასებები პირდაპირ ეთერში. რა ეტაპზეა ანაკლიასითის ქალაქგეგმარებითი კონცეფცია, მთავრობის დიპლომატიური კორპუსის, ბიზნესისა და მედიისთვის გამართული შეხვედრის შემდეგ ანაკლიასითის აღმასრულებელი დირექტორი ქეთი ბოჭორიშვილი ანალიტიკის სტუმარია. შეხვდით 3-ზე და 10 საათსა და 45 წუთზე, ხოლო ის, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე, ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. 46 ადგილი 180 ქვეყანას შორის. ასეთია საქართველოს შედეგი 2017 წლის კორუფციის აღქმის ინდექსში. 46 ადგილი წინა წელთან შედარებით 1 ქულით და 2 საფეხურით გაუარესებული მაჩვენებელია. ლიდერებს რომ ვერ დავეწევით, ეგ გასაგებია. პირველ ადგილს 89 ქულით ახალი ზელანდია იკავებს, დანიას 88 ქულა აქვს, ფინეთს 85 ქულა, არც სომალი ვართ 9 ქულით, მაგრამ ფაქტია რომ უკან გადადგმულ ნაბიჯს თავისი მიზეზები აქვს. აი ამ მიზეზებზე და რეალურად შედეგზე ვისაუბრებთ გიორგი ონიანთან ერთად საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილეს მასპინძლობთ საქმეებში გიორგი კავაშიძე. გამარჯობა. მოხარული ვარ გიმოსპინძლობთ. პოლიტიკური წრეების წარმომადგენლების ნაწილმა ამ ინდექსთან დაკავშირებით ზოგადად ინდექსთან დაკავშირებითაც სკეპტიციზმი გამოხატა. თვითონ ინდექსთან მიმართებაში, იმიტომ რომ გუშინდელი პოლიტიკური თოქ-შოუების ძირითადი ნარატივი მაინც ეწონებოდა კლება მომატების და იმის თემას. ამაზე მივალთ თლა ორთავემ კარგად ვიცით, გულისხმობთ TI-მას და BMG-მას, მაგრამ რა ზომავს ეს ინდექსი, რატო არის ის მნიშვნელოვანი და რატო არის მნიშვნელოვანი ნებისმიერ მის ცვლილებაზე, დადებითი თუ არ ყოფნის მიმართულებით გქონდეს ჩვენი რეაქცია. ილგა გრიგოლია, არა ვარ გიორგი ისაკაძე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, დიდი პატივია თქვენთან ეთერში ყოფნა, პირველად ვარ დილის ეთერში. მადლობა. იცით ეს ახლა ჩვეული არის საქართველოსიც და მე მგონი არა მარტო საქართველოში, რომ რაღაც სარკეზე ბრაზდებიან ხოლმე, როცა რაღაც არ მოწონთ ანარეკლია. ეს ინდექსი 25 ქვეყნდება წელს, ქვეყნდება მსოფლიოს მასშტაბით და არის ერთ-ერთი ყველაზე თუ არა ყველაზე ავტორიტეტული ინდექსი, რომელიც კორუფციის შესახებ წარმოდგენას იძლევა. ეს ინდექსი თავისთავად დამყარებული არის სხვადასხვა საერთაშორისო რეიტინგებზე თუ გამოკითხვებზე, 10-ზე მეტ რეიტინგზე, ამიტომ რაღაც ამ კრეფსიტი არის, დიახ, რაღაც ძალიან ისეთი ჭკვიანური მეთოდოლოგია ამის უკან, რომელიც დიდი ხანია მზადდებოდა, შემდეგ იხვეწებოდა
და ანუ ამის რაღაცა ტენდენციურობა და საუბარი უბრალოდ არასერიოზულია და კრიტერიუმებს ჩავყვეთ. მეთოდიკა არის საინტერესო, იმიტომ რომ გუშინ აგრეთვე დაემთხვა ის, რომ გამოქვეყნდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ესე იგი შავი ასე ვთქვათ მშპ-ის შავი ჩრდილოვანი ეკონომიკის ინდექსი, სადაც საქართველომ ისეთი შედეგები აიღო, რომ თუ ეს ჩრდილოვანი ეკონომიკა მართლა არსებობს 50%-ზე ბევრი იყო, ესე იგი გაცილებით წინ ყოფილვართ ვიდრე თავი გონია და ძალიან ბევრი კითხვა დაისვა მეთოდიკის მიმართულებით. აქაც რაზე არის დამყარებული მეთოდიკა? ეს არის მხოლოდ გამოკითხვა, ანუ survey based თუ არის კიდე რაღაც კომპონენტები, რომელიც უფრო რაოდენობრივ ანალიზზე ამყარებს ამას. არა, ეს survey based არ არის, ეს არის, როგორც გითხარით, სხვადასხვა ავტორიტეტული გამოკითხვების რაღაცა კრეფსითი ინდექსი, რომელიც რაღაც სხვადასხვა წილი ენიჭება ამ სხვადასხვა გამოკითხვებს. აი ერთ-ერთი არის მაგალითად ბელტელსმანის ინდექსი და სხვა ასეთები. და აი მათი რაღაცა საშუალოც არ არის ეს, ხო, ანუ რაღაცა ძალიან ისეთი მეთოდოლოგია ხომ ძალიან შორს წაგვიყვას ამაზე საუბარი, მაგრამ პროგნოზებით დამტკიცებული არის უკვე ემპირიულად, რომ რეალობას ასახავს ეს ინდექსი. არა მარტო საქართველოში, ზოგადად სოფლიოში. ამიტომ არის რომ ამას ყველაზე დიდი ყურადღებით ეკიდებიან ხოლმე ქვეყნების მთავრობები, არა მხოლოდ ქვეყნის მთავრობები, არამედ სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუტები, ინვესტორებიც მათ შორის რეალურად ასახავს. ინდექსებთან დაკავშირებით კიდევ ერთი მანიპულირებადი გამოთქმა არის ხოლმე, რომ ჩვენ კი არ გავახიეთ უკან სხვებმა გაგვისწრეს. რეალურად ამ შემთხვევაში ფულის კლებასაც ჰქონდა ადგილი, თქვა წინა ინდექსებთან დაკავშირებით, რომელზეც იყო ასევე რამდენიმე დღის წინ მოსაზრებების გაცვლა-გამოცვლა სხვადასხვა პოლიტიკური ძალების მხრიდან. ამ შემთხვევაში რისი გაუარესება ვაჩვენეთ, ის ერთი ფულის კლება, რას სადამდე მიგვიყვანა და მეორეს მხრივ იყო თუ არა რაიმე ცვლილება მეთოდოლოგიის დაცვლაში, იმიტომ რომ ესეც ხდება ხოლმე ზოგ შემთხვევაში ასეთი რეიტინგების მაჩვენებლების ცვლილების. მეთოდოლოგიაში არანაირი ცვლილება არ ყოფილა შარშან. ბოლო ცვლილება მეთოდოლოგიაში 2012 წელს და ამის შემდეგ ეს ინდექსი გახდა უფრო მეტად შედარებადი წლებითაც და ქვეყნებს შორისაც. ამიტომ აქ კითხვა ამაზე არ არის. რაც ეხება კლების კომპონენტს, რომელი კლების კომპონენტს აი ესე ვერ გამოყოფ აქედან. თუმცა თვითონ TI-ის საერთაშორისო გამჭვირვალობის, ასე ვთქვათ, მთელი კონცეფცია მდგომარეობს იმაში, რომ ეს კეთდება ცენტრალური ოფისის სამდივნოს მიერ, თუმცა არიან რეგიონული წარმომადგენლობები, როგორც ჩვენ ვართ, რომლებიც სწორედ ხედავენ რეალურად რა გაუარესდა და რაში არის პრობლემა. ჩვენ ვისაუბრეთ კიდეც ამ პრობლემებზე და ეს არის ის პრობლემა, რომელზეც რაღაც უკვე სამწუხაროდ ტრადიციულად გამოდის, რომ საუბრობთ, ხო? ანუ დაბალანსების და შეწონასწორების პოლიტიკის, ანუ checks and balances პრობლემები, რომელიც გვაქვს, არაფორმალური მმართველობა, არაფორმალური ჩარევები არაავტორიზებული პირების მიერ, სასამართლოში პრობლემები, მათ შორის კორუფციასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. შეგვიძლია ჩაუღმავდეთ ამ თემასაც. ზოგადი შედეგი, ან როგორ შეიძლება შევაფასოთ, ჯერ საქართველოს ისტორია ამ ინდექსში როგორ არის, რა ადგილს იკავებდა, როგორია ჩვენი პროგრესი მაგალითად ბოლო 10 წლის მანძილზე და ამასთანავე, ასე ვთქვათ, მაინც რაღაცა პირველ მეოთხედში ვართ თითქმის ქვეყნების, შეგვიძლია თუ არა, თუნდაც ეს 46 ადგილი განმეხილოთ წარმატებად. ხო, ნუ ეგ ხა ჭიქა ნაკლებად ნახევრად სავსე თუ ცარიელის ამბავია. 180 ქვეყანას შორის 50 მშპ-ი ფაქტია რომ არ ვარ, ესე იგი უფრო კარგად ვარ ვიდრე ეკონომიკა ამის საშუალებას გვაქვს სიტყვაზე, ესეც ხო შეიძლება ასეთი ინსულტი. კი ბატონო, უნდა ავიღოთ ის რაზე გვინდა ჩვენ სწორება, ხო, ეხლა ჩვენ თუ ვედრებით რაღაც კონკრეტული ქვეყნების დასახელება არ მინდა, მაგრამ რაღაც პოსტსაბჭოთა რეგიონს, ბალტიის ქვეყნების გარდა, ან რაღაც ცენტრალურ აზიას, ან რაღაც ჩვენს ძალიან ახლო სამეზობლოს, კი მათთან შედარებით კარგად ვართ. არა მხოლოდ ამ მიმართულებით, ხო, ბევრი სხვა კვლევები თუ შეფასებები ამას იძახის, მაგრამ ჩვენ საით მივდივართ და რა არის ჩვენი ამბიცია, ვის გვინდა შევედაროთ. გვინდა რომ ვიყოთ ევროკავშირთან ახლოს გვინდა ვიყოთ სტანდარტებითაც, ცხოვრების წესითაც და რაღაც მენტალობითაც. თუ მათთან გვინდა, მაშინ პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ ყველა გვისწრებს. ძალიან ახლოს არიან ჩვენთან ამ ევროკავშირის რამოდენიმე ქვეყანა, თუმცა მაინც ჩვენ მათ ქვემოთ ვართ.
მნიშვნელოვანი რაც თქვენ ახსენეთ შოთა არის რომ როგორ ვითარდებოდა და რასაც ჩვენს ბოლო განვითარება ამ ინდექსის ხო სამწუხაროდ ბოლო 5-6 წლის განმავლობაში ჩვენ რაღაცა თითქოს ერთ დონეზე ვართ რაღაცა სტაგნაცია განიცადა ამ რეიტინგმა და ეს არის მხოლოდ ერთის მაჩვენებელი რომ არაფერი მნიშვნელოვანი ანტიკორუფციული მიმართულებით ამ ქვეყანაში არ მოხდარა გასაგებია რომ ჩვენ 2000-ის შუაში გქონდა ის დიდი ნახტომი როდესაც ჩვენ დავამარცხეთ ფაქტიურად დაბალ დონეზე კორუფცია, რაც პრობლემა იყო ამ ქვეყანაშიც და რეგიონშიც და სოფლიოს ბევრ ქვეყანაში და ეს ძალიან მაგარი იყო. რეგიონში პრობლემა რჩება. კი, რჩება, მაგრამ ჩვენ ამის მერე ფაქტობრივად არაფერი გვიქნია. ის მაღალი დონის კორუფცია, რომელიც მანამდეც იყო პრობლემა, რომელზეც საუბრობდით ჩვენ 2012 წლამდეც, ეხლაც გრძელდება და თუ არ ვიტყვით რომ რაღაც ახალი მიმართულებებიც კი შეიძინა. აი მაგალითად, რაც ჩვენ ძალიან გვაშფოთებს არის კორუფციის ნიშნები და კორუფციის რისკები და ეჭვები სასამართლო სისტემაში, რომელიც დიდი ხანია ამ ქვეყანაში არ ყოფილა. TI-ის ყველა კვლევას როგორც წესი, ეს ცენტრალური ოფისის კვლევა აქვს ხოლმე რეკომენდაციები, აი რა უნდა გავაკეთოთ, რომ სიტუაცია უკეთესი გახდეს. ამ შემთხვევაში საქართველოზე ალბათ კონკრეტულად არ იყო რეკომენდაციები, მაგრამ არსებობს რაღაცა უნივერსალური წესები, რომლითაც ამ ინდექსში შესაძლებელია გააკეთო პროგრესი. აი ამ უნივერსალური წესებიდან საქართველოზე ადაპტირებადი ნაწილი რო ავიღოთ, რა რეკომენდაციები შეგვიძლია მივცეთ მთავრობას, რომ გაატაროს რაღაც რეფორმები, რომ წავიწიოთ წინ. აი მან დუერ დაგეთანხმებით, შოთა კორუფციასთან ბრძოლის უნივერსალური წესები არის მხოლოდ ის, რომ რაღაც ვინც ჩაიდეს კორუფციაში უნდა დასაჯო. თუმცა ყოველთვის გამოწვევებზე მიბმული უნდა იყოს კორუფციასთან ბრძოლა. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ თუ საუბრობთ მაღალი დონის კორუფციაზე, სწორედ მაღალი დონის კორუფციას უნდა, ასე ვთქვათ, მიზანმიმართულად დავარტყათ. და ჩვენი რეკომენდაცია არის ერთ-ერთი სწორედ ის, რომ სახელმწიფომ გადადგას ის ნაბიჯი და შეიქმნას დამოუკიდებელი ანტიკორუფციული ორგანო, რომელიც კონკრეტულად და განსაკუთრებით მაღალი დონის კორუფციაზე იქნება ორიენტირებული. არის ეგ გამოსავალი და თუ ეს არის ფაქტიურად დეკლარირება იმისი, რომ საქართველოში შესაბამისი ინსტიტუტები არ არიან მოწოდების დონეზე, თუ ჩვენ საუბრობთ სასამართლო სისტემაზე, გამოდის რომ ამ სტრუქტურის შექმნით თქვენ გულისხმობთ, რომ პროკურატურა, სხვა საგამოძიებო სტრუქტურები არ არიან შესაბამის მოწოდების სიმაღლეზე. მარტივად რომ გარკვეულწილად კი ბუნებრივია ამას გულისხმობს და ამას სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ვერ გეტყვით, მაგრამ გარკვეულ დონეზე სახელმწიფოც აღიარებს და ეს აღიარებები მათ შორის რამოდენიმე საერთაშორისო დონეზე მოხდა OECD-ის ანგარიშში, სადაც მაგალითად რაღაც კონსენსუსის საფუძველზე იქნება ხოლმე საბოლოო დოკუმენტი, იქაც აღნიშნულია, რომ რაღაც გადაიგდას ნაბიჯები მაღალი დონის კორუფციაზე. ევროკავშირთან ასოცირების დღის წესრიგიც ასევე ეს დოკუმენტია, სადაც ორივე თანხმდებიან და იქ მაღალი დონის კორუფცია არ იყო, მაგრამ სხვანაირი სიტყვათაწყობა იყო რთული ფორმის კორუფცია, თუმცა ნუ ყველა ვიცით, რომ ამის უკან ეს იყო. ანუ გარკვეულწილად ამის მზაობა არსებობს და ძალიან კარგია ეს მზაობა რომ არსებობს. ცუდია რომ აქამდე ვერ მოგვარდა, მაგრამ ნუ ის რომ მზაობა არის ძალიან კარგია და მნიშვნელოვანია რომ გადაიგდას ეს ნაბიჯები. აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ჩვენ მე მგონი წლევანდელი თავმჯდომარეობა ღია მმართველობა პარტნიორობაში, რომლითაც ჩვენ ფაქტობრივად გვევალება რომ რაღაც ძალიან ამბიციური რამ გავაკეთოთ, რომელიც რეალურად კორუფციას დაამარცხებს, გამჭვირვალობას გაზრდის, მოქალაქეების ცხოვრებას გაუმჯობესებს და რეალურად კორუფცია ხომ რა არის? ეს არის სახელმწიფო რესურსის, იქნება ეს ფულადი თუ არაფულადი, რაღაც პირადი მიზნებისთვის გამოყენება, ეს იქნება ჩინოვნიკის თუ ვიღაც სხვისი, ხო? ანუ მოქალაქეს აკლდება რეალურად. ამიტომ კორუფციასა და მოქალაქეების კეთილდღეობას შორის არის ძალიან პირდაპირი კავშირი. შესაბამისად, ეს, როგორც გითხარით, ღია მმართველობა პარტნიორობის ფარგლებში ჩვენი აზრით და სამოქალაქო საზოგადოების ფაქტობრივად კონსენსუსი არსებობს ამაზე, ჩვენ ახლა ვიმზადებით, რომ რაღაც ერთიანად წარუდგინოთ რეკომენდაციების პაკეტი მთავრობას, რომ აი ეს კონკრეტულად ეს იყოს ერთი საკითხი, რომელზეც ყველა თანხმდებით, რომ ეს არის საუცილებელი, საჭირო და ძალიან დროული. გახობით როდის ფიქრობთ გიორგი დროში ამ რეკომენდაციების პაკეტის შემოშორებას? იცით ამას რაღაც გაფიქრება თუ არა, ჩვენ
ვცდილობ ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად, დიახ, რომ აი რაღაც ერთიანად შევძლოთ ამ თემის წამოწევა. ანუ ჩვენ საუბრებში და კონსულტაციებში თანხმობა არის, თუმცა ნუ რაღაც ნაბიჯებია გადასადგმელი ხა ამისთვის. სამიტი ღია მმართველობა პარტნიორობის იქნება ივლისში. და ნუ უნებრია მანამდე, მაგრამ ჩვენ ივლისს არ დაველოდებით, ეს ალბათ მომავალი კონსულტაციებს მანამდე დრო დაჭირდება. თვენახევრის გეუბნებით მანამდე ამ თემაზე და სხვა საინტერესო თემებზე. დიდი მადლობა გიორგიანს, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილეებს მოგრობდა და ჩვენ ახლა მე მგონი გადავინაცვლებთ ჩართვაზე. კი, მარიამ ადამიანი უნდა შემოგვიერთდეს. უკვე კარგად ნაცნობი თემით ბაკალავრის სტუდენტებისათვის, ასპირანტებისა და აბიტურიენტებისათვის უკვე ტრადიციულად საქართველოში განათლების საერთაშორისო გამოფენა იმართება, რომელიც ერთგვარ პლატფორმად ჩამოყალიბდა და ამ სფეროში ინფორმაციის მიღების ერთ-ერთ იდეალურ საშუალებას წარმოადგენს. სად ღირს სწავლის გაგრძელება? საქართველოში თუ მის საზღვრებს გარეთ და რა კრიტერიუმებით არჩევენ სასწავლო სასწავლებლებს გამოფენის დამთვალიერებლები. ახლა მარიამ ადამიანი შემოგვიერთდება უშუალოდ გამოფენიდან. მარიამ, დილამშვიდობის. როგორც ვიცით, დღეს იხსნება. რა პროცესი მიმდინარეობს ახლა მე-11 პავილიონში? დილამშვიდობის, ანა, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, დღეს ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში იხსნება განათლების რიგით მერვე საერთაშორისო გამოფენა, რომელიც ზუსტად 12 საათზე გაიხსნება და 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება. აქ წარმოდგენილი არიან 70-ზე მეტი მონაწილეები 14 სხვადასხვა ქვეყნიდან. გარდა ამისა, აქ მოსულ დამთვალიერებლებს შეეძლებათ გაეცნოს უმაღლესი სასწავლებლების წარმომადგენლებს, გაიცნონ დაათვალიერონ, შეადარონ სხვადასხვა პროგრამების საგანმანათლებლო პროგრამების კონტენტები, ასევე დაფინანსების წყაროებს გაიცნონ და მოიპოვონ დაფინანსებები სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში და ასევე წავიდნენ საზღვარგარეთაც. მე აქვე დავამატებ, რომ სტატისტიკურად დადგენილია, რომ საქართველოში სტუდენტთა და მოსწავლეთა 25%-ს უცხოეთში სურს განათლების მიღება და ამ მიმართულებით ინფორმაციის მიღების საუკეთესო საშუალება სწორედ განათლების საერთაშორისო გამოფენაა. თემაზე სასაუბრებლად უფრო დეტალურად უნდა შემოგვიერთდეს სტუმრები, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის მოადგილე და ინგლისური ენის პროგრამების შემსწავლელი პროგრამების კოორდინატორი დილამშვიდობის. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ დილიდან. ბატონო ალექსანდრე, ბიოლოგიაში გილოსავთ 100 წლის იუბილეის უნივერსიტეტისთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი თარიღია. ვფიქრობ, რას სთავაზობთ სტუდენტებს ამჯერ თქვენ 8 წელი უკეთებთ მონაწილეობას და წელს რა იქნება განსხვავებული? დიახ, ჩვენი უნივერსიტეტი ტრადიციულად იღებს მონაწილეობას ამ გამოფენაში. წელს განსაკუთრებით სასიხარულო დღეები გვაქვს, ვინაიდან მზეიმობ ჩვენი უნივერსიტეტის დაარსების 100 წლის თავს. მოგეხსენება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ეს არის უძველესი პირველი უნივერსიტეტი კავკასიის რეგიონში, რომელიც ზუსტად 100 წლის წინ დაარსდა. ეს იყო ქართული ტრადიციებზე, ეროვნულ ტრადიციებზე დამყარებული ნამდვილად ევროპული უნივერსიტეტი. დამფუძნებელმა მამებმა სწორედ ასეთი უნივერსიტეტი დაგვიტოვეს ჩვენ და ჩვენს ამ ეტაპზე საკმაოდ ესეთი გამოკვეთილი წარმატებებით შეგვიძლია დავიკვეხნოთ. ჩვენი უნივერსიტეტი ამჟამად მსოფლიოს წამყვანი რანჟირების სისტემების მიხედვით საუკეთესო უნივერსიტეტებს შორის უნივერსიტეტების 2%-ია, რაც შეეხება დარგების მიხედვით, ფიზიკის დარგში შანხაის ძალიან პრესტიჟული სარანჟირო სისტემის მიხედვით ჩვენ ვიყავთ 151-მე 200 ადგილებს, რაც ნამდვილად ძალიან პრესტიჟულია, ვინაიდან ევროპის ბევრი წამყვანი უნივერსიტეტი ვერ დაიკვეხნეს ასეთი მაჩვენებლით. ამ ეტაპზე ჩვენ ვთავაზობთ პროგრამებს, საგანმანათლებლო პროგრამებს სამივე საფეხურზე. გვაქვს 67 საბაკალავრო პროგრამა, 95 სამაგისტრო და 51 სადოქტორო პროგრამა. ამასთან ერთსაფეხუროვანი პროგრამები, მათ შორის მედიცინის მიმართულებით. გვაქვს 22 უცხოენოვანი პროგრამა. ძალიან ინტენსიურია ჩვენი სამეცნიერო მუშაობის სფეროები. დაახლოებით 200-მდე სამეცნიერო პროექტს ვახორციელებთ ყოველწლიურად. 500-მდე სამეცნიერო პუბლიკაცია იბეჭდება მაღალი იმპაქტ ფაქტორის მქონე საერთაშორისო სამეცნიერო გამოფენებში. გარდა ამისა, ჩვენს მომავალ სტუდენტებს ვთავაზობთ მოდერნიზირებულ ბიბლიოთეკას, რომელთაც ჩვენ ნამდვილად ვამაყობთ, სადაც 20 მილიონზე მეტი ეგზემპლარია გამოგონებების და პატენტების და 1 მილიონზე მეტი წიგნების და ჟურნალებისა.
ჩვენ გვაქვს მოდერნიზებული ლაბორატორიები, მათ შორის სან-დიეგოს უნივერსიტეტის მიერ მოდერნიზებული ქიმიის და ფიზიკის ლაბორატორია, ეგრეთ წოდებული ფაბლაბის ლაბორატორია, ბლუმბერგის ლაბორატორია, ძალიან საინტერესო არქეოლოგიური პოლიგონი გრაკლიანის გორაზე. ანუ ეს არის ყველაფერი ის, რასაც ჩვენ სტუდენტებს თავაზობთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ინტერნაციონალიზაცია ყავს. ბევრი პარტნიორი უნივერსიტეტი, მსოფლიოს 50 ქვეყნიდან დაახლოებით 180 უნივერსიტეტთან გვაქვს მჭიდრო პარტნიორობა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ის გაინტერესებული პირები, ვინც გადაწყვეტს ჩვენს უნივერსიტეტში სწავლას, იქნება ეს აბიტურიენტები, ნებისმიერი საფეხურის მომავალი სტუდენტები, მიიღებს სრულფასოვან განათლებას და ამ განათლების გარდა ეს იქნება საინტერესო საუნივერსიტეტო ცხოვრება. მადლობა ბატონო ალექსანდრე, ქალბატონ კეთი, კითხვით თქვენთან გადმოვამჯერეთ. როგორ ფიქრობთ, რამდენად ეხმარება მსგავსი განათლების საერთაშორისო გამოფენები სტუდენტებს იმისათვის, რომ მიიღონ სწორი გადაწყვეტილება და მიიღონ სწორი არჩევანი უკვე სამომავლოდ? მივესალმებით პირველის მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავს გამოფენაში მონაწილეობის მიღება, როგორც ჩვენთვის, ასევე ყველა წარმოდგენილი მონაწილისთვის და ასევე მათთვის, ვისაც სწავლის გაგრძელება სურს სხვადასხვა საფეხურზე. ძალიან ბევრი ინფორმაციის მიღება შეუძლია აბიტურიენტს, სტუდენტს თუ მომავალ მაგისტრანტს იმის შესახებ თუ რა შესაძლებლობებს იძლევიან სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებები. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ამერიკის საელჩო საქართველოში ყოველწლიურად არის წარმოდგენილი საერთაშორისო განათლების გამოფენაზე და ჩვენ მოხმარებელს ვთავაზობთ გაცვლით პროგრამებს, რომლებიც სრულად არის დაფინანსებული ამერიკის მთავრობის. მაგალითად, მოსწავლეები რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ იმისთვის, რომ სწავლა გააგრძელონ საზღვარგარეთ? როგორც იცით, ჩვენი პროგრამები სრულად არის დაფინანსებული და შერჩევა ხდება კონკურსის საშუალებით. კონკურსში მონაწილეობის მისაღებად აუცილებელია სხვადასხვა მოთხოვნების დაკმაყოფილება, მათ შორის ინგლისური ენის სრულყოფილად ცოდნა. ჩვენ პროგრამებს თავაზობთ როგორც სკოლის მოსწავლეებს, ასევე ბაკალავრის საფეხურზე მყოფ სტუდენტებს, მომავალ მაგისტრანტებს, პოსტდოქტორანტურას მკვლევარებს, სხვადასხვა სკოლის მასწავლებლებს, სხვადასხვა საგნობრივ მასწავლებლებს და ასე შემდეგ. გვაქვს გაცვლითი პროგრამა თითქმის ყველა სურვილისთვის ნებისმიერ ასაკში. მადლობა სტუმრებს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ განათლების საერთაშორისო გამოფენა უკვე ერთგვარ პლატფორმად ჩამოყალიბდა და მთავარი განათლების საერთაშორისო გამოფენა გახდა საქართველოში, სადაც დაინტერესებული პირები იღებენ აუმწურავ ინფორმაციას უმაღლესი განათლებისა და უმაღლესი განათლების სასწავლებლების შესახებ, ასე რომ ორი დღის განმავლობაში შეუძლიათ მოვიდნენ ყველას დაინტერესებულ პირებს და მიიღონ აუმწურავი ინფორმაცია და შემდეგ უკვე მიიღონ სწორი და გააზრებული გადაწყვეტილება საომავლოდ არჩევის, პროფესიის არჩევის მიმართულებით. მადლობა მარიამ ადამიანს საინტერესო ჩართვისთვის, მადლობა მის რესპონდენტებს ინფორმირებისთვის. ჩვენ ახლა ხანმოკლე რეკლამაზე გავართ, სტუმრიანობა არ დასრულებულა, ასევე გელით შოთას კრიპტო მიმოხილვა, კრიპტოვალუტების ბაზარზე მიმდინარე ამბებთან დაკავშირებით, ვიცით რომ ამასთან დაკავშირებითაც მოვიდნენ დიდია. მანამდე კი ფინანსთა მინისტრის ინიციატივები ბოლოდროინდელი, რომელსაც კიდევ დაემატა 6 ახალი ინიციატივა. მაინტერესებს დეტალები და ამას გავივლით პროფესიონალებთან ერთად. სულ მალე რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი დარგი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. ჩვენი მისია ვიზღვნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. საბერძნეთის სამყუანმა ტუროპერატორმა მუზენიდის ტრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დაგეგმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება. გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს. ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს muzenides.g. სოკარნანო მეტი სიმძლავრე. წარმატება პირველ რიგში ძიმე თავდაუზოგავი შრომაა. საყვარელი საქმისთვის დაღვრილი ოფლი, რომელიც იფასდება. წარმატება კეთილდღეობის საჭიროებაა. შენობა, რომელიც აგურ-აგურ უნდა აშენო. წარმატებული არჩევანი. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. შეიძლება ამბობენ, რომ ყვავილი ყველა ქალს არ უყვარს, მაგრამ როდესაც ჩუქნი ამელის თაიგულს, ურთიერთობა განსაკუთრებული ხდება. ყვავილების მაღაზია ამელი. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. როცა ფული გჭირდებათ, რისთვის თქვენ უკეთიცით, თქვენ გჭირდებათ ის ახლავე. მიიღეთ 15000 ლარამდე თანხა პირველივე ჯერზე სასურველი მიზნობრიობით, ოჯახური თუ პირადი მოხმარებისთვის, ან სხვა სესხების გადასაფარად. შეავსეთ ონლაინ განაცხადი, ეწვიეთ სვის კაპიტალის ნებისმიერ ფილიალს, ან დაგვიკავშირდით ნომერზე PIPKI 3030. სესხი პლუსი სვის კაპიტალისგან. შენი საიმედო მეგობარი, PIPKI 3030. თემქაზე მომხდარი შემზარავი ფაქტის დეტალები. თბილისის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა 1997 წელს დაბადებული ლ.გ. განზრახველობის ბრალდებით დააკავეს. ბრალდებულმა მჩურის ძიების მოტივით მეგობარს ცივი ერაგცხეული სასიკვდილო ჭრილობები მიაყენა და შემთხვევით ადმინდა მიემალა. რა მოხდა გუშინ განთენიისას თემქაზე? სტუმრები, პირდაპირი ჩართვები და გამოძიების დეტალები დღეს საღამოს 8-ზე. შემაკავებელი ორდერი Facebook პოსტის გამო, რომელიც ყოფილ ქმარს, ყოფილ მამამთილს, ყოფილ დედამთილს ეხება. სიტყვის თავისუფლება შემეზღუდა, რომ ჩემი ხმა საზოგადოებას აღარ მიწვდენოდა და შემდეგ ჩემს წინააღმდეგ ებრძოლათ.
დეაგო შხეთელიანისა და მისი ყოფილი ქმრის ამბავი, რომელსაც საზოგადოებაში ფართო გამოხმაურება მოჰყვა. ეს რომ ესე მშვიდად პრაგრძელებულება პირი, რომელსაც 8 იარაღი ჰქონდა სახლში, დღეს თავისუფალი იქნებოდა და მე და ჩემი შვილი ისევ შიშის ქვეშ ვიქნებოდით. ყოფილი ქმარი, რომელსაც ახლა წინასწარი პატიმრობა აქვს შეფარდებული. ოჯახის წევრის მიმართ ძალადობა, სისტემური შეურაცხყოფა, შანტაჟი ან დამცირება, იგივე ქმედება ჩადენილი არასრულწლოვნის თანდასწრებით. რა ხდებოდა ოჯახში და როგორ გახმაურდა ისტორია. დეაგო შხეთელიანი, მისი ადვოკატი და ყოფილი ქმრის ადვოკატი სტუმრად პირველებში. დღეს საღამოს 8-ზე. ჩვენ ვეთით გავართ ჩვენ ძმებს, მუშებს, რომ შრომა საქართველოში იყოს უსაფრთხო. ყველა უნახე ჩვენი თვალით როგორ გოგუპებიან დირსეული ხალხი, რომლებიც ქვეყანას აშენებენ და ქმნიან დოვლათს. მე პირველი მეშახტე ვერთები საპროტესტო აქციას, რათა შრომა გავხადოთ უსაფრთხო. მუშა, რომელიც ჯერ არ მომკვდარა მე ვარ. აქცია გზავნილით. რეგიონებიდან თბილისში და ვარდების მოედნიდან პარლამენტის შენობამდე. მუშები დედაქალაქში მსვლელობის მოსაწყობად ჩამოდიან. მსვლელობის შემდეგ რეგიონებიდან ჩამოსული მუშები ჩვენ სტუდიაში მოდიან. დღეს საღამოს 8-ზე აქციის მონაწილეები პირველებში. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. დაწერია დოკუმენტში, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს შიდა მოხმარებისთვის შეიქმნა და საპენსიო რეფორმის რეგულირების გავლენას აფასებს და რომელსაც ამ დრომდე არც სამინისტრო და არც კვლევის ავტორები არ ასაჯაროებდნენ. ანალიტიკის ექსკლუზივი და შეფასებები პირდაპირ ეთერში. რა ეტაპზეა ანაკლიასითის ქალაქგეგმარებითი კონცეფცია, მთავრობის დიპლომატიური კორპუსის, ბიზნესისა და მედიისთვის გამართული შეხვედრის შემდეგ ანაკლიასითის აღმასრულებელი დირექტორი კეთი ბოჭორიშვილი ანალიტიკის სტუმარია. შეხვედრით 3-ზე და 10 საათსა და 45 წუთზე, ხოლო ის, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე, ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი-დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. ფინანსთა მინისტრმა მეწარმეებთან გუშინ გამართული შეხვედრისას განაცხადა, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი უნდა გახდეს საქართველოს ეკონომიკის განვითარების ლოკომოტივი და სწორედ ამისთვის დაიგეგმა ის ცვლილებები, რომელიც ივნისიდან უნდა ამოქმედეს. მამკა ბახტაძე ამბობს, რომ 6 ახალი ინიციატივა, რომელიც მან გააჟღერა და დაინერგება ეკონომიკაში, მცირე და საშუალო ბიზნესის წილს გააზრდის. როგორ აღიქვამს თავად ბიზნესი დაგეგმილ ცვლილებებს და რა შეღავათებს ელოდებიან პროექტის უკვე კანონად ქცევის შემთხვევაში და მათ შორის იმ სიახლესთან დაკავშირებით, რომელიც ჯერ კიდევ ერთი კვირის წინ გაჟღერდა. ამაზე ვისაუბრებთ ჩვენს შემდეგ სტუმრებთან ერთად ვლადიმერ აბუჯანიას, ნიუპექსის დირექტორს და დავით პაპიაშვილს, აუდიტორულ კომპანია პაპიაშვილი კონსალტინგ ჯგუფის მართულ პარტნიორს. მას ვეცდობთ საქმიან დილაში. მოგესალმებით ბატონო. მოხარული ვარ თქვენი მასპინძლობის. პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. დავით ბატონო ვლადიმერ, მასთან გვაქვს საქმე, მე მაინტერესებს თქვენი შეფასებები ბოლო 6 ინიციატივასთან დაკავშირებით, ჯერ ზოგადად. ამდენად არის ეს ფასადური ინიციატივები, რომელიც ძალიან ლამაჟად ჟღერს და შეიძლება მასში ამოიკითხო და რეალურადაც დაინახო პოზიტივი, მაგრამ მაინტერესებს შიგთავსი რეალურად რამდენად ისარგებლებს ამითი მთავარი ბენეფიციარი, დეკლარირებული მცირე და საშუალო ბიზნესი. თქვენგან დავიწყოთ და მე ბატონო. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მიხარია რომ ამ საკითხებს უთმობთ თქვენ ეთერს. საქმე იმაში გახლავთ, რომ ამ 6 სიახლემდე გაჟღერებული ცვლილება 1%-იან დაბეგვრასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ მართლა მნიშვნელოვანია.
მე ვფიქრობ ეს 6 ინიციატივაც მნიშვნელოვანია, მათი ცალკეული ესე რომ ვთქვა საკითხები მეტნაკლებად, ანუ ცალკეული ბიზნესისთვის, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია როგორ წარუდგენთ საზოგადოებას ამ 6 პუნქტს, ანუ წარუდგენთ ისე რომ ეს არის რაღაცა ჩვენი გადარჩენის ბიზნესის გადარჩენის გეგმა, რაღაცა ძალიან პრინციპული საკითხები, რაც ახალისებს მცირე ბიზნესს, თუ უბრალოდ მნიშვნელოვანი საკითხები. მე ესე ვიტყოდი, ამ 6 საკითხიდან ცალკეულ საკითხებს აქვთ მნიშვნელოვანი დატვირთვა ცალკეული ბიზნესებისთვის. მე ვფიქრობ, ამ 6 საკითხიდან არის საკითხები, რომელსაც შეიძლება არანაირი გავლენა არ ქონდეს საერთოდ ბიზნესზე, მათ შორის აი გრძელვადიან კონტრაქტებთან მიმართებაში, ან საერთოდ არ ეხებოდეს ბიზნესს, მაგალითად ორგანიზაციების გადაყვანა ესტონურ მოდელზე, ხო? ამიტომ ცალ-ცალკე უნდა განვიხილოთ ჩვენ ეს პუნქტები და საერთოდ უნდა შევაფასოთ ამ პუნქტების გავლენა ბიზნესზე და ნუ რამდენად დიდია ეს გავლენა და რამდენად ესე რომ ვთქვათ, შეგვიძლია თუ არა ეს წარმოვაჩინოთ როგორც რაღაც ერთიანი რეფორმის, ერთიანი ტალღის ფარგლებში. ცალკეული საკითხები ნამდვილად არის ცალკეული საკითხებიც, რაც შეგვეძლება მოკლედ მანდება მისასალმებელია მთავრობის მხრიდან ეს სითამამე ასე ვთქვათ არ ყოფნის მარტო ამას ცოტა სხვა გამოგონებულება არამე უნდა ითქმის კიდეს ეს სხვა რამე ჭირდება ლიბერალიზაციას ინიციატივა ძალიან კარგია ინიციატივის დონეზე ნორმალურია რა თქმა უნდა უბრალოდ აქ არის შემდეგ რა მოხდება ეს არ არის პროექტიც კი ეს არის ინიციატივა განზრახვა სურვილი ვიღაცის ფინანსთა სამინისტროს სურვილია მთავრობის სურვილია აკრდა მთავრობას აქამდე გაბედული ნაბიჯები ძალიან კარგია თუ ეს დაიწყეს და დაიწყება გაბედული ნაბიჯები გაბედულობისა და ცოტა სხვანაირი მიდგომის გარეშე გამორიცხული აქ ლიბერალიზაციის საუბარი და თუ საშუალო და მცირე ბიზნესი არ მოძლიერდა ჩვენი ეკონომიკის და მცირე ეკონომიკის ქვეყანა ვარ და უფრო დასუსტება ეკონომიკა. რატო არის აი გაბედული ნაბიჯი, იმიტომ რომ მსხვილ ბიზნესი ასაქმებს დაახლოებით იმდენივე ხალხს, რამდენსაც წვრილებაზე, მსხვილ ბიზნესზე მოდის პროდუქციის გამოშვების უდიდესი ნაწილი, მსხვილ ბიზნესზე მოდის კლიანტში და კლიანტში და პროდუქტის უდიდესი ხვედრითი წილი 80%-ზე ან მეტი და საწარმოების მიხედვითაც თუ ავიღებთ მსხვილ ბიზნესი თან მხოლოდ რაღაცა 5%-ამდე მერყეობს და მიუხედავად ამისა ამხელა ეკონომიკური გავლენა აქვს. აი წვრილი და საშუალო ბიზნესი ამ თვალსაზრისით მოიკოჭლებენ და ისეთი გზნობა არის თითქოს აქ რაც არ უნდა ახალი რეგულაცია რამე იყოს საქმეს ვერ გააფუჭებს მხოლოდ გააუკეთესებს და მაშინ რაღაცა არის ეს სითამამე და რატო არ გაკეთდა აქამდე მე გიპასუხებთ. იცით, მე ესე ვიტყოდი, რატომ არ გაკეთდა აქამდე, საკითხი მე ვფიქრობ მეორე ხარისხოვანია. ჩვენ უნდა წავახალისოთ ყველა ახალი ინიციატივა, ყველა კარგი ეფექტის მომხდენი ინიციატივა ბიზნესზე. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ რამდენად არის ცალკეული ინიციატივები თანაბარი, ესე რომ ვთქვათ, მნიშვნელობის მქონე. მე მეჩვენება, რომ ეს პირველი ინიციატივა 1%-იან დაბეგვრასთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნუ დანარჩენი ინიციატივები უნდა შევაფასოთ ცალ-ცალკე. აი თუ გნებავთ მივყვეთ, ანუ ორგანიზაციების დაბეგვრა, ანუ ესტონურ მოდელზე გადაყვანა, კი ბატონო, ნამდვილად არ არის ცუდი. უბრალოდ მნიშვნელოვანია საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ ტერმინი ორგანიზაცია საგადასახადო კოდექსის ენაზე ეს არის არასამეწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირი, ანუ არა სამთავრობო სექტორი და ეს არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ანუ სახელმწიფო სექტორი. ანუ თუ ჩვენ ვახალისებთ ესე რომ ვთქვათ, ორგანიზაციებს გადაყავს ესტონურ მოდელზე, ანუ სახელმწიფო SSIP-ები, ეგრეთ წოდებული, რომლებიც იხდიან მოგების გადასახადს, ანუ ისინიც იღებენ ამ შეღავას. მათ შორის არასამთავრობო სექტორი, რაც თავისთავად კარგია, მე არაფერი არ ამაქვს. საწინააღმდეგო სახელმწიფო სტრუქტურების საგადასახადო შეღავათების დაწესების, მაგრამ აი უბრალოდ ყველაფერს უნდა დავარქვა თავის სახელი, ჩემთვის უბრალოდ გაუგებარია რამდენად არის ეს მცირე ბიზნესის წახალისება. ამ პირველ ინიციატივაზე ბატონო, მე ისე რომ მივყვეთ, თქვენი მოსაზრება რა არის? ჩემს აზრს გამოვთქვა, ვერაფერს ვერ გააფუჭებს მცირე ბიზნესი. უკვე გაფუჭებულია. ხო, გაფუჭებული რომ გამოკეთდეს მიმართებაში. რა თქმა უნდა, დავიწყებული არავის არ ახსოვს წვრილი და საშუალო ბიზნესი, ზუსტად ეს უნდა იყოს ეკონომიკის ხერხემალი. საინტერესო მოვლენა ხდება ქართულ ბიზნესში. სპეციალისტები, რომლებიც მუშაობდნენ და მართავდნენ დარგობრივ მართვაზე მაგ საუბარი, მსხვილ ბიზნესებში და იყვნენ ისინი დაქირავებული, ძალიან ბევრი გადმოვიდა უკვე წვრილ ბიზნესში. უკვე ვითხოვთ ცვლილებებს, უკვე გვჭირდება ცვლილებები, დაგვიანებულია ცვლილებები.
სითამამე უნდა ნამდვილად და ის მომენტი რომ სიტყვაზე ვერაფერს ვერ გააფუჭებს ეს ეკონომიკაში გაფუჭებული არის უკვე ეს ანომალია ამიტომ სითამამე რო არ იყოს და იყოს საშუალო ფენა იყოს რაოდენობრივად და შემოსავლის კუთხითაც არა ზუსტად ამისთვის არის საჭირო რომ მოძლიერდეს ეს ფენა მადლობა ბატონო დაუცილებლად დაგიმონ მეორე საკითხი ბატონო დავით იყო დღგ და ავანსის ძელვადიანი კონტრაქტების თემა. რომელიც ფინალურია, ანუ ზოგადად ანუ აი რაღაც რეფორმის ერთიანი ტალღის ფარგლებში რატო საუბრობთ ამ თემაზე, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ნორმა, ძელვადიანი კონტრაქტის დღგ-ი დაბეგვრის ნორმა, რომელსაც დაკარგა აქტუალობა ავანსების დღგ-ი დაბეგვრის შემოღებასთან ერთად და ეს ნორმა უბრალოდ გავაუქმეთ ჩვენ ათეულობით ესეთი ნორმა გავაუქმეთ, რომელსაც დაკარგა აქტუალობა კანონმდებლობის ცვლილების შემდეგ და ნუ უბრალოდ გაუგებარია ეს რაღაცა ბიზნესის წახალისების ეფექტის მომტანი როგორ არის. ცუდი ნამდვილად არ არის, მე შევახსენებ მაყურებელს, ანუ რაზეა საუბარი. ძელვადიანი კონტრაქტების დაბეგვრა ნიშნავს იმას, რომ ვისაც ჰქონდა სამშენებლო მომსახურება, ისინი იბეგრებოდნენ დეკემბრის თვეში, დეკემბრისთვის დღგ-ის დეკლარაციაში ბეგრავდნენ იმ ბრუნვებს, იმ მომსახურებას, რომელიც ჯერ მიწოდებული არ იყო, მაგრამ ავანსების დღგ-ი დაბეგრის შემოღების წესმა ეს ყველაფერი დაბეგრა გაცილებით უფრო ადრე, ანუ მშენებლობა, როგორც იცით, ავანსების გარეშე თითქმის არ არსებობს. ანუ ისმინე ფინანსთა მინისტრის მოადგილეს ბატონი ლაშა ხუციშვილის განმარტება ამ საკითხთან დაკავშირებით. ბევრ სხვა თემასთან ერთად ერთ-ერთი არის რომ ეს არის ჩვენი ვალდებულება ევროკავშირის წინაშე საუბარია DCFTA-ის ფარგლებში აღებული ვალდებულება. ისეთი ნარატივიც არის სხვა ტექნიკურ დეტალურ ახსნასთან ერთად, რომ ჩვენ პატივი უნდა ვუწევთ საერთაშორისო კანონმდებლობას. მე ვფიქრობ ბატონ ლაშა საუბრობდა დღგ-ის 100.000 ლარიან ზღვარზე. ეს იყო მეშლება? შეიძლება მეოცდე. თუმცა საინტერესო თემა წამოწია ძალიან, იმიტომ რომ პირადად მე ვერ მოვიძიე ვერანაირი წყარო იმის შესახებ, რომ ეს საერთაშორისო ხელშეკრულებით აღებული ვარ. აი ძალიან კარგი ვებგვერდი გაკეთდა თვითონ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდიდან გადავდივართ ბმულით ღრმა და ყოვლისმომცველი ვაჭრობის შეთანხმების ვალდებულება. წლების მიხედვით ჩაშლილი არის ქვეყანას რაოდენობა იქ არ წერია რომ ჩვენ მე ვერ ვნახე ყოველ შემთხვევაში. ანუ ხშირად ხდება ბატონ ვლადიმერ აპელირება სხვადასხვა საერთაშორისო ვალდებულებებზე. ძალიან ხშირად ხდება. ეს როგორ აისახება ბიზნესზე? პირდაპირ რო თქვა და მარტივად რო გასაგებად რო თქვა, ეს არის უფროსმა ესე თქვა თითქოს და არგუმენტი რო არ რჩება. არის ისეთი ვარიანტი, რაზეც დავითი საუბრობდა ახლა რომ ვერ ამოიკითხავ ამას და ვაზიანებ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას და ფაქტიურად ხვდებით რაღაცა არ ვიცი, მითების შემკრებები, ნუ რაღაც ევროპის დემონიზაცია ხდება თუ რა ვერ გავიგე. ხა ბიზნეს რატო არ უნდა უყარდეს ამის გამო ევროპა არ მესმის. ჩვენი სურვილია რომ მთავრობამ ეს არგუმენტები მოაშოროს და გუშინაც იყო გახმოვანებული რომ აი იცით ევროპის მოაშოროს ის როცა არ არის ვალდებულება. როცა არის ვალდებულება. ვანახონეს ვალდებულება და ვიზიალურად აქედან გამომდინარე. ვერსად ვერ ნახეს ვალდებულება და საინტერესოა რა ფორმულირება აქვს, როგორ წერია იქ, წაგვაკითხონ მაინც. სიამოვნებით წავიკითხოთ. ყურადღებით გავეცანი წლების მიხედვით ჩაშლილ ქვეყნის მიერ აღებულ ვალდებულებას, იქ ეს დღგ-ის ესე რომ ვთქვათ, ავანსების დღგ-ის დაბეგრის შემოღება, ესე პირდაპირ არ წერია. თუ სამე ქვეტექსტად იკითხება და არ დავით მოპიეშვილი ამას არ ადასტურებენ. დიახ, ასე რომ ანუ რაც კარგი ხდება, ის აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, უნდა წავახალისოთ ჩვენი სახელმწიფო მოხელეები, იგივე ანუ 1%-იან დაბეგრას ისე მესამედ დაუბრუნდი, ეს ნამდვილად ბოლო წლებში უპრეცედენტო მოვლენა არის. კარგი არის ის გადანაწილება, რომელზეც გასულკვირაში საუბრობდნენ, იმიტომ რომ იყო მათ შორის შეფასება, რომ არც ისე დიდ წრეს მოიცავს და თან რეალურად მაინც მოუწევთ იმ გადასახადის გადახდა, რომელზეც 1%-იანზე საუბრობთ, ხო? არა, ამ ინიციატივის ფარგლებში რაც არსებობს. დიახ, იცით, მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად ეს ცალსახად პოზიტიური მოვლენა არის, ანუ პირველი გარღვევა აქ იყო ტინა ხელისუფლების დროს, როცა მცირე ბიზნესის სტატუსი იქნა შემოღებული, იყო 100.000 ლარიანი ზღვარი, ბიზნეს თუ ქონდა 100.000 ლარამდე შემოსავალი, ის იხდიდა შემოსავლის ან 5 ან 3%-ს. ფაქტობრივად ბოლო წლები ამის მსგავსი რაღაცა ძვრა მცირე ბიზნესისთვის, რომ რაღაც ალტერნატიული შეღავათიანი დაბეგრის რეჟიმი ქონოდა, არ იყო და ნამდვილად ამას მივესალმებით, რომ ჯერ ერთი ზღვარმა აიწია და დაბეგრა გახდა 1%-იანი, მოლოდინი იყო სხვათა შორის დღგ-ის ზღვარის აწევისაც, თუმცა ეს არ მოხდა, მაგრამ მე ვფიქრობ, ცოტა უხერხულია ამ ეტაპზე
ეტაპზე და უშუალოდ საუბარი აი დღეგე ზღვარის აწევაზეც, იმიტომ რომ ელემენტარულად ყველას ის განცდა გვაქვს, რომ ეს არის რაღაც საჩუქარი, რაც ბიზნესს გაუკეთეს და ცოტა უხერხულია ახლა, რომ კიდევ გაჩუქებს $10,000 და უშუალოდ მოთხოვო $20,000 და 50. ნუ ყოველ შემთხვევაში ცოტა ხანი მაინც უნდა მოვიტვინოთ. ეს მიდგომა რომ მადლობელი უნდა ვიყო, რა თქმა უნდა, მადლობელია ფულს ვიხდიან ყველაფერში ჩვენ, ბიზნესი ფულს ვიხდით. ხო უნდა იქნება რა იქნება, შეგვირდნენ ავანსების თემაზე საუბარს, უნდა გააგრძელონ. ძალიან კარგია რომ თქვენს რომ ინიციატივა არსებობს და შემცირდება ეს, იცით როგორი მომენტია, სირემეტარი ცოტა მეტი ბიზნეს მოიცავს, ეს დაითვალა და 100,000-ზე ოდნავ მეტია. საკმაოდ დიდი შეღავათი იქნება ამ ხალხისთვის, მაგრამ ეს არის ყველაფერი ჯერ პროექტიც არ არის. ინიციატივაა. დაწერო, წავიკითხოთ. წაკითხული როგორ დაიწერება, ტექსტში რა იქნება, ბატონი დამეთანხმებით რომ თითო წერტილს და მძიმე საათ მნიშვნელობა საგადასახადო კოდში. შეიძლება შინაარსი შეცვალოს საერთოდ. აი სანამ არაფერი დაუწერიათ. გარდა საგადასახადო შემსუბუქებისა, რა შეიძლება გაკეთდეს, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი, ასე ვთქვათ, კატალიზატორი გამოდგეს მცირე და საშუალო ბიზნესის ზრდის. ერთი არის საუბრობენ რეგულაციის გავლენის ანალიზი, უფრო კარგად უნდა დამკვიდრდეს, ფინანსებზე ხელმისაწვდომობა გაიზარდოს, აი მსგავსი თემები, რომ მივცეთ რაღაცა რეკომენდაციასავით, აი ზიხართ როგორც აუდიტორები, ასე ანტრეპრენიორები, რა გვჭირდება იმისთვის, გარდა საგადასახადო შეღავათისა, რომ ჩვენი აი სტრუქტურა გადანაწილების მცირე საშუალო და წვრილი ბიზნესის, რომ მიუახლოვდეს ევროპულს, ბუნებრივად, არა მსხვილი საწარმოების დაბეჭდილების ხარჯზე. არ მოხდება ეს ყველაფერი, არც არ უნდა გავაკეთოთ 1 და 2 დღეში, 1 წელიწადში და 2 წელიწადში. რა თქმა უნდა, პროცესია საუბარი უნდა გაგრძელდეს, არ უნდა იყოს სადა წარსულში ყურება რაღაცაზე, დავივიწყოთ წარსული გავყვეთ დღევანდელ დღეს. შედეგს ალბათ ეს 2 წელიწადში იქნება, 3 წელიწადში იქნება მოიტანს. რა თქმა უნდა, ცალსახად იქნება ეს ბიზნესისთვის. ცოტა დაემატებოდა ის, რომ წვრილ საწარმოოს და წვრილ საწარმოთა მმართველებს ცოტა განათლება საქმეა ბიზნეს კუთხით. რა თქმა უნდა, ისინი ამ განათლებას გამოცდილების სახით ღებულობენ, მაგრამ ეს ყველაფერი შეიძლება წაკითხვითაც მიიღო. რესურსზე წვდომა უნდა იყოს გამარტივებული, ეს ფინანსური რესურსია საუბარი და ცალსახად ეს ინიციატივაც შეუსუბუქებს ტვირთს და მეტი რესურსი და მეტი სითამამეს მიცემს მეწარმეს. თამამად იქნება ის თავის ბიზნესთან დამოკიდებულებაში. 500,000-იანი ბრუნვა წარმოიდგინეთ ხა ჯიბეზე რო ავიღოთ წმინდად 500,000 და საშუალო როგორც ხდება საქართველოში მოგების განვითარება როგორც ხდება დაგეგმვა ბიზნესის ეს ავადაუდოდ 100,000-120,000-მდე წმინდა შემოსავალს უნდა მისცეს მეწარმეს საკმაოდ კარგი შემოსავალია საქართველოს დონისთვის 100,000 წმინდა მოგება უნაწილებელი მოგება კარგი თანხაა გააზრდით ადამიანი იფიქრებს წინსვლაზე მეტი კადრის დაქირავებაზე მეტი მუშაობდეს მასზე და მის ბიზნესზე და აქ მას შანსი წინსვლის ბატონო რა თქვენი რეზუმირება გზავნილები ძირითადად დრამატული გვაქვს თუ რა გვექნება კონკრეტული ვორდინგი უკვე ამ ინსტრუქციებისა იცით ნუ გვესმის რომ ეს რაღაც საგადასახადო შეღავათების ტალღა ეს უსასრულოდ ვერ გაგრძელდება ანუ მე ვფიქრობ ამ ეტაპზე რაღაცა გარკვეული დადებითი ეფექტი ამ ცვლილებას ექნება ანუ საუბარია მცირე ბიზნესის დაბეჭდას და არა იმ 6 პუნქტზე ეს 6 პუნქტი საერთოდ ჩემი აზრით ცალკე თემაა მე ვფიქრობ რაც არის ანუ საერთაშორისო აღიარებული მიდგომები ბიზნესის წახალისებასთან მიმართებაში იგივე რაც ძანა ბატონმა ფინანსებზე ხელმისაწვდომობა და უშუალოდ წახალისების სხვადასხვა პროგრამები. იცით, ბევრი საინტერესო რაღაცაც კეთდება, იგივე ეს ბიზნესის დაფინანსება, ეს პროგრამა აწარმოეს საქართველოში, ეს გარკვეულწილად ეს მიმართულებები კიდევ უნდა განვითარდეს, იგივე ინოვაციების მიმართულება ეს უცხოელ პარტნიორებთან თანამშრომლობის შედეგად გადმოღებული გამოცდილება არის. ეს პროცესი უნდა განვითარდეს, მე ვფიქრობ და კიდევ უფრო წინ წავიდეს, რაღაც ახალს ვერ მოვიჩვენოთ. დავეოდოთ კონკრეტულ ინსტრუქციებს რაღაცა ქვე ნორმატივების თუ ნორმატივების სახით და ალბათ მე უფრო ვსჯობს რომ დეტალურად მივბრძოლოთ და ალბათ უფრო პროფესიული გულისხმობ დეტალური რაღაცა მიიღოს და გამოგვივა. მანამდე მადლობა თქვენ მობრძანებისთვის, მადლობა ნიუპექსის დირექტორს ვლადიმერ აბურჯანიას და დიდი მადლობა მინდა უთხრა აუდიტორული კომპანია პაპიაშვილი კონსალტინგ ჯგუფის დამფუძნებელს და მმართველ პარტნიორს დავით პაპიაშვილს, ახლა კრიპტოვალუტების ანალიტიკის სრუა, რომელსაც შოთა წარმოგვიდგენს.
კრიპტოვალუტების გასული კვირა, გასული დღის მიმოხილვით დავიწყოთ ხუთშაბათით, ალბათ უყურებდით ხუთშაბათს ბაზარმა კვლავ დაბლა იბრუნა პირი, კრიპტოვალუტების საერთო კაპიტალიზაცია კვირის უდაბლეს ნიშნულამდეც დავარდა გუშინ, რადგან ბიტკოინი და მთავარი ალტკოინები გაიაფსნენ. პრინციპში არა მარტო მთავარი ალტკოინები, კრიპტოვალუტების პირველი ასეულიდან 92-ის ფასი გუშინ დაცემული იყო, ყველა კრიპტოვალუტის ჯამური კაპიტალიზაცია 6%-ით დაეცა 430 მილიარდ დოლარამდე. 13 თებერვლის შემდეგ ეს ფასების უდაბლესი დონე იყო. ბიტკოინი $10,000 ამ კვირის განმავლობაში პირველად ჩაცდა, თუმცა ამ გაიაფების გათვალისწინებითაც ბიტკოინი მაინც ზრდის ტრენდს ინარჩუნებს, ახლა უკვე $10,000-ზე ვითარი. სანამ ფასები ტექნიკურად მნიშვნელოვან 9,000-დან 9,200 დოლარამდე ნიშნულ ზევითაა, შეგვიძლია წყნარად ვიყოთ. მართალია მოკლევადე ამ პერსპექტივაში გაიაფება მოსალოდნელია, თუმცა წამყვანი ტექნიკური ანალიტიკოსების პროგნოზით ფასი მალე დაბრუნდება $11,000 ნიშნულზე, ამას ადასტურებს RSI-ის ინდიკატორიც. გასული კვირის დასაწყისში ბიტკოინის ფასმა $11,800-საც მიაღწია, თუმცა როგორც ჩანს, ინვესტორებმა გადაწყვიტეს მოგება გამოეტანათ და ბევრი ბიტკოინი გაიყიდა და მოთხოვნის შეფერხებამ ფასის ზრდაც შეაფერხა. ეთერიუმი მსოფლიოს ნომერი 2 კრიპტოვალუტა კაპიტალიზაციის მიხედვით აგრეთვე დაბლა წამოვიდა და მისი ფასი $800 ჩაცდა, რაც ბოლო 2 კვირის განმავლობაში არ მომხდარა, თუმცა ახალი ფსკერი უფრო მაღლა ვიდრე თებერვლის დასაწყისში იყო, როცა ეთერიუმის ფასი $550-მდე დაეცა. ამასობაში ლაიტკოინის ფასი $188-ზე ჩამოვიდა, თუმცა 50%-იანი ზრდის კვირის შემდეგ დიდად არავინ გაფრთხებულა ამაზე. ახლა მისი ფასი $200 მიდამოებში ტრიალებს. აი რიპლის თავს კი პატარა განსაცდელია, მისი ფასი 93 ცენტზეა. ბიტკოინ ქეშსაც არ ედგა სხვათა შორის გუშინ კარგი დღე, ფასი $1,210-მდე ჩამოვიდა. ეს მოწინავე კრიპტოვალუტები რომ მიმოვიხილოთ. როგორც კორექციის გასული ფაზების დროს გუშინაც კაფიო კატალიზატორი არ ყოფილა, რაც გაიაფებას გამოიწვევდა. შესაბამისად, ყველაფერი ტექნიკურ ტრეიდერებს შეგვიძლია დავაბრალოთ ჭყალებში. შაბათს ბაზარმა 518 მილიარდზე გაპიკა და მას მერე 17%-ით არის დაცემული. აი ასეთი ამბები იყო გასულ კვირას კრიპტო ბაზარზე. მომავალს შეეხება ეს კორექცია გაცილებით მოკლევადიანი ალბათ ვიდრე წინა იყო, ამიტომ აქტივების გაყიდვას არ გირჩევდეთ, პირიქით შეინახეთ. ამასთან ალბათ ბევრმა თქვენგანმა შეიტყო ლაიტკოინის ახალი ორკაპის შესახებ, რომელმაც ლაიტკოინ ქეში შვა. ინდუსტრიის ინსაიდერები ამ კოინზე გრძელვადიანი იმედების დამყარებას არ გვირჩევენ. ფორკი კარგია, როცა დედან ვალუტას, დედან კოინს ტექნიკურად აუმჯობესებს, ლაიტკოინ ქეშის შემთხვევაში კი საქმე ალბათ უფრო PR-შია, ვიდრე გაუმჯობესებაში, რასაც არაერთი გამოცდილი დეველოპერი ადასტურებს. მართალია მოკლევადიან ტრეიდინგში შესაძლებელია ხელსაყრელის გამოდგეს ლაიტკოინ ქეშის შეძენა, მაგრამ ამაზე წაქეზება, მავნებლობა იქნებოდა, მე საერთოდ არ გირჩევ დღის მოკლევადიან ტრეიდინგში ჩაბმას სათანადო გამოცდილების გარშე გრძელვადიანი პოზიციის გახსნა ერთ საიმედო კოინზე ბევრად უფრო ეფექტიანი სტრატეგიაა. ამით შეგვიძლია მორჩეთ ჩვენ კრიპტოებზე და ჩრდილოვან ეკონომიკაზე საუბარი. და გავაგრძელოთ მე ეს ყველაფერი ფორუმში. ესეც ხო მსხვილი და კი არა წვრილი და საშუალო ბიზნესია. კი. ოკეი, წინ ძალიან საინტერესო ქალების ნარატივი გელით, არაჩვეულებრივი ვინოტელიდან. საქმის კურსი დღეს ჩანაცვლებულია ელენე კვაჭილაშვილის საავტორო ანალიტიკით, ცხადია გამოუვიდა და ძალიან ბევრი ექსკლუზივი გელით. ჩვენ ორშაბათს დილის 8 საათამდე გემშვიდობებით, მანამდე კი ხვალ ზეგაც საქმის კურსის უამრავ გამოშვებას ნახავთ, ასე რომ წარმატებულ, ბარაქიან და მშვიდობიან დღეებს გისურვებთ.